დილამშვიდობის 6 ივლისის საქმიანი დილას ეთერს ვიწყებთ. ტელეპიროლზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის განახლებული ინფორმაციით ივნისში წინა თვესთან შედარებით ინფლაციის დონემ ქვეყანაში -1.4% დააფიქსირა. წლიური ინფლაციის დონე კი 6.1%-ია. ფაუს ფასების ინდექსი, რომელიც სამომხმარებლო კალათის 5 ძირითადი პროდუქტის საერთაშორისო ფასების ცვალებადობას ასახავს, ივნისში ბოლო 3 თვის მანძილზე პირველად 2.4%-ით გაიზარდა და 93.3% ქულა შეადგინა. მთავრობის ინფორმაციით, უახლოეს დღეებში გამოიკვეთება იმ ქვეყნების წრე, ვისთანაც გარკვეული დათქმებით და პროცედურებით მიმოსვლას შეუძლებთ. გაეროს ბავშვთა ფონდის განცხადებით, დროა ბავშვები დაუბრუნდნენ ჩვეულ სასწავლო პირობებს. ორგანიზაცია აღნიშნავს, რომ რაც უფრო დიდხანს რჩებიან ბავშვები სკოლის გარეშე, მით უფრო იზრდება მათი დაუცველობა სხვადასხვა რისკის მიმართ. რომან კაკულიამ კონკურენციის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების გატანის თაობაზე და მისგან გამომდინარე თანმდევი კანონპროექტი პაკეტი პარლამენტის რიგგარეშე სესიის პლენარულ სხდომაზე პირველი მოსმენით უკვე წარადგინა. განსაცმლის ქართული ინოვაციური ბრენდი ევროკავშირის დახმარებით უფრო მეტ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირს დაასაქმებს. საუბარია ადაპტური სამოსის მწარმოებელ მულტიბრენდულ კომპანია კომბინიზონაზე, რომელიც პანდემიაში სამუშაო ადგილების შენარჩუნების სისრულეზე აცხადებს. ფართოვდება ქართული წარმოება ზოდიმ, რომელმაც ახალი ჰიპერმარკეტი ბათუმში გახსნა და მომხმარებლისათვის საინტერესო შეთავაზებებიც მოამზადებს. დეტალებს გადაცემის მესამე ნაწილში გაგვიზიარებენ სტუდიაში ნატალია ნოღაიდელი, ზოდის მარკეტინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელი და ჯაბა ბუტკარაძე, ზოდის აღმასრულებელი დირექტორი. სატრანსპორტო დერეფნის კვლევის ცენტრი საქართველოს რკინიგზის სასესხო ვალდებულებებთან დაკავშირებით წერს და როგორც ორგანიზაციის მიერ გავრცელებულ განცხადებაშია ნათქვამი, რკინიგზის საკრედიტო რეიტინგის B+-დან B-მდე დაქვეითება მოსალოდნელი. რა განაპირობებს ნეგატიურ მოლოდინებს? კვლევის დეტალებით პაატა ცაგარეიშვილი, სატრანსპორტო დერეფნის კვლევის ცენტრის დირექტორი გვესტუმრება. სახელმწიფო ხარჯვის პოლიტიკა, ჯამური დანახარჯების, სიპებსა და აიპებისთვის გამოყოფილი ბიუჯეტები და მისი შედეგიანობა ითვლება თუ რა ხარჯის ეფექტურობა რეფორმების გუნდის წარმომადგენელს ტურუ მახარაძეს ვუმასპინძლებთ. გადაცემის ბოლო ნაწილში ტრადიციული რუბრიკებით დავით კლდიაშვილი, სალომე ბახსოლიან, სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის საჯარო სექტორზე დამხმარებლობის დეპარტამენტის უფროს უმასპინძლებს და გიორგი მოლოდინაშვილის, საავიაციო საკონსტიტუციო ჯგუფის ხელმძღვანელის სტუმარი დღეს თამარ თანდაშვილი ავიაკომუნიკატორის დამფუძნებელი იქნება. დილამშვიდობის საქმიანი დილას ეთერს ვიწყებთ. 6 ივლისია ორშაბათი და საქმიანი კვირა იწყება BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად საინტერესო ამბებით, რეპორტაჟებით, რა თქმა უნდა, ჩვენი გუნდის წევრების მომზადებული სიახლეებით და BMG-ს შაბათ-კვირას დაგროვებული ამბებით, რომელიც ორშაბათს დილიდან უნდა შემოგთავაზოთ. დილამშვიდობის, ყველას ბედნიერ და ბარაქიან დღეს გისურვებთ. მე გიორგი ისაკაძე ვარ და ანა ლაპიაშვილთან ერთად 6 ივლისის საქმიანი დილას წარმოგიდგენთ. დავანუსეთ უკვე ყველაფერი, ანამაც ძირითადში ისაუბრა და მოდი შევუდგეთ, მით უმეტეს სოფლიოში მილიარდერთა რაოდენობა ისტორიულ მაქსიმუმზეა. 2019 წელს მდიდრების რიცხვმა 8.5%-ით მოიმატა, ეს 2825 ადამიანი შეადგინა და ამასთან შედარებით მათი ქონება ამის 10%-ით არის გაზრდილი 9.4 ტრილიონ დოლარამდე. ამის შესახებ აღნიშნულია საკონსულტაციო კომპანია Well6 ითვლის მუდმივად, აი ეს მილიარდერთა აღწერის ანგარიშს აკეთებენ და მათივე პროგნოზით 2020 წელს შესაძლოა ეს რიცხვი კიდევ უფრო გაიზარდოს. ამ ანგარიშში ასევე წერია, რომ მილიარდერების კეთილდღეობის ზრდა შესაძლებელი გახდა სწორედ ფინანსურ ბაზრებზე მიმდინარე პროცესების შედეგად. მილიარდერების რაოდენობით ლიდერობს მაინც ჩრდილოეთ ამერიკის მიმართულება, 834 მილიარდერზეა საუბარი, ჯამური ქონებით 3.5 ტრილიონი დოლარი, მეორე ადგილზე აზიაა 758 მილიარდერით, აქ 2 ტრილიონ ნახევრამდე ქონებას და სიმდიდრეს ხედავთ და მილიარდერთა რიცხვის წამყვან ქვეყნებს შორის არის შეერთებული შტატები 788 ადამიანით და მილიარდერით ოფიციალურით და ჩინეთი 342 მილიარდერი. ქალაქებს რაც შეეხება, ხედავთ, ნიუ-იორკი კვლავ დომინაციაშია, 113 მილიარდერი, ჰონკონგი 96 ადამიანი და პარასკევს თუ ხუთშაბათსაც მოგიყევით სან-ფრანცისკომ საკმაოდ სერიოზულად ძირითადად სილიკონ ველიზე და სხვა გალაგებში გალაგებული მილიარდერების თემით მესამე ადგილი დაიკავა 77 მილიარდერზე არის საუბარი.
ოკეი, კიდევ არის ამბავი, რომ 2020 წლის პირველი 5 თვის მონაცემებით წელს მილიარდერების რიცხვი ახალ რეკორდს დააყარებს, მიუხედავად იმისა, რომ პანდემიის შედეგად არაერთი ინდუსტრია დაზარალდა, საავტომობილო, საჰაერო სივრცე, ტრანსპორტი, სხვა უამრავი. და ეს მილიარდერთა რაოდენობის ზრდის დამამპყრობლებელი ფაქტორი ვერ გახდებოდა, შემცირდება მხოლოდ იმ ადამიანების ქონება, ვინც დაზარალებულ სექტორში მოღვაწე კომპანიების მფლობელები არიან. აი მილიარდერთა რაოდენობა კი ეკონომიკური საქმიანობით დაკავებული კომპანიების ხარჯზე გაიზრდება, რაზეც მოთხოვნა პანდემიის პერიოდში იმატებს. მაგალითად, კვების მრეწველობა, ონლაინ საცალო სავაჭრო დაზღვევა, საცალო ვაჭრობა, დაზღვევა, ჯანდაცვა და მრავალი სხვა. მოკლედ, ცხადია ყველასთვის, რომ ყველგან ყველგან პანდემიას ქონების ზრდა და წარმოების გაფართოება არ მოუტანია, ალბათ უფრო პირიქითაც. კიდევ უფრო აქტუალურია თუ რას გვიყვება სტატისტიკა და რიცხვები 2008 წლის კრიზისის შედარებისას, როცა შედეგები ცალსახად უფრო ვარესია, კრიზისმა დააზარალა საკმაოდ სერიოზულად მცირე ბიზნესი და ასევე დიდი კომპანიებიც და ცნობილი კომპანიებიც, ისეთები, რომლებიც მთელ მსოფლიოშია ცნობილი და ცხადია არც საქართველოში უსჩივენ არანაირ ცნობადობას და განვითარებას, პანდემიის დროს თითქმის ან სრულიად არის გაპრობლემებული და გაკოტრების წინაშე არის ვენდისის ერთ-ერთი მმართველი კომპანია და სტრაფიკების რესტორნების ქსელის ერთ-ერთი მმართველი კომპანია, რომელიც ამერიკაში ქსელის 385 რესტორანს ფლობს. მიმდინარე კვირის 4-შაბათს გაკოტრების შესახებ ოფიციალურად განაცხადა MPC International-მა, რომელიც ამერიკის სარესტორნო ქსელებს ფლობს და მილიარდი დოლარით დაზარალდა. პრობლემები აქვს Forever 21-ს, ეს არის ასევე ამერიკული მაღაზიათა ქსელი. მას იდეაში გასულ წელსაც ჰქონდა საკმაოდ სერიოზული ფინანსური პრობლემები, კორონავირუსის პანდემიამ კი ოფიციალურ, ასე ვთქვათ, გაკოტრებამდე მიიყვანა კომპანია. მექსიკის უმსხვილესი ავიაკომპანია Aeromexico ასევე ოფიციალურად დადო განაცხადი გაკოტრებაზე რამდენიმე დღის წინ. პანდემიის გამო ავიაკომპანიების თითქმის ყველა რეისია შეწყვეტილი და შესაბამისად ამიტომაც არის ის მიზეზი, რაც არის. ამაზე კიდევ მოგიყვებით Cirque du Soleil, ანუ ეს სოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ცირკი, რომელიც წარმოადგენს ლას-ვეგასში მართავდა. პანდემიის გამო ცირკს წარმოდგენების გამართვის უფლება ჩამოერთვა და მან შესაბამისად გამოაცხადა თავი კიდეც გაკოტრებულად 3500-ზე მეტი თანამშრომელი შემოსავლის გარეშე არის დარჩენილი. სპორტული დარბაზების ქსელი, ეს არის 24-hour fitness-ი, მათაც შეიტანეს გაკოტრებაზე რამდენიმე დღის წინ განაცხადი და რამდენიმე თვიანი დახურვის შემდეგ კომპანიამ გადაწყვიტა 400 სპორტული დარბაზი უბრალოდ გაყიდოს, რათა კრიზისის დაძლევა შეძლოს. ავიანკა ლათინური ამერიკის ქვეყნების ერთ-ერთი მსხვილი ავიაკომპანიაა. ავიარეისების 88%-ის გაუქმების გამო კომპანიამ გაკოტრების შესახებ ოფიციალური განაცხადი შეიტანა და ამასთან ავიაკომპანიის 1000-ობის თანამშრომელი ცხადია რჩება შემოსავლების გარეშე და პანდემიის გამო ფეხსაცმელების მწარმოებელი კომპანია, ეს ბრენდი ნამდვილად გეწოდინებათ, ალდოზეა საუბარი. რამდენიმე თვის განმავლობაში შეაჩერა მუშაობა. იდეაში ის აცხადებს, რომ ზღვარზეა ფინანსური გაკოტრებისა, თუმცა ჯერ ოფიციალური ფაილი რაიმე ტიპის შევსებული ალდოს არ აქვს. კორონავირუსმა სერიოზული პრობლემები შეუქმნა ეს ბრენდი განსაკუთრებით მამაკაცებს ეწოდინება Brooks Brothers ტანსაცმლის წარმოებელ კომპანიას. მათი მაღაზიები რამდენიმე თვის განმავლობაში დაკეტილი იყო და აქაც საკმაოდ სერიოზული ფინანსური პრობლემებია. რაც შეეხება დიდი ავიაციის კიდევ ერთ წარმომადგენელს, საჰაერო კოსმოსურ კორპორაცია Boeing-ს, თვითმფრინავი Boeing 747-ის წარმოებას ის 2 წელიწადში შეწყვეტს, ამაზე Bloomberg-ი საუბრობს საკუთარ წყაროებზე დაყრდნობით და სააგენტოს ინფორმაციით მათ გადაწყვეტილება მიიღეს ერთგვარად კონფიდენციალურად გამართულ შეხვედრაზე, რომ ჯერჯერობით ამის შესახებ ინფორმირებული არ არიან, მაგრამ კორპორაცია ყველა 747 avialiners მის ქარხანაში ის ევერჩი მდებარეობს დაახლოებით 2 წლის განმავლობაში შეკრებს და შესაბამისად შეაჩერებს მათ წარმოებას. ეხლა რაც შეეხება უკვე კორონავირუსის კრიზისის გამო სავალუტო ფონდი ესეთ მინიშნებას გვიკეთებს, რომ
აფრიკაში მიღწეული 10 წლიანი პროგრესი, ფაქტიურად რაც ბოლო პერიოდში 10 წლის განმავლობაში დაგროვდა, იკარგებაო COVID-19-ის გავლენით, რომელიც სერიოზული საფრთხეა ჯანმრთელობისთვის რეგიონში. ეკონომიკა აპრილის მოსალოდნელ შემცირებასთან შედარებით კიდევ უფრო მეტად დაიკლებს და არც მომავალი წლის პროგნოზებია სახარბიელო. 2021 წელს აღდგენა 3.4% იქნება, შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის ინფორმაციით, კორონავირუსის გამო ლათინური ამერიკისა და კარიბის ზღვის რეგიონის ქვეყნებში 51 მილიონი ადამიანი შეიძლება უბრალოდ უმუშევარი დარჩეს. ორგანიზაციის განცხადებით, ბოლო დღეების განმავლობაში კორონავირუსის შემთხვევების კვეთრის და დაწესებული რეგულაციები რეგიონში უმუშევრობის დონეს 4-5%-ით გაზრდის, რაც უსამსახუროდ დარჩენილ 51 მილიონ ადამიანს ნიშნავს. მათი მტკიცებით ყველაზე დიდი საფრთხე სასტუმროებში, რესტორნებში და მომსახურების სექტორში დასაქმებულებს ემუქრებათ და კვლევის მიხედვით პრობლემები ექნებათ ასევე მცირე ბიზნესში ჩართულ ადამიანებსაც. ლათინური ამერიკისა და კარიბის ზღვის ქვეყნებში მიმდინარე წლის დასაწყისამდე 8.1% შეადგენდა უმუშევრობა. დღესდღეობით კორონავირუსის განსაკუთრებული შემთხვევების მატება მაინც ბრაზილია, ჩილე, პერუ და მექსიკაში ფიქსირდება. ვინც აკვირდებით ბოლო დღეებში და კვირის განმავლობაში World-Meters. ამასობაში გართულებული ეპიდემიოლოგიური სიტუაციის ფონზე შტატებში, სადაც ინფიცირებულთა რაოდენობა გასულ კვირაში 24 საათიან შუალედში რეკორდულად მაღალი იყო, შედარებით პოზიტიური სიგნალები გაჩნდა. Reuters-ი წერს, რომ ივნისში ამერიკაში რეკორდული რაოდენობის სამუშაო ადგილი შეიქმნა. სააგენტოს ინფორმაციითვე ამის მიზეზი რესტორნების და ბარების გახსნა გახდა და გამოცემა აღნიშნავს, რომ არასასოფლო სამეურნეო სექტორში 2020 წლის ივნისში 4.800.000 სამუშაო ადგილი შეიქმნა. პრეზიდენტმა ტრამპმა ამას სპეციალური ბრიფინგი მიუძღვნა. შრომის სამინისტროს მიერ გამოქვეყნებული ინფორმაციის მიხედვით ეს ყველაზე დიდი ზრდა იყო 93 წლის სტატისტიკის შემდეგ და მაისში დასაქმებულთა რიცხვი 2.600.000-ით გაიზარდა. Reuters-ი გამოკითხულ ექსპერტებს დაღლობით ვარაუდობს, რომ ივნისში ეს დამატებით კიდე 3 მილიონიანს დასს მისცემს. ამავე დროს შეერთებულ შტატებში ავტოკონცერნების გაყიდვების კვარტალი მეორე კვარტალში 30%-ზე მეტით შემცირდა. ეს ყველაზე ცუდი მაჩვენებელია დიდი რეცესიის შემდეგ. ძალიან მძიმე მდგომარეობაში ავტოინდუსტრია და CNN-ი ავრცელებს ინფორმაციას, რომ ავტომობილების გაყიდვის შემცირებაზე გავლენა კორონავირუსის პანდემიის გამოწვეულმა უმუშევრობამაც მოახდინა, ასევე მომხმარებლებს ურთულდება სასურველი მოდელის მანქანის შეძენა, რადგან საგანგებო მდგომარეობის გამო ქარხნები ავტომობილების წარმოებას ვერ სახერხებდნენ. General Motors-მა, მაგალითად შეერთებული შტატების უმსხვილესმა ავტომწარმოებელმა განაცხადა, რომ კომპანიის გაყიდვები 34%-ით არის შემცირებული. GM-ი აცხადებს, რომ ამ ზაფხულს 700 სამუშაო ადგილის დამატებით შემცირებას გეგმავს და გაყიდვები ყველაზე მეტად აპრილში იყო შემცირებული, ხოლო შედარებით დაოდნავ მდგომარეობის გაუმჯობესებას აფიქსირებენ მაისში და ივნისში. Fiat Chrysler-ი ისინი აცხადებენ, რომ მისი შემოსავლები თითქმის 40%-ით დაეცა, რაც ავტომობილების გამქირავებელი კომპანიების დაინტერესების შემცირებით აიხსნება. როგორც წესი, ავტომობილების გაყიდვების დაახლოებით 10% სწორედ ავტომობილების გამქირავებელ კომპანიებზე მოდიოდა. და გაყიდვების შემცირებაზე აცხადებს Toyota-ც კომპანიის მენეჯმენტის განცხადებით 35%-ით არის შემცირებული ჯამურად მეორე კვარტალი და LMC, ესეთი ანალიტიკური კომპანია, ამბობს, რომ ავტომობილების გაყიდვები დაახლოებით 22%-ით ჯამურად დაიკლებს მთელი მსოფლიოს მასშტაბით. და ამ ყველაფრის ფონზე და მიუხედავად პრეზიდენტ ტრამპის განცხადებისა, ამერიკის ეკონომიკა კორონავირუსის პანდემიის გამო სტატისტიკურად იბრუნებს სრულად დაკარგულ პოზიციებს. პრეზიდენტი ფიქრობს, რომ მიმდინარე წლის მესამე კვარტალი, მისი სიტყვებით, ფანტასტიკური იქნება ქვეყნის ეკონომიკისთვის. ნახოთ, დავაკვირდებით, ყოველ შემთხვევაში ამის საფუძველს მას გახსნილი ბარების და რესტორნებიდან გამომდინარე ეს 4 მილიონიანი გეინი აძლევს. ჩვენსკენ სტატისტიკა ამ კომპონენტში ჯერჯერობით არ განახლებულა, საქსტატმა ინფლაციის მაჩვენებელი დადო ჯერ კიდევ გასულ კვირაში. ივნისის წინა თვესთან შედარებით მაჩვენებელი უარყოფითად დაფიქსირდა და წინა თვესთან შედარებით ფასების საერთო დონე არის 1.4%-ით შემცირებული და
სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ანგარიში აღნიშნულია, რომ ივნისში წინა თვესთან შედარებით, მაგალითად, ბოსტნეული და ბახჩეული არის 28%-ით გაიაფებული, 29%-ით თითქმის არ დაწესებული, ხილი 6.2%-ით და რძის ნაწარმი 5.2%-ით. საქსტატის ანგარიშის თანახმად ივნისში წინა თვესთან შედარებით ინფლაციის დონემ საქართველოში -1.4% შეადგინა, თუმცა ჯამურად ჩვენ მაინც მაღალი გვაქვს ინფლაცია ტარგეტირებულ მაჩვენებელთან მიმართებაში და ის 6.1% შეადგენს. საბაზო ინფლაციასაც შეეხება აღნიშნულმა მაჩვენებელმა 2020 წელს ივნისში გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 6.6% შეადგინა. თამბაქოს გარეშე წლიური საბაზო მაჩვენებელი 6.2%-ით არის განსაზღვრული. ყოველთვიური ინფლაციის მაჩვენებლის ფორმირებაზე ძირითადი გავლენა მაინც აი ამ ჯგუფებში ფასების ცვლამ იმოქმედა. ეს არის სურსათი და უალკოჰოლო სასმელები, ბოსტნეული, ხილი, დაყურძენი, რძე, ყველი, კვერცხი და თევზეული. კერძოდ, ფასები აი ამ ჯგუფებზე ესე არის 4.8%-ით შემცირებული. როგორც გითხარით, ეს არის ბოსტნეული და ბახჩეული, -4.8%, ყურძენი 6.2%, თევზეული, რძე, ყველი და ამდაგვარი. ტრანსპორტის ჯგუფზე ასევე დაფიქსირდა, მოდი გადავიდეთ შემდეგზე, ფასები 3.4%-იანი კლება. ფასები შემცირდა სატრანსპორტო საშუალებების შეძენაზე და პირადი სატრანსპორტო საშუალებების ექსპლუატაციაზე. ფასები გაზრდილია ტანსაცმლისა და ფეხსაცმლის ჯგუფში და ასევე გაზრდილია როგორც ტანსაცმლის, ისევე ფეხსაცმლის ქვეჯგუფში. ცალკე აღებული. ჯანმრთელობის დაცვაზე ერთი თვის განმავლობაში ფასები გაზრდილია 2.2%-ით და ფასები ზრდა დაფიქსირდა ამბულატორიულ სამედიცინო მომსახურებაზეც. რაც შეეხება წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებას, ოფიციალური ინფორმაციით ივნისში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ხილი 46.9%-ით, რძის ნაწარმი 17.2%-ით, კურპროდუქტები 10-ით, ხოლო ხორცპროდუქტები 13.1%-ით არის გაძვირებული. ეს არის ვითარება, როგორც სტატისტიკის სამსახურში აღნიშნული, ივნისში წინა თვესთან შედარებით ინფლაციის დონემ -1.4% შეადგინა, ხოლო წლიური ინფლაციის დონე 6.1%. წლიური ინფლაციის ფორმირებაზე ჩვენ როგორც ვილაპარაკეთ, შესაბამისად გავლენა იქონია სურსათისა და უალკოჰოლო სასმელების ჯგუფში ფასების ზრდამ 13.6%-ით და აქაც ჩამონათვალი, აი აგერ ახლა ხედავთ, არის სრული დაწყებული ხილი და ყურძენიდან, ვიდრე პური და პურპროდუქტებზე და შესაბამისად ამასაც დეტალურად უკვე BMG-ზე ნახავთ. წლიურ წილში ჯანმრთელობის დაცვაზე მინდა გადავხედოთ ფასების ზრდას, ეს არის 7.5%-იანი ზრდა და ეს ძირითადად დაფიქსირებულია ამბულატორიული სამედიცინო მომსახურების და სამედიცინო პროდუქციის აპარატურის და მოწყობილობების ქვეჯგუფზე. ტრანსპორტის ჯგუფში მოცემულ პერიოდში ფასები შემცირდება 8.6%-ით, ფასების კლება დაფიქსირდა პირადი სატრანსპორტო საშუალებების ექსპლუატაციაზე 11.8%-ით. ოკეი, გადავიდეთ FAO-ს თემებზე. იმედია, ამასაც მოვასწრებთ, იმიტომ რომ კიდე რაღაცეები გვაქვს სათქმელი. შაქრის ფასების ინდექსი მაისის თვესთან შედარებით 10.6%-ით არის მომატებული. ნედლი ნავთობის ფასების მატება მნიშვნელოვნად შეუწყო ხელი შაქრის ფასების ზრდასაც. 4%-ით გაზრდილი ეს მსოფლიო ფასებზეა უკვე საუბარი. რძისა და რძის პროდუქტების ფასების ინდექსი და ფასების ზრდა გამოიწვია რძისა და რძის პროდუქტებზე გაზრდილმა მოთხოვნამ. ახლო აღმოსავლეთსა და ცენტრალურ აზიაში, რასაც თან დაერთო პროდუქტების შემცირებული მარაგები ევროპასა და ოკეანიაში. წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით 0.6%-ით არის შემცირებული ხორცის ფასების ინდექსი. საქონლის და ფრინველის ხორცზე ფასის ვარდნის გამო მთავარ მიზეზად პროდუქტის უხვი მარაგების ახალდება და ამის საპირისპიროდ მცირედით არის გაზრდილი ღორის ხორცის ფასი. ძირითადად ევროპაში, რაც ასევე საგანგებო მდგომარეობის მოხსნას უკავშირდება. მარცვლეულის ფასის ინდექსი მსოფლიოში FAO-ს მიხედვით 0.6%-ით არის შემცირებული.
ჩრდილოეთ ნახევარსფეროში ხორბლის მოსავლის ახალი მარაგების და შავი ზღვის რეგიონის ქვეყნებში საკმაოდ უხვი მოსავლის პირობებში საუბარია FAO-ს მიერ გავრცელებულ პრეს-რელიზში, სწორედ ეს არის მიზეზი ამ ყველაფრის ფასების კლებისა არასრული 1%-ით. მე დარწმუნებული ვარ, საქსტატისგან განახლებული მონაცემები ჩვენი გუნდის არც ერთ წევრს გამორჩებოდა და ამ სამუშაო კვირის დასაწყისში BMG-ს საბურთალოს კლასტერი მოიწევს სოვრეთის პირველი ნომრისკენ და ტრადიციულად ამჯერად ნინი ლონგურაშვილს ანუკა ჯოხაძე დაემგზავრება და შეგვიჯამებენ გასულ კვირას მიმდინარე სიახლეებიც მოკითხული ექნებათ. აბა, დილამშვიდობის მეგობრებო და ველით სიახლეებს თქვენგან. დილამშვიდობის, ანა გიორგი, მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს. მე გამოვედი სახლიდან, მოვემართები სამსახურისკენ, თუმცა იქამდე ანუკა ჯოხაძეს ჩავისვამ ავტომობილში, დავიმგზავრებ და სწორედ მასთან ერთად შევაჯამებ იმ განვლილ კვირას თუ რა მოხდა, რა იყო მთავარი აქტუალური თემები ბიზნესსა და ეკონომიკაში. ანუკას მე უკვე ვხედავ, ახლა ჩავისვამ და სწორედ ერთად შევუდგებით მაქსიმუმ 5 წუთის განმავლობაში ამბების მოხდას. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. როგორ ხარ? კარგად, შენ როგორ ხარ? დილას ვიწყებს ტრადიციულად საქმიანად და სანამ სამსახურში მოვიდ, მაყურებელს მივაწოდოთ მაქსიმუმ 10 ამბავი რა მოხდა ბიზნესსა და ეკონომიკაში. მოკლედ, იმიტომ რომ ძალიან მალე მივალთ და დავიწყოთ საქართველოს ეკონომიკით. დავიწყოთ. რომელიც გასულ კვირას საქსტატმა გამოაქვეყნა ინფორმაცია. საქართველოს ეკონომიკა გასული წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით მაისის თვეში 13.9%-ით შემცირდა და ასევე რა თქმა უნდა გამოაქვეყნა ინფლაციის მაჩვენებელიც, წელიწადოვანი ინფლაცია 6.1% შეადგინა. ნუ რიცხვები არ გუგურს ქვეყანაში არსებული მდგომარეობიდან გამომდინარე. კარგი, რადგან საქართველოს ეკონომიკით დავიწყეთ, მოდი მივყვეთ და ვთქვათ ისიც, რომ წინა კვირას რაც ბომბა ამბავი გასკდა, რომ ვიზიარის თემა კი. დროებით კი ხურავს ბაზას ქუთაისში, გამომდინარე იქიდან, რომ ესეც ცხადია საქართველოს ეკონომიკას ეხება, იმიტომ რომ ტურიზმი ერთ-ერთი მთავარი შემადგენელი ნაწილი არის, ხო? მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენოთ, რომ კომპანია ვიზიარმა დაბალბიუჯეტიანმა კომპანიამ 2 ავიახომალდი გაიწვია ქუთაისიდან, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ბაზა მუდმივად დახურულია. დროებით დატოვა კომპანიამ საქართველოს ბაზარი, თუმცა აღნიშნავ აქვე იმასაც, რომ კომპანია მზაობას გამოხატავს და ეს ჩვენთან დაადასტურა კომპანიის წარმომადგენელმა, როდესაც შოთა ტყეშელიშვილს ესაუბრა, რომ როდესაც აღდგება საქართველოში რეგულარული ფრენები, კი ის დააბრუნებს აღნიშნულ ავია ანუ ყველა სხვადასხვა ავიაკომპანიის მნიშვნელობა, რამდენად მნიშვნელოვანია ავიაკომპანია ჩვენი ქვეყნისთვის და ნუ ტურიზმის ინდუსტრიაში, ასე ვთქვათ, ჩართული კომპანიებიც და ადამიანებიც სწორედ ამაზე საუბრობენ. და აქვე მინდა აღნიშნო, უცებ მოკლედ ვიტყვი ტურიზმის ანტიკრიზისული გეგმის პრეზენტაციის, ეს ძალიან კარგად მახსოვს. 1 ივლისიდან უნდა მიგვეღო საერთაშორისო ვიზიტორები, თუმცა ნუ ისე გამოვიდა, რომ როგორც არზე იმით დავაანონსეთ, საბოლოო ჯამში ერთი თვით გადაიწია ამ თარიღმა და მაინც ბუნდოვანებაა დღეს და ნუ დამეთანხმები და ალბათ ყველა ვთანხმდებით იმაზე, რომ ეს გარკვეული, ასე ვთქვათ, შემოფეხებელი ფაქტორი ამ ინდუსტრიაში მოღვაწე კომპანიებისთვის და ადამიანებისთვის. ვიზიარისთვის, სხვა ავიაკომპანიებისთვის. ავიაკომპანიებისთვის და რა თქმა უნდა სხვა სასტუმროებისთვის და სექტორისთვის ეკრიანოს ტურიზმში. კი ბატონო, კარგი, კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ამბავი იყო, მოდი აუდიტზე გადავიდეთ მაშინ. სანამ აუდიტს იტყვი, ეროვნული ბანკის თემა მინდა ვთქვა, ანუ ეკონომიკა სრულად ამოვიდა. ანუ ეს თემა ალბათ მეგვი ჩვენი რუბრიკის არც ერთი კვირა არ გადის, რომ მაგალითად ეროვნული ბანკის, ასე ვთქვათ, რამე პოლიტიკაზე, რამე ახალი ინფორმაცია არ მივაწოდოთ ჩვენს მაყურებელს და გასული კვირა ამ მიმართულებით დატვირთული იყო 20 მილიონი ამერიკული დოლარის ინტერვენცია განახორციელა ეროვნულმა ბანკმა, რადგან გამოიწვია ეროვნული ვალუტის აშშ დოლართან მიმართებით 0.1% გამყარება. ნუ ამაზე ბევრად მნიშვნელოვანი არის, ხო? ამაზე ბევრად მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებებიც იყო მიღებული, რომელიც ასე ვთქვათ, BMG-ს ეთერების საშუალებით არაერთხელ გაშუქდა და რა თქმა უნდა ამ თემას მე შემდგომაც გავაგრძელებთ და ბევრი მნიშვნელოვანი ინფორმაცია. ამაზე ბევრად მნიშვნელოვანი ინფორმაციასაც მივეცდით ხოლმე მაყურებელს. კი ბატონო. კარგი, მოდი მაშინ გადავიდეთ, რადგან ვთქვი უკვე აუდიტის სამსახურზე, აუდიტის მიმართულებითაც იყო 2 ამბავი. ერთი იყო ის, რომ საქართველოს პარლამენტი, ესე რომ ვთქვათ, დაჩქარებული წესით განიხილავს პარლამენტის თავმჯდომარის მიერ მომზადებულ კანონპროექტს, რომლის თანახმადაც კი და მიღების შემთხვევაში საარჩევნო პერიოდში და გვიახლოვდება ეს პერიოდი მედია საშუალებების რეგულირება და მათთვის საჯარიმო ქვიტრების გამოწერა მოხდება აუდიტის სამსახურს დაევალება. და სხვა შორის ეს ექსკლუზიურად ითქვა ჩვენი ეთერის საშუალებით კი.
ხო და ნუ ამასთან ერთად ასევე არ უნდა გამოგჩეს სახელმწიფო აუდიტის 2019 წლის შედეგები, სადაც გარკვეული, ანუ კონკრეტული სამინისტროების მიმართულებით ხარვეზები და ეს სამინისტროები იყო არ მინდა რომ გამორჩეს, იყო საქართველოს გარემოსდაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო, ეკონომიკის სამინისტრო, ასევე იუსტიციის სამინისტრო, თავდაცვის სამინისტროშიც იყო გარკვეული, ასე ვთქვათ, დარღვევები და ასევე ანგარიშმა გააერთიანა მუნიციპალიტეტების მხრივაც, გარკვეული მუნიციპალიტეტების ჩამონათვალი იყო, სადაც აუდიტმა დარღვევები გამოავლინა. კი ბატონო, მე მახსოვს რომ შენ ამ ინფორმაციას რო გითხულობდი, შენ თქვი რაჭა არ არისო. კი, რაჭა არ არის. კარგი. მოდი, მაშინ ერთ ამბავსაც მოვაყოლებთ. ჩართვის ბოლოს ეს არის ყოფილი იპოდრომის ტერიტორია, რომელიც ყველაზე ძალიან გვყვარს და ალბათ მოსახლეობის 100%-ად შეიძლება ითქვას, რომ უნდა იქ იყოს ცენტრალური პარკი, ხო, ქალაქის. თუმცა ჯერ არ ვიცით რა იქნება, მაგრამ იქამდე ვიცით ის, რომ ბიძინა ივანიშვილის ერთმა კომპანიამ მიჰყიდა მეორე კომპანიას აღნიშნული ტერიტორია, თავის კომპანიას, კი ბატონო. კარგი, რა იქნება ამას, რა თქმა უნდა, BMG მოიკითხავს, თუმცა იქამდე ჩვენ ამოვალთ ახლა სამსახურში, იმიტომ რომ მოვედით და სხვა დანარჩენ თემებზე უკვე მუშაობას შევუდგებთ. დღეიდან ერთიანი ეროვნული გამოცდები იწყება, ის 4 აგვისტოს ჩათვლით გაგრძელდება და ამ პერიოდში თბილისში ავტობუსების საგამოსტო ცენტრების მიმართულებით დილის 6 საათიდან იმოძრავებენ და მგზავრებს სტანდარტული ტარიფით მოემსახურებიან. აღმოსავლეთ-დასავლეთის ჩქაროსნული ავტომაგისტრალის ქუთაისის შემოვლითი სამტრედიის გზის 19 კილომეტრიან მონაკვეთზე მოძრაობა გახსნილია, გასათვალისწინებელია ისიც, რომ ამ მონაკვეთზე ექსპლუატაციაში შევიდა ავტომაგისტრალის ახალი 2 ზოლი და ავტოტრანსპორტის სპეციალური სქემის შესაბამისად იმოძრავებენ, ან ვინც დასავლეთისკენ მიემგზავრებით, ესეც გაითვალისწინეთ. პრემიერ-მინისტრი ამბობს, რომ წლის ბოლომდე აღმოსავლეთ-დასავლეთის ჩქაროსნულ ავტომაგისტრალს 70 კილომეტრიანი ახალი მონაკვეთი დაემატება. სატრანსპორტო ეროვნული კვლევის ცენტრი საქართველოს რკინიგზის სასესხო ვალდებულებებთან დაკავშირებით წერს, რომ რკინიგზის საკრედიტო რეიტინგის B+-დან B-მდე დაქვეითებაა მოსალოდნელი. უძრავი ქონების საკონსულტაციო კომპანია Cushman & Wakefield-ის მიერ გამოქვეყნებული ანგარიშის თანახმად, ბათუმში ეკონომიკური კრიზისის ფონზე უძრავი ქონების გაყიდვების 50%-ზე მეტით ბარგნა ფიქსირდება. ნარიყალასციხის რეაბილიტაციაა დაგეგმილი. თბილისის განვითარების ფონდის მიერ გამოცხადებულ კონკურსში წინადადებების მიღება დასრულებულია და პროექტთან დაკავშირებით მიმდინარე წლის ბიუჯეტიდან 123,375 ლარის დახარჯვაა განსაზღვრული. კომპანიამ, რომელსაც სკალაძე გაშავებით დაემუქრა, ვალდებულებების შესრულება დაიწყო. ადგილობრივი თვითმმართველობის პრესსამსახურის ინფორმაციით, კომპანიამ მშენებელი 2019 წარუმატებლებს შეხვდა ადგილობრივი გამგეობა და სამუშაოების მიმდინარეობა გამგებელმა ამ უქმეებზე თავად გადაამოწმა. კარგი, მოდით ცოტა მცირედით გადავხედოთ რა ეკონომიკური კალენდრით არის ეს მიმდინარე კვირა, ივლისის ეს კვირა წარმოდგენილი.
შედარებით სიმშვიდე აქვს სოფლიოს წამყვან ეკონომიკას, შეერთებული შტატების ეკონომიკურ კალენდარში არაფერი არ არის ისეთი განსაკუთრებული და საკმაოდ 7 კვირას უნდა ველოდოთ, მიუხედავად იმისა, რომ ცალკეულ შტატებში კორონავირუსის შემთხვევების ზრდის გამო ბიზნესის გახსნის გეგმები არის დაპაუზებული, ეს არის საკმარისად მეტი საფუძველი ინვესტორების შეშფოთებისთვის. და ამან შეიძლება გარკვეული ასახვა ჰპოვოს კიდეც წლის მეორე ნახევრის დასაწყისშივე ქვეყანაში პანდემიის ექსპონენტა კვლავ მასშტაბურია და რის გამოც დასაქმების ბაზარზე დამატებით ზეწოლას ელიან. მიმდინარე კვირა შეერთებულ შტატებში უმუშევრობის შესახებ მოქალაქეთა განაცხადების ერთი კვირის განახლებულ შედეგებს გაასაჯროებენ, სადაც შედარებით გაზრდილ მაჩვენებლებს ელიან COVID ვითარების ფონზე. გარდა ამისა, შეერთებული შტატების ხაზინა ნახევარი წლის ანგარიშს წარუდგენს კონგრესს, რომელშიც ქვეყნის მთავარ სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებში ეკონომიკური და სავალუტო პოლიტიკების კუთხით არსებული სიახლეები იქნება მიმოხილული. ევროპისკენ რომ გადავინაცვლოთ 8 ივლისს ევროკომისია ეკონომიკური ზრდის პროგნოზს გამოაქვეყნებს, სავარაუდოდ ამაზე ისაუბრებენ 9 ივლისის ევროჯგუფის შეხვედრაზეც. აღსანიშნავია, რომ გერმანია ახლახან ევროკავშირის თავმჯდომარე გახდა. ეს ქვეყანა როტაციის პრინციპით მომდევნო 6 თვის განმავლობაში უხელმძღვანელებს ბლოკის ყველა წამყვან მოვლენას, მაშინ როდესაც პანდემიის კრიზისის შედეგად ევროპის ქვეყნები ეკონომიკური პრობლემების წინაშე დგანან. თავად გერმანია კი არც მეტი დანაკლები მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ყველაზე ღრმა რეცესიაშია. მიმდინარე კვირას ევროკავშირის ლიდერები ასევე უნდა შეთანხმდნენ 1 ტრილიონი ევროს მოცულობის რამდენიმე წლიან ბიუჯეტზე ეკონომიკების აღდგენის პროგრამის განხილვის პარალელურად. საბოლოოდ უნდა შეათანხმონ ბრექსიტის შემდეგ ბრიტანეთთან თანამშრომლობის დეტალები. გასულ კვირას მხარეებს შორის შეუთანხმებლობით დასრულდა ეს ამბავი, რასაც ევროკავშირის მხრიდან მთავარი მომლაპარაკებლის მაიკლ ბარნიეს განცხადებაც მოჰყვა, რომ მან ბრიტანეთის მთავრობა ესეთი არასრულ და არასაკმარის ჩართულობაში დაადანაშაულა. ბრექსიტის საკითხის პარალელურად ევროპელ ფინანსთა მინისტრების შეხვედრა მნიშვნელოვანი ხუთშაბათს, სავარაუდოდ ცალკეული გადაწყვეტილებების მიღება მათ მოუწევთ ეკონომიკის აღდგენის ფონდთან დაკავშირებითაც, რასაც მოგვიანებით უკვე 17-18 ივლისს განიხილავენ შესაბამის სამინისტროც. სტატისტიკურ ეკონომიკურ მონაცემებს რაც ეხება მიმდინარე კვირაში ეს არის ევროკავშირში და ასევე ცალკე იტალიაში რითეულ გაყიდვები, მაისის მაჩვენებლები, ესპანეთში ელოდებიან მომხმარებელთა მაყოფილების კვლევის შედეგებს, კანადასა და შვეიცარიაში ცნობილი ხდება ივნისის უმუშევრობის მაჩვენებლები. და როგორც მოსალოდნელია განსხვავებით ამერიკისგან ამ ქვეყნებში უმუშევრობის მაჩვენებელი შედარებით შემცირებულიც უნდა იყოს წინა თვეებთან შედარებით, ვინაიდან ლოკდაუნის შემდეგ ეკონომიკური აქტივობა ასევე საკმაოდ სერიოზულად მატულობს ევროპაშიც. გერმანიასა და საფრანგეთში მაისისთვის ექსპორტ-იმპორტის მონაცემები გახდება ცნობილი, ასევე მიმდინარე კვირას გავიგებთ იაპონიაში უცხოური სავალუტო რეზერვების ივნისისთვის მონაცემებს, ხოლო რუსეთში მაისისთვის სავაჭრო ბალანსი გამოქვეყნდება და ჩინეთი ბოლოს ივნისის თვეში ამ ქვეყანაში წარმოების პროცესი საკმაოდ სწრაფი ტემპით აღდგა. ამ კუთხით იმაზე უკეთესად განვითარდა მოვლენები, ვიდრე ელოდნენ და ვარაუდობდნენ. PMI-ის მაჩვენებელი წარმოების მიმართულებით სამთვიან რეკორდულ ნიშნულს, თითქმის 51%-იან პუნქტს უახლოვდება, თუმცა კვლავ მცირდება ახალი საექსპორტო შეკვეთები, რაც იმის მანიშნებელია, რომ უცხოეთიდან მოთხოვნა ჩინურ პროდუქციაზე კვლავ სუსტია. ამის გამო, რომ კორონავირუსის ახალი შემთხვევები გლობალურად კვლავ მზარდია, ჩინეთი მომდევნო თვეების განმავლობაში ექსპორტის მოცულობის შემცირებასაც უნდა ელოდოს. ესეთი ვითარება არის და ეს გველის რეალურად მთელი კვირის განმავლობაში. დანარჩენს დავაკვირდებით და ხვალცხადია გვექნება ამის და სხვა დეტალების განხილვა უკვე დავით ნიშნიანიძესთან, გალტენ დაგარდის საბირჟო მიმართულების ხელმძღვანელი ჩაგვერთვება. ცოტა ბლუმბერგიდან ამოკითხულობებს გაგიზიარებთ. ბლუმბერგი წერს, რომ შვედეთში შექმნიან სპეციალურ კომისიას, რომელმაც უნდა გამოიკვლიოს კორონავირუსთან ბრძოლის საკამათო შვედური სტრატეგია. შვედეთმა ევროპის სხვა ქვეყნებისგან განსხვავებით კორონავირუსთან საბრძოლოდ კარანტინი და შეზღუდვები არ დააწესა და ამის ნაცვლად მოქალაქეებს დისტანციის დაცვისკენ მოუწოდა. ამაზე ბევრჯერ მოგიყავით და ეტაპობრივად გაცნობდით კიდეც იმ ცვლილებებს, რაც ეს ქვეყანას თავაზობდა თავის მოსახლეობას. ჯონს ჰოპკინსის უნივერსიტეტის ინფორმაციით, შვედეთში მის მეზობლებთან შედარებით
ცენტრებით, სადაც შეზღუდვები იყო დაწესებული, კორონავირუსიდან ბევრად მეტი ადამიანი გარდაიცვალა. ჯამში შვედეთში დაავადებას 5323 ადამიანი ემსხვერპლა გასული კვირის მონაცემებით, მაგალითად, როცა დანიაში 605 ადამიანი გარდაიცვალა, ნორვეგიაში კი 250. ბლუმბერგი წერს, რომ კომისიამ უნდა შეაფასოს მთავრობის და ადგილობრივი ხელისუფლების ქმედებები ვირუსის გავრცელების პრევენციისთვის და ისინი სხვა ქვეყნებში მიღებულ ზომებს დაადაროს. კომისია შვედეთის უზენაესი ადმინისტრაციული სასამართლოს პრეზიდენტი მაც მელინი უხელმძღვანელებს, საბოლოო ანგარიში კი ცოტა შორეულ პერსპექტივაში შეიძლება მოვიკითხოთ. 2022 წლის თებერვალში უნდა წარმოადგინონ, იქამდე 2 წინსწრები ანგარიში გამოქვეყნდება და შვედეთის მთავარი ეპიდემიოლოგი, როგორც ამბობს ანდერს ტეგნელი, შვედეთის სტრატეგია სწორია. გახსოვთ ალბათ ის ამბობს, რომ მთელი მსოფლიო გაგიჟებული არისო. ის ფიქრობს, რომ გრძელვადიან პერსპექტივაში პანდემიასთან ბრძოლა მხოლოდ ჩვეული ცხოვრების შენარჩუნებით და რეკომენდაციების დაცვით იქნება შესაძლებელი. მისივე თქმით, მკაცრი კარანტინით ვირუსის დროებით შეკავებაა მხოლოდ შესაძლებელი, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ინფექცია აღარ მობრუნდება. ჩვენსკენ ასეთი არაფერი დაგეგმილა, ჯერ რეკომენდაციები გვაქვს სასათვისებელი იმისა, როგორ შეიძლება კორონასთან ერთად ნორმალური ცხოვრებისათვის დამახასიათებელი სხვადასხვა თანმდევი პროცედურებით სარგებლობა გავაგრძელოთ. საზღვაო სეზონი რომ მოახლოვდა და სოციალურ ქსელებში ეს კარგად იგრძნობა, მაგრამ ჩვენთანაც თვალშისაცემი არის და წამოგვეწია კიდეც რეკომენდაციები საიმისოთ, რომ პლაჟზე მოქცევისა თუ შეზლონგების გამქირავებლებისათვის ყველა დეტალი წინასწარ იყოს გაწერილი. ჩვენ არანაირ სტრატეგიაზე მუშაობა ჯერ ამ მხრივ არ დაგვიწყია, არც მოკვლევა დაწყებულა, როგორ გავაკეთეთ, რამდენად სწორი იყო და ასე შემდეგ. შეფასებებისათვის როგორც ჩანს, ცოტა მოგვიანებით მოიწვიან შესაბამისი სამსახურები თუ მოიცალეს, მაგრამ ის რა ჯანდაცვის სამინისტრომ შემოგთავაზა, ეს აუცილებლად უნდა გაგაცნოთ, მით უმეტეს ინტერესი ამ მიმართულებით როგორც ჩანს არსებობს. კორონავირუსის გავრცელების თავიდან აცილების მიზნით სხვადასხვა სექტორულ რეკომენდაციებს ახლები მიემატა ამ კვირის წინა კვირის მიწურულს უпростоრად და ამკიცდა რეკომენდაციები ზღვის სანაპირო ზოლისათვის და კონკრეტული დოკუმენტით არის გაწერილი, როგორ შეიძლება შეზლონგის, ქოლგის, სკუტერის, ველოსიპედის გამქირავებლისათვის თავიანთი საქმიანობა იყოს უსაფრთხო. ასევე როგორ შეიძლება საშხაპეები იყოს მოწესრიგებული და საპირფარეშოები, რომელთაც პლაჟებზე სარგებლობენ. შემუშავებულია ზოგადი რეკომენდაციები და აქ მნიშვნელოვანი თავის მხრივ მომხმარებელთა მხრიდან წესების დაცვა და ინფორმირებულობა. მოკლედ, ძირითადი რეკომენდაციების მიხედვით უცვლელია ის პრინციპი, რომლის თანახმადაც აუცილებელია, რომ თვალსაჩინო ადგილზე იყოს პრევენციულ ღონისძიებებთან დაკავშირებით ინსტრუქციები განთავსებული. ასევე კრიტიკულად მიზანშეწონილი და მნიშვნელოვანია განისაზღვროს სანაპირო ზოლზე ფეხით მოსიარულეთა ბილიკები. ასევე უნდა განიხილებოდეს პლაჟების ზონებად დაყოფის შესაძლებლობა და ამ ფორმით მართვა. როგორც ჩანს, დამსვენებლის იმედი არავის აქვს და რეკომენდაციებს შორის არის სანაპირო ზოლის დასუფთავება სამედიცინო აღჭურვილობისაგან. ისე ჯობია არც დავყაროთ ხელთათმანები თუ პირბადეები და მერე შესაბამის სამსახურებს არ უწევდეთ, რომ კონკრეტული ინსტრუქტორის შესაბამისად აგროვონ ეს პირბადეები. სხვათა შორის პირბადეები არის ისეთი ნივთიერებისგან დამზადებული, რომელიც ძალიან რთულად შეიძლება რომ გარემო პირობებს შეერწყას და დაახლოებით იგივე პრობლემები შეიძლება შექმნას, რაც პლასტიკის დაგროვებამ. ამიტომ პირბადის მოხმარების შემდეგ ის აუცილებლად უნდა იყოს ნაგვის ურნაში განთავსებული. საპლაჟო ინფრასტრუქტურისათვის სავალდებულოა თერმოსკრინინგი და ცხელების დადასტურების შემთხვევაში 112-ის დაუყოვნებლივი გამოძახება. ცხადია, უცვლელია ვალდებულება სანიტაიზერის ხელმისაწვდომ ადგილზე განთავსებისა, უნაღდო ანგარიშ სწორების პრიორიტეტიზაცია, დისტანციის დაცვა და ყველა გამოყენებული ნივთის დეზინფიცირება შესაბამისად. აკრძალულია შეზლონგებისათვის განკუთვნილი ეგრეთ წოდებული რბილი შეწოვადი გადასაფარებლების გამოყენება. აუცილებელ პირობებშია საშხაპეებისა და სანიტარული კვანძების ხშირი, დაახლოებით 2 საათში ერთხელ დეზინფიცირება და მხოლოდ ამის შემდეგ საზოგადოებისათვის მისი მოხმარება. განსაზღვრულია დამლაგებლის ეკიპირებაც და მუშაობის სპეციფიკა. მათ შორის, რა თქმა უნდა, ყველა ის წესია გათვალისწინებული, სხვა ნებისმიერ სიტუაციაში ალილუიასავით რომ უნდა გვახსოვდეს და ხშირი დამუშავება ხელებისა, თვალთან და პირთან მისი არ მიტანა და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, პლაჟიც ისევე გასათვალისწინებელია, როგორც სხვა ნებისმიერ ადგილას, როგორც მომსახურე პერსონალის მხრიდან, ისევე დამსვენებლების მხრიდან. აი, რაც შეეხება უშუალოდ ვიზიტორების მიმართ მოთხოვნებს, აქ ჩამონათვალს თუ ჩავხვდეთ, ესე პუნქტობრივად უფრო მარტივად არის საქმე. უბრალოდ, ყველა ის წესია დასაცავი, რაც ადგილზე დაგხვდებათ და არც ზოგადად გაზეპირებული უნდა გქონდეთ იგივე სანიტარიზერის
მოხმარება თუ დისტანციის დაცვა. დაიცავით ამ რეკომენდაციით განსაზღვრული და ვირუსის გავრცელების პრევენციულ ღონისძიებთან დაკავშირებული წესები გვაფრთხილებს ჯანდაცვის სამინისტრო და იქვე მიუთითებს, რომ მათ შორის პლაჟზეც დახვალების და დაცემინების დროს სუფთა ხელსახოცი უნდა მიიფაროთ პირზე ან მოხრილი ხელი. გამოყენებული ეჯირათი ხელსახოცი კი არ უნდა დატოვოთ ასევე პლაჟზე და ის უნდა გადააგდოთ ურნაში. ზოგადად ნაგავი პლაჟზე არ უნდა დატოვოთ არც ერთ სიტუაციაში. რამდენიმე კვირიანი თხოვნების შემდეგ სხვათა შორის დაწერილი წესები და გაიდლაინები გიდებისთვისაც უკვე საჯარო არის და პრინციპი აქაც უცვლელი რჩება. გასათვალისწინებელია რამდენიმე მნიშვნელოვანი დეტალი. მათ შორის გარდა იმისა, რომ ყველა სიცხე ჟურნალში უნდა ჩაიწეროს, ვინც ამა თუ იმ ტურში მიიღებს მონაწილეობას, დაცული უნდა იყოს დეზინფიცირების თუ დისტანციის დაცვის პრინციპები და გიდები ვალდებულები არიან, რომ ტურისტებთან უშუალო შეხვედრისას პირბადეები ეკეთონ, დისტანცია დაიცვან და ტურის მსვლელობისას ინდივიდუალური თერმომეტრი ატარონ ტემპერატურის მონიტორინგისათვის. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის ისეთი დეტალები, როგორიც არის მაგალითად თერმოსკრინინგის განხორციელება დაწყებისა და დასრულების შემდეგ, ნიღბის ტარება დახურულ სივრცეებში, ტრანსპორტში შესაბამისი წესების დაცვა, როგორც საზოგადოებრივ ტრანსპორტში და ასე შემდეგ. კიდევ ერთი დათქმა სხვათა შორის ამ წესებში. თუ ჯგუფის წევრს აღმოაჩნდა ვირუსი COVID-19-ისთვის დამახასიათებელი სიმპტომები და ამაში იგულისხმება ხველა, ყელის სიმშრალე, ტემპერატურა, სახსრების ტკივილი და კიდევ არაერთი, გიდი ვალდებულია, რომ პროტოკოლის შესაბამისი დაცვით იმოქმედეს, ან დარეგოს 112-ში, ყველა შესაბამისი ჯგუფის წევრი იყოს განცალკევებული და ასე შემდეგ. დღეიდან კიდევ ერთი სიახლე გვაქვს, რომ ნებადართული არის კონფერენციების და სემინარების მოწყობა. ეს ჯერ კიდევ გასულ კვირაში სახელმწიფო კანცელარიაში ითქვა, თავს დიდად აღარ შეგაწყენთ ამ წესების კითხვით და ჩამოთვლით, მაგრამ აუცილებელია, რომ აქაც რამდენიმე ძირითადი პრინციპის დაცვა და გათვალისწინება მოხდეს, რომელიც საერთო ჯამში ამ შემთხვევაშიც ტემპერატურის კონტროლს, დისტანციის შენარჩუნებას, კვადრატულობის შესაბამისი რაოდენობის ერთ სივრცეში მოთავსებას, დასუფთავების და შესაბამისი წესების დაცვას და ვენტილაციის კონტროლს გულისხმობს. დეტალური ინფორმაციას კი ცხადია BMG-ის ვებგვერდზე გაეცნობით. საინტერესო ამბებით ჩვენს აგენტოს ამ უქმეებზეც უხვად ჰქონდა და მოდი ბიზნეს სიახლეების კოლაჟისათვის მოამზადოთ, თუმცა იქამდე ვნახოთ რა მოგვიმზადა ამ კვირისათვის გვანცალაღიძემ ქალების ნარატივის მაყურებლებს. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით, ქალების ნარატივით. ტურისტული კომპანიები და სამუშაო პროცესი არსებულ ვითარებაში. რეალობა არის ის, რომ ტურიზმის სფერო შევიდა ჩიხში. ვიყავით მოლოდინის რეჟიმში, როგორც დაანონსდა, ველოდებოდით 1 ივლისს საჰაერო მიმოსვლების გახსნას, საზღვრების გახსნას, თუმცა როგორც უკვე აღნიშნე, გადაიწია 1 აგვისტომდე, როგორც გვითხრეს, მაგრამ პროგნოზების გაკეთება ჯერ კიდევ გვიჭირს. შემაფერხებელი გარემოება ფართო მასშტაბიანი წვეულებებისთვის. როგორია კომუნიკაცია მთავრობასთან? ძალიან საინტერესო ფაქტორია, რომ გვაქვს უფლება, რომ ნამდვილად გავაკეთოთ გარე სივრცეში ღონისძიებები, თუმცა აქ არის შეზღუდვა 10 კაციანი. შესაბამისად 10 ადამიანზე მეტი უფლება არ გაქვს. სადაც ფართო მასშტაბიანი წვეულება გამორიცხულია? აბსოლუტურად გამორიცხულია. გამორიცხულია სავარაუდოდ სემინარებით, იმიტომ რომ როგორც წესი 10 კაცზე მეტია ხოლმე. კრიტიკული შეფასებები კანონი ჯანმრთელობის დაცვის შესახებ. სამედიცინო კორპორაციის აქტივობა ნარატივით. ერთადერთი გვინდა ყოველთვის რომ ვიცოდეთ რა დგას ამ რეგულაციის უკან, ვინ არის ამის მოსარგებლე და კარგად რომ ჩანდეს ინტერესი როგორც მომხმარებლის პირველ რიგში, ასევე გათვალისწინებული იყოს ბიზნეს სექტორის ინტერესები. კომუნიკაცია როგორც შესაძლებლობა, პოზიციონირება სოციალურ ქსელში. სოციალურ მედიას რაც აქვს, კარგი რეპუტაციის კუთხით იმახსოვრებს ყველაფერს. რასაც ამბობ, რასაც ხედავ. საერთაშორისო გამოცდილების მორგება ქართულ სამართალზე და პროფესიონალიზმი უფლებების დაცვისთვის. ძალიან დიდი პრობლემები გვაქვს, ხა მე არ ვარ განათლების სპეციალისტი და არ მინდა რომ ესე კონკრეტულად წავიდე, მაგრამ სკოლამდელ განათლებაშივე უკვე ისახება ის პრობლემები, რაც რეალურად არსებობს. ხო, სკოლამდელი განათლება, ანუ ბაღი, არის ბავშვისთვის ის პერიოდი, როდესაც ის 70% იღებს იმ ინფორმაციის, რაც საერთოდ ზოგადად შემდეგი მთელი ცხოვრება უნდა კონცენტრ ცხოვრების ინფორმაციის 70% იღებს და ხშირ შემთხვევაში სამწუხაროდ ხვდებიან არაპროფესიონალები, რომლებსაც დამთავრებულიც კი არა აქვთ, თქვათ, უმაღლესი არათუ რაღაცა ამ მიმართულებით იყვნენ წასულები. აქტუალური და მამოტივირებელი საკითხებით ყოველ სამუშაო დღეს გადაცემაში ქალების ნარატივი.
დასაქმების ხელშეწყობის სახელმწიფო სააგენტოს ინფორმაციით, გასული კვირის მდგომარეობით დაქირავებულ და თვით დასაქმებული პირების კომპენსაციისათვის ბიუჯეტიდან 58 მილიონი ლარი დაიხარჯა. ამავე მონაცემების თანახმად სისტემაში კომპენსაციის მიღები 176,565 თვით დასაქმებულია დარეგისტრირებული და 300 ლარი 109,495 პირმა მიიღო. სულ 32,848,500 ლარია გადარიცხული. 200 ლარის კომპენსაცია ჯამში 25,033,000 ლარი გაიცადა, ჩაერიცხა 125,165 პირს, დასაქმებულებს 200 ლარი 6 თვის განმავლობაში ეკუთვნით. საქართველოს საფონდო ბირჟა კიდევ 9 ემიტენტმა დატოვა დელისტინგის მიზეზი ბოლო 6 თვის განმავლობაში ბირჟაზე ამ კომპანიების აქციებზე გარიგებების არ დადება გახდა. საფონდო ბირჟაზე მხოლოდ 10 კომპანიის აქციები და 18 კომპანიის ობლიგაციები რჩება ამ დროისათვის. დეტალებზე ლევან თაღიაშვილი ცოტა მოგვიანებით ისაუბრებს. Vanilla Sky-თვის პანდემიის პერიოდში მიუღებელმა შემოსავალმა 1 მილიონი ლარი შეადგინა. კომპანიის დირექტორი ამირან მანჯავიძე ამბობს, რომ ეს პერიოდი კომპანიისთვის და მისი თანამშრომლებისათვის მძიმე აღმოჩნდა. 70 თანამშრომელი ყავს დასაქმებული, რომლებსაც ხელფასს ვერ ვუხდით, შეგულებაში ვერ ვუშვებთ, იმიტომ რომ ავიაციის გაჩერება არაფრით შეიძლება. იმიტომ რომ ინჟინრები უნდა იყვნენ ადგილზე იმისთვის, რომ თვითმფრინავი ტექნიკურად გამართული იყოს. თუნდაც არ ვახორციელებდეთ ფრენებს, ამბობს მანჯავიძე. მისივე თქმით, პანდემიამდე შიდა ფრენებზე დიდი მოთხოვნა იყო როგორც უცხოელი ვიზიტორებისგან, ისე ადგილობრივებისგან. ეს მოთხოვნა საქართველოს მოქალაქეების მხრიდან დღესაც არის, თუმცა ავიაკომპანია შიდა ფრენების შესრულებას დღემდე ვერ ახერხებს. ქუთაისში სასტუმრო სოლომონის თანადამფუძნებელი მერაბ გოგონაძე ამბობს, რომ პანდემიის პერიოდში ქუთაისის აეროპორტის გაჩერება მძიმე მდგომარეობაში ჩააგდო ტურიზმის ინდუსტრია და მისი ყველა მიმართულება. BMG-სთან საუბრისას გოგონაძე განმარტავს, რომ მათი სასტუმრო 99%-ით სწორედ უცხოელ ტურისტებზე იყო დამოკიდებული, რომელიც ქვეყანაში ქუთაისიდან ხშირ შემთხვევაში ვიზიარით ჩამოდიოდა. მისი თქმით, ფრენების შეჩერება ისეთი ბიზნესები აზარალა, როგორიც არის ტაქსის მძღოლებიც, რომლებიც ძალიან დაკავებულები იყვნენ ზაფხულში, შესაბამისად ეს ყველაზე აისახება და ძალიან დიდი ჯაჭვია იმ ადამიანებისა, რომლებიც განსაკუთრებით ზაფხულში ამ მიმართულებით საქმდებიან. EBRD-ის ოფიციალურ ვებგვერდზე განთავსებული ინფორმაციის თანახმად, კერამიკული ნივთების ქართული საწარმო Wine Studio EBRD-ის პროგრამა ქალები ბიზნესის ფარგლებში დაეხმარება. კერამიკული საწარმოს დამფუძნებლები ნატო ერისთავი და ნინო კამბარაშვილი ამბობენ, რომ აღნიშნული მხარდაჭერა მათ ბიზნეს ახალ საფეხურზე გადაიყვანს. Wine Studio კერამიკისაგან ინტერიერის დეკორს, კერამიკულ ჭურჭელს და ლამპებს აწარმოებს. EBRD-ის პროგრამა ქალები ბიზნესში თავის მხრივ ევროკავშირის, შვედეთის და EBRD Small Business Impact-ის ფონდის მიერ არის დაფინანსებული. საქართველოს ბანკის დახმარებით შეპს ბოლერო კომპანია ფართოვდება კომპანიამ ღვინის საწარმო ხაზების გაფართოებასა წარმოებისათვის მნიშვნელოვანი დანადგარების შესაძენად 18 მილიონი ლარის ინვესტიცია მიიღო. ინვესტიცია კომპანიას საომავლო განვითარების წარმოების ზრდის და ახალი სამუშაო ადგილების შექმნის შესაძლებლობას მისცემს. შეპს ბოლერო კომპანიამ სახელმწიფოსაგან გრუზვინპრომის 1929 წელს დაარსებული ქარხანა 2015-ში შეისყიდა, რომელიც დამატებით 10 ქარხანას აერთიანებდა და კახეთის რეგიონში ყურძნის მიღებას უწევდა კოორდინაციას. სოფელ ხვენიში 2015 წელს სახელმწიფო პროგრამით 8 ჰექტარზე გაშენებულმა ხილის ბაღმა წელს პირველი მოსავალი უნდა მიიღოს, სავარაუდოდ 30 ტონა ბალი იქნება მოსავლის საერთო ოდენობა, რომლის თვისაც 32 ადგილობრივია დასაქმებული. ფერმერმა ბაღის გაშენებისათვის და სარწყავი სისტემის მოწყობისათვის 72,000 ლარის სახელმწიფო დაფინანსება სწორედ 2015-ში მიიღო, 59,000 ლარი იყო ენერგიების შესაძენად და 23,000 ლარი წვეთოვანი სისტემის მოწყობისათვის. უახლოეს 2 წელიწადში ევროზონაში გადახდის ერთიანი სისტემა European Payments Initiative ამოქმედება. Euronews წერს, რომ ახალი გადახდის სისტემის მომზადების შესახებ საფრანგეთის, გერმანიის, ბელგიის, ესპანეთის და ნიდერლანდების წამყვანმა 16-მა ბანკმა განაცხადა. ამ პროექტის ინიციატორები ამბობენ, რომ გადახდის ახალი სისტემით ეპი ყველა ტიპის ტრანზაქციის განხორციელება იქნება შესაძლებელი, ასევე განხორციელდება საერთაშორისო გადარიცხვებით და გამოცემა წერს, რომ ამ დროისთვის გადახდის სისტემების სეგმენტში მონოპოლიური მდგომარეობა ამერიკულ კომპანიებს Visa-ს და Mastercard-ს აქვს და ეს ერთგვარი ალტერნატივა უნდა გახდეს. ევროზონაში ცდილობენ ისეთი სისტემის შექმნას, რომელიც ამ კომპანიების დომინანტობას დაამარცხებს. ევროკავშირის ქვეყნებში ერთიანი გადახდის სისტემა 2022 წლიდან უნდა ამოქმედდეს.
ევრონიუსის ინფორმაციით, ევროკავშირში უმუშევრობის დონე ბოლო 8 თვის მაქსიმუმზეა. მაისში უმუშევრობის მაჩვენებელი იყო 6.7%-ით მეტი ვიდრე აპრილში. თუმცა ამბობენ, რომ უარესი სცენარისათვის თავიდან აცილება შეძლეს. გამოცემა აღნიშნავს, რომ კორონავირუსის პანდემიამ მძიმე გავლენა ეკონომიკის სხვადასხვა სექტორზე ერთდროულად მოახდინა. მათ შორის ევროზონაში ქალების უმუშევრობის დონე 6.9-დან 7.2%-მდეა გაზრდილი. კაცებს შორის კი უმუშევრობის დონე უცვლელი დარჩა. შრომის საერთაშორისო ორგანიზაციაში ამ ფაქტს ასახსნიან, რა სექტორზეც პანდემიამ მოახდინა გავლენა, იქ ძირითადად ქალები არიან დასაქმებულები. ეს არის მომსახურების სფერო, ჯანდაცვა, სოციურზრუნველყოფა. არსებობს საფრთხე, რომ ევროზონაში დასაქმების კუთხით გენდერული ბალანსი დაირღვევს, აცხადებენ შრომის საერთაშორისო ორგანიზაციაში. ევროპის ცენტრალური ბანკის პროგნოზით 2020 წლის მესამე კვარტალში უმუშევრობამ ევროზონაში შესაძლოა 10%-იან მაჩვენებელსაც გადააჭერბოს, რადგან ევროპული კომპანიების უმეტესობა მუშახელის შემცირების შესახებ განაცხადა. კორონავირუსის გამო შემოღებული სამთვიანი კარანტინი შტატებში უძრავი ქონების ბაზარზე ნეგატიურად აისახა. ამასთან დაკავშირებით New York Times წერს, 2020 წლის მეორე კვარტალში ქალაქში უძრავი ქონების გაყიდვები 54%-ით შემცირდა. 2019 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით გამოცემა საბროკერო კომპანია Douglas Ellimanis მონაცემებთან დაკავშირებით არის ეს ანალიტიკა გაკეთებული და ანალიტიკოსები ამბობენ, რომ უძრავი ქონების გაყიდვის შემცირების გარდა ფასები არის კიდევ დამატებით 18%-იან კლებაში წასული. ივნისში უძრავი ქონების გაყიდვების მაჩვენებელი 71%-იან ვარდნას აჩვენეს. ბევრმა გაყიდვებმა კარანტინის გამო უძრავი ქონების გაყიდვა გადაიფიქრა. ექსპერტები ნიუ-იორკში უძრავი ქონების ბაზრის შედარებით ნორმალიზებას მხოლოდ მომავალი წლიდან ვარაუდობენ. ამერიკიდან საქართველოში ბრუნდებით და ახლა ლევან თაღიაშვილი უნდა შემოგვიერთდეს საფონდო ბირჟის მიმოხილვით და ლონდონის გარიგებებით, რომელიც ქართული კომპანიის ფასიან ქაღალდებზე დაიდო. ლევან, დილა მშვიდობისა. მე დავანონსე, რომ დელისტინგი მოხდა რამდენიმე კომპანიის, მაგრამ საინტერესო ამბავ დროს იყო თუ არა გარიგებები გასულ კვირას მასშტაბურობით გამორჩეული. კი ბატონო, დავიწყოთ სავაჭრო სესიებით. საქართველოს საფონდო ბირჟაზე ბოლო პერიოდში დამკვიდრებული ტრადიცია არ დარღვეულა და სააქციო საზოგადოება Liberty Bank-ის აქციებზე კვლავ დაიდო გარიგება. ამჯერად საკმაოდ დიდი რაოდენობის 87,000 ერთეული აქცია გასხვის და თითოეულ მათგანის ფასი თითქმის 2 თეთრი იყო, ამიტომ გარიგების ღირებულება მხოლოდ 1422 ლარი შეადგინა, როგორც ეკრანზე ხედავთ. ამჯერად ძალიან დაბალი იყო აქტივობა არასაბეჟო გარიგებების დროს. $10 კომერციული ქონებების მხოლოდ ერთი ობლიგაცია გაიყიდა $1007 და ამით ამოიწურა გარიგება საქართველოს საფონდო ბირჟაზე, რომელიც დიდი ალბათობით ზაფხულის სეზონის გამო უფრო და უფრო მილევად რეჟიმში გადავა. ამის დასტური იყო იმ 9 კომპანიის დელისტინგი, რომლის შესახებაც გასულ კვირას დაიდო ოფიციალური განცხადება საფონდო ბირჟაზე. ამ 9 კომპანიაზე 6 თვის განმავლობაში არ განხორციელებულა არც ერთი გარიგება და შესაბამისად ისინი მოიხსნა ვაჭრობიდან, როგორც წეღან ვახსენეთ. წავიდეთ ლონდონში და ვნახოთ სახელმწიფო კომპანიების ობლიგაციების მდგომარეობა. არც თუ ისე კვირა ჰქონდა ორივე კომპანიას, როგორც იქნა ნავთობისა და გაზის კორპორაციის ერთი ობლიგაციის ღირებულებაც გადაცდა $100 და თითქმის 1%-იანი მატება ჰქონდა, თუმცა ორივეს ერთი წლის ჭრილში მაინც საკმაოდ დიდი კლება აქვს, რაც ზოგადად ბირჟებზე მომხდარი ვარდნის შედეგია. ლონდონის საფონდო ბირჟაზე, სადაც 4 ქართული კომპანიაა დალისტული, მხოლოდ საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის აქციების ღირებულება გაიზარდა, დანარჩენი 3 კი გაუფასურდა. რაც შეეხება ტრანზაქციებს, ბიჯეოს ფასიან ქაღალდებზე 2.19 მილიონი ფუნტ სტერლინგის გარიგებები დაიდო, TBC ბანკის 1.5 მილიონის, ჯორჯია კაპიტალის მხოლოდ 95,000 ფუნტის, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის კი 100,000 აქცია გასხვის და 90,000 ფუნტად. ერთი წლის ჭრილში 4 მათგანის ფიუჩერსი გაუფასურებულია, დიაპაზონი 29-დან 62%-მდე მერყეობს. ყველაზე ძვირადღირებულ ქართულ კომპანიად კი ლონდონის საფონდო ბირჟაზე კვლავ საქართველოს ბანკი გვევლინება 522 მილიონი ფუნტით, TBC ბანკი 492 მილიონი ღირს, ჯორჯია კაპიტალი 184, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი კი 118 მილიონი. დაბრუნდეთ საქართველოში, სადაც ბირჟის ინდექსი JSX-ი მცირედით შემცირებულია და ახლა 85.19 პუნქტისგან შედგება. რაც შეეხება საბაზრო კაპიტალიზაციას, გამოქვეყნდა ახალი რიცხვები, რომლის მიხედვითაც 7 მილიონი ლარითაა შემცირებული და ამჟამად 1.827 მილიონი ლარისგან შედგება. შეგახსენებთ, რომ აპრილის შემდეგ უკვე მეორე თვეა ეს მაჩვენებელი მცირდება, რაც
კორონავირუს და გარიგებების შემცირებულ რაოდენობას ეხება. მადლობა ლევან, არ გემშვიდობებით, სულ რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება კვლავ ლევან თაღიაშვილი და უკვე ნავთობის ბაზარზე განვითარებულ პროცესებს ერთგულიან ჭრილში მიმოიხილავს, თუმცა ჩვენ ვემზადებით უკვე სტუმრების მისაღებადაც ტურისტული ჯგუფები და ორგანიზაციები დღეს გამაფრთხილებელ აქციას აანონსებენ, ადგილით შერჩეული აქვთ საპროტესტო შეკრება ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციასთან უნდა გაიმართოს. რაზე ელოდება ბიზნესი პასუხს, რა გახდა პროტესტის მიზეზი და რაზე არ აქვს პასუხები, რატომ გახდა საჭირო აქციის დაგეგმვა, ამაზე ალექსანდრე გიაძე გიდების საინიციატივო ჯგუფის ხელმძღვანელი ისაუბრებს რამდენიმე წუთში სტუდიაში დაგველოდეთ. რუბრიკის წარმდგენია GeForce. Euro 5-ის სტანდარტის საწვავი საქართველოში. და როგორც დაგკვირდით, უკვე ნავთობის ბაზრის მიმოხილვის დრო არის. გაძვირდა თუ არა საქართველოში ბენზინი და რა ტენდენციებია საერთაშორისო ბირჟებზე. ნავთობის ბირჟის მიმოხილვით გვერდება ლევან თაღიაშვილი, რომელიც გასული ერთი კვირის მონაცემებს და რიცხვებს შეგვიჯამებს. ლევან, გისმენთ. ანა, WTI გასული ერთი კვირის განმავლობაში მცირედით გაიზარდა, რაიმე სერიოზული ცვლილება ბირჟებზე არ მოხდარა და ფაქტობრივად 2-3 კვირაა ბარელი ნავთობის ღირებულება $40 ფარგლებში ტრიალებს. Bloomberg-ის ბოლო ინფორმაციით ამჟამინდელი ფასი ნიუ-იორკში $40 და 22 ცენტია. ლონდონშიც მცირედი მატება გქონდა, მოგეხსენებათ, აქ ნავთობის ხარისხი მაღალია და ფასიც მეტი გვაქვს. $1 და 10 ცენტის მოიმატა ბარელი ნავთობის ღირებულებამ და ფიუჩერსი ამჟამად $42 და 80 ცენტად ფასობს. რაც შეეხება სიახლეებს და ფასზე მოქმედ ფაქტორებს, როგორც Oil Price.com-ის ანალიტიკოსები წერენ, ამერიკის შეერთებულ შტატებში მოსალოდნელზე უკეთესმა უმუშავრობის მაჩვენებლებმა მცირე, თუმცა მაინც დადებითი იმპულსები გააჩინა ბაზარზე. რაც შეეხება OPEC+-ის შეხვედრებს და მათ გადაწყვეტილებას ნავთობის შემცირებული რაოდენობის თაობაზე, ჯერჯერობით ქვეყნები თავს იკავებენ ახალი გადაწყვეტილების გამოცხადებისგან და ამის დასტურია აგვისტოს დასაწყისში გადადებული შეხვედრაც. Reuters-ის წყაროს ინფორმაციით, ქვეყნები შეამსუბუქებენ შეზღუდვებს, რადგან მოთხოვნა გლობალურ ბაზარზე შედარებით გამოცოცხლებულია და ფასიც ფაქტია $40 ფარგლებში მერყეობს. არადა გვახსოვს რამდენიმე თვის წინ -$27 ნიშნულიც ამერიკაში. ასევე საინტერესოა ფაქტი, რომ რუსეთის ნავთობის ექსპორტი ევროპაში 20 წლიან მინიმუმზეა, რაც მოთხოვნის ნაკლებობითაა გამოწვეული. პრობლემები აქვს ასევე ExxonMobil-ს, რომელმაც მეორე კვარტლის ფინანსური მაჩვენებლები გამოაქვეყნა, საიდანაც ირკვევა, რომ $2.3 მილიარდი ზარალი მიიღო ნავთობ მომპოვებელმა. ასე რომ, ეგრეთ წოდებულ შავ ოქროზე დამოკიდებულ კომპანიებსა თუ ქვეყნებს ბუნებრივია არ უდგათ კარგი დღე, მიუხედავად იმ მცირე პოზიტიური ნიშნებისა, რაც ბოლო ერთი თვის განმავლობაში გამოიკვეთა ბაზარზე. რაც შეეხება საქართველოს, ჩვენს ბაზარზე დიდი ხანია ვაანონსებთ ბენზინის გაძვირებას. არაბრენდირებულ სადგურებში დაკვირვებული თვალი კვლავ შეამჩნევდა გაძვირებას და ტრენდი გამოიკვეთა უკვე ბრენდირებულ კომპანიებშიც. ვისოლმა 4 და 6 თეთრით გააძვირა პრემიუმისა და რეგულარის ტიპის საწვავები. სხვები კი ჯერჯერობით ინარჩუნებენ ძოლფას, თუმცა სამართლიანობისთვის უნდა ითქვას, რომ როცა ფასი მცირდებოდა, ძალიან ნელი ტემპით მიხვდებოდნენ მას ქართული კომპანიები და ახლა დაახლოებით
ძველ ნიშნულზე არიან. ყველაზე ძვირად პრემიუმის ტიპის ბენზინი ვისოლში იყიდება 1 ლარად და 99 თეთრად, რეგულარი კი გალფშია ყველაზე მაღალ ფასში 1 ლარად და 99 თეთრად. იაფის საწვავით კვლავ ლუკოილ პოზიციონირებს ბაზარზე თუ არ ჩავთვლით იმ ფასდაკლებისა თუ ლოიალური მომხმარებლის ბარათებს, რომლის გამოყენების შემთხვევაში 7-დან 15 თეთრამდე ფასდაკლების მიღებაც კი შეგიძლიათ მიიღოთ. რუბრიკის წარმდგენია GeForce. Euro 5-ის სტანდარტის საწვავი საქართველოში. ლევას მიმოხილვისთვის ახლა უკვე სტუმრის დროა საქმიანი დილას ეთერში. ტურისტული ჯგუფები და ორგანიზაციები დღეს გამაფრთხილებელ აქციას გეგმავენ, რომელიც შერჩეულია საპროტესტო შეკრების ადგილიც, ეს ეროვნული ადმინისტრაცია იქნება. პანდემიურ რეალობაში პირველად ვარ, თუმცა ფაქტია ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მიმართ ასეთი მასშტაბის პროტესტი ამ დრომდე საქართველოში არც ერთ ეტაპზე ყოფილა. კომუნიკაციის არარსეობა, რომ სახელმწიფოს წარმომადგენლებს პირდაპირ აზარალებს, ესეც ფაქტია. აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ უამრავი ღია საკითხია, რომელზეც წყობრი პასუხი ისედაც მძიმე მდგომარეობაში ბიზნეს ამ დრომდე არ აქვს. რაზე ელოდება ბიზნესი პასუხს, რაზე არ აქვთ შესაბამისად განმარტებები, რატომ გახდა საჭირო აქციის დაგეგმვა, ამაზე ალექსანდრე გიორგიაძე გიდების საინიციატივო ჯგუფის ხელმძღვანელი შემოგვიერთდა სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. რატო ესეთი რადიკალური პოინტი? მოდი ასე ვთქვათ, ჯერ ეს არის უბრალოდ გამაფრთხილებელი შეკრება, ასე ვთქვათ, აქცია. აქ ჩვენ არ სპეციალურად არ გავაკეთეთ ისე რომ ყოფილიყო მასშტაბური და ბევრი ადამიანი, უბრალოდ საქართველოში სოციალურ სივრცეში არსებობს თუმცა შეიძლებოდა, ოღონდ იცით რა არის, ჩვენ ხო პოლიტიკისგან ძალიან შორს ვართ. ჩვენ უბრალოდ საქმის კეთება გვინდა, მეტი არაფერი. და აქედან გამომდინარე, უბრალოდ რაღაცნაირად გამოსაფხიზლებელი, გამაფრთხილებელი დაველოდებით მათ, ასე ვთქვათ, რეაქციას და იმის მიხედვით უკვე შემდეგ ვიმოქმედებთ, რადგან სულ უფრო და უფრო მძიმდება მდგომარეობა და ის ტენდენციები, რასაც ჩვენ ვხედავთ ზოგადად იმ მოლოდინებში, რაც ვქონდა, ჯერ დავიწყოთ იქიდან, რომ შეგვიფინეს ასე ვთქვათ, სრულ მოლოდინები, რომ აი ანას შესავლიდან გამომდინარე, რაც დაბეჭდილებად დამჭა. მე შეიძლება ვიკითხო ესეთი რამ, რომ თქვენ გქონდათ მცდელობა კომუნიკაციის და ვერ მიიღეთ პასუხები? პირადად მე აპრილის მეორე ნახევრიდან მონაწილეობდი ონლაინ შეხვედრებში, როდესაც ხდებოდა სექტორთან კონსულტაციები. მაგრამ კონსულტაციები და შეხვედრები იმისთვის გვაქვს, რომ რაღაც გარკვეული შედეგი დადგეს. იყო რაღაც პროგრესი ამ კუთხით, ნამდვილად არ ვიქნები მართალი თუ ვიტყვი, რომ კომუნიკაციას საერთოდ იყო, მაგრამ კომუნიკაციის მაისის ბოლოსკენ უკვე კომუნიკაცია თითქმის შეწყდა და მთელი თვია, ასე ვთქვათ, სექტორი უბრალოდ ჰაერში ვართ გამოკიდებული, იმიტომ რომ ვერაფერი გავიგეთ საბოლოო ჯამში რეგულაციების ის ფორმა, რომელიც გუშინ ფერფილად აღადგინეს კვლავ და კვლავ დატოვეს ის რამოდენიმე არც თუ ისე სახარბიელო და სახიფათო პუნქტი, რომელიც ჯანმრთელობას უქმნის საფრთხეს, აქ არის თქო ბრძოლის კაფსულაში ჩასმა, რომელიც უბრალოდ ხედავს უზღუდავს თუნდაც ეს დატოვეს საერთაშორისო ვიზიტორებზე, არა და შიდა ტურიზმზე ამოიღეს, ოღონდ საკმაოდ დაგვიანებით. ანუ კომუნიკაცია იყო, შემდეგ ეს კომუნიკაცია შეწყდა და ჩვენ ახლა არ ვიცით, როდის ვიხსნებით, ვისთან ვიხსნებით, რას უნდა ველოდოთ და ვიზი არის გასვლამ ძალიან ასე ვთქვათ, ბევრი კითხვის ნიშანი გააჩინა, რადგან ამხელა კომპანია, როდესაც უპირობოდ გადის თითქმის 1 წლით, ეს ძალიან ბევრს ნიშნავს, რომ მათ რა თქმა უნდა იქნებოდათ კომუნიკაცია მთავრობასთან და როცა ვერ მიიღეს პასუხი. წლიანი გასვლაც არ არის დადასტურებული, ყოველ შემთხვევაში ამბობენ, რომ მას შემდეგ რაც გაიხსნება და დაშვებული იქნება ფრენები, მერე მიიღებენ გადაწყვეტილებას. ანუ გასვლის დადასტურება არ მომხდარა კომპანიის მხრიდან, თუმცა ფაქტია, რომ თარიღები ჯერჯერობით უცნობი რჩება. კი, გუშინაც Turkish Airlines-მა 1-17 აგვისტომდე ფრენები გაუქმა. როგორც გავიგე. შესაბამისად, ანუ ეს ოფიციალურია. ეს ნახეთ ანუ თვითონ ბილეთები რაც იყო, ისი და გადავადებულია, დიახ. გარდა ამისა, ეხლა მე თვითონ პირად პრობლემას დედაჩემი ინგლისშია ჩარჩენილი რამოდენიმე თვია ჩემს მასთან და ვერ ბრუნდება, რადგან აირძენას იცით, ის ასე ვთქვათ აბსტრაქტული ფასები, რომელიც ანუ პრობლემა რა შეიძლება, რაღაც გადაწყვეტილებას იღებენ და შემდეგ ხვდებიან, რომ ეს გადაწყვეტილება არის მცდად და შემდეგ ცვლიან. ანუ ჯობია, რომ კარგად დაფიქრდეს სახელმწიფო, რადგან ჩვენ ბიზნესისთვის მოგეთ ძალიან მძიმე მდგომარეობა, რადგან ვერაფერს შეიძლება იყოს დაფიქრებისათვის წინაპირობა ეს აქცია, ანუ რა გინდათ რომ ამ აქციით მიიღონ, რა კითხვებზე გინდათ პასუხი, ანუ ერთია რომ პასუხები არსებობს, რომელიც თქვენ შეიძლება არ მოგწონთ და სახელმწიფოს თვლით რომ შემდეგ ამას გამოასწორებს, მაგრამ მეორე არის უპასუხო კითხვები, რომელიც ამბობთ რომ არსებობს. აი, რა არის უპასუხო და რა არის მესამეა კიდე. დიახ. მათ მოპასუხეებს შეიძლება თავად არ ქონდეთ პასუხები. ხო, ანუ არ არსებობს ზოგ შემთხვევაში. აი, სწორედ მაგაშია საქმე, რომ
არან ვერ აქვთ პასუხები კონკრეტულ კითხვებს. ეს ობიექტური გარემოებიდან გამომდინარე თუ სუბიექტური, იმიტომ რომ პანდემიურ რეალობაში რეალურად პირველად ვარ და ბევრი რაღაცა შეიძლება რომ ძალიან რთული იყოს რომ გაირკვას. მოდი ესე ვთქვა, პანდემიურ რეალობაში პირველად ვარ ნამდვილად მძიმე პერიოდი გავიარეთ და გავდივართ ჯერ კიდევ, მაგრამ გვაქვს საქვეყნების მაგალითები, ხომ? აი თუნდაც ვიზი არის ბაზის, ასე ვთქვათ, გასვლა და უკრაინაში რატომ დაემატა მაგალითად 5-6 ახალი რეისი შეიძლება ციფრში ვცდები. რუმინეთში გაიზარდა, ბულგარეთში გაიზარდა, ანუ იქ რა ხდება? იქ არ არის პირიქით ცოტა გაუგებარი სიტუაცია და გარდა ამისა, როდესაც გვაქვს ესეთი ჩვენ გვინდა პასუხები, ჩვენ გვინდა ფრენები აღდგეს, თუნდაც ეტაპობრივად, თუნდაც იმ მწვანე ქვეყნებს. ამას ჭირდება ძალიან დიდი მუშაობა და ჩვენ ვერაფერს ვერ გეგმავთ. ეხლა და პირდაპირ გეტყვით, ყველა ჯავშანი რაც მე მაქვს აგვისტო, სექტემბერი, ოქტომბერი, ყველასთან აქტიური კომუნიკაცია და ყველა მზად არის ჩამოვიდეს თუნდაც ასე ვთქვათ, მძიმე რეალურ პირობებში, ამ შემთხვევაში იგივე COVID ტესტის ღირებულება, რომელიც 150-200 ევრო ღირს ეს ერთი ბილეთის ფასია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ჩამოვლენ. და ჩვენთვის თუნდაც რაღაც პროცენტისთვის ეს იქნება რაღაც მცირე შვება. და სრულ კატასტროფის ზღვარზეა ბიზნესი, იმიტომ რომ ყველა ეძებს ახალ სამსახურს. თქვენ ახსენეთ რეგულაციები. დიახ, რომ რაღაცეები დატოვეს, რაღაცეები შეცვალესო. ან რა დატოვეს, რაც არის მძიმედ, კლავ და ხომ არ არის ეს ერთგვარი მინიშნება, რომ უახლოეს ვადებში რაიმე გადახედვა დრამატული საერთაშორისო ვიზიტორების კუთხით არც იგეგმება. თქვენთვის ეს არ იყო ნიშანი? ზუსტად მაგაშია საქმე, რომ ის ასე ვთქვათ, ერთგვარი მინიშნებები, ნამდვილად მეზაკითხო, ზუსტად ამას ნიშნავს, რომ ზოგადად რეგულაციები, რათა ჩვენ ვითხოვდით, აი მაგალითად გიდის პროფესია მოითხოვს ბევრ საუბარს. ჩვენ ვსაუბრობთ 6-7-8 საათს ყოველ დღე. პირბადით ყოფნა გასაგებია, მე სხვა პროფესიებს გასაგებია, შეიძლება პირბადით როცა არ საუბრობ, შეიძლება გაჩერდე რამოდენიმე საათს, მაგრამ საუბრის დროს ცადეთ ჩვენ ექსპერიმენტი ჩავატარეთ, ზუსტად 10 წუთში პირბადეს სველი კარგას ფუნქციას. ან ჩვენ გვჭირდება მე. გარდა ამისა, ძღოლის შემოსაზღვრა იმ გარკვეული რაღაცა და თუნდაც გამჭირვალები. უბრალოდ სახიფათოა, ჩვენ გავაკეთეთ ორი ექსპერიმენტი, ერთი ჩვენ თვითონ გიდებმა, მეორე ყავდა პარლამენტის წევრები, რომელთაც თვითონ ნახეს, რომ ეს არის სახიფათო. და შიდა გადაადგილებებზე ეს მოხსნეს, მაგრამ აი გუშინ გავიგეთ, რომ ასე თქვა საერთაშორისო ვიზიტორები თუ შემოვლენ, იგივე რეგულაცია იმოქმედებს და ასე შემდეგ კიდევ არის ბევრი ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები იყვნენ ჩართულები ამ პროცესში, აი თქვენს ექსპერიმენტებში, თქვენ კონსულტაციებში. ჩვენ პირადად გქონდა კონსულტაცია ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციასთან და ეკონომიკის სამინისტროსთან და კიდევ სხვა ადამიანები იყვნენ პერიოდულად ამ შეხვედრებზე და თვითონ მათ გქონდათ უკვე კონსულტაცია შესაბამის უწყებებთან. ანუ ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაცია როგორც ასე ვთქვათ, შუალედური რგოლი ისაუბრებოდა სხვებს. ჩვენ ვესაუბრებოდით მათ. და გარდა ამისა კიდევ საკარანტინო, ერთ-ერთი მოთხოვნა ეს არის საკარანტინო ზონებთან დაკავშირებით, რადგან ძალიან მარტივი თემაა. ეხლა მე არ მინდა რაღაცნაირად ხმამაღალი განცხადება გამომიდეს, მაგრამ ტურიზმის გახსნა ნიშნავს საკარანტინო ზონების დახურვას. რადგან თუ ტურიზმს უშვებთ ისე, ანუ ასე ვთქვათ, COVID ტესტს არ გულისხმობ. ორკვირიანი სავალდებულო კარანტინის მოხსნით, შესაბამისად ეს ნიშნავს, რომ ნებისმიერი საქართველოს მოქალაქე, რომელიც დაბრუნდება, მასთანაც იგივე პირობა უნდა მოქმედებდეს. აქედან გამომდინარე, ეს თუ არ მოიხსნა, შესაბამისად, თუნდაც საზღვრები გახსნან, თუ ეს დარჩა, თავისთავად ალოგიკურია, არავინ არ ჩამოვა კარანტინის გასატარებლად. ჩემ ბოლო კითხვა არის ესეთი, რას ელით და რა გსურთ მიიღოთ დღევანდელი გამაფრთხილებელი აქციისგან და რა არის ის პროგრამა მინიმუმი და მაქსიმუმი, რაც თქვენ მოლოდინები გაქვთ? ჩვენთვის, ასე ვთქვათ, პირველ რიგში მოლოდინი არის, რომ უბრალოდ მივიღოთ კონკრეტული პასუხები, როდის ვიხსნებთ. მეორე, არ შექმნათ სრულ მოლოდინები და უბრალოდ იმ ადამიანებს, რომლებსაც ჯერ კიდევ რაღაც შანსი და რაღაც სხვა რამის გაკეთების, რომ ის გადაერთონ თუნდაც, მაგრამ ეს კიდევ ცალკე პრობლემა არის თუ არა ამის შანსი. და ჩვენი ერთ-ერთი ესე ვთქვათ აქციის გამოწვევა იყო, რომ უბრალოდ დავსხდეთ აბსოლუტურად კონსტრუქციულად და ვისაუბროთ მათთან ერთად რეალურად, იმიტომ ის მესიჯები, რაც მოდის ხელისუფლებიდან, უბრალოდ სიმართლეს ძალიან არის აცდენილი სამწუხაროდ და ხალხს ამის ჯერა ეს გასაგებია რომ გათვლილია რაღაც მასაზე, მაგრამ რეალურად ბიზნესი ერთი ნაბიჯიც კი არ გადაუდგამთ წინ და ჩვენი მოლოდინია რომ გამოვლენ ასე ვთქვათ შემხედ ნაბიჯზე და ჩვენთვის არ იქნება ასე ვთქვათ უკვე საბერძნეთში ჩატარდა, იტალიაში ჩატარდა, ჩვენ გეგმავთ დაახლოებით 1 კვირა 10-იან ვადაში უკვე მართლა ძალიან მასშტაბურ აქციას, უბრალოდ ეს არის ერთგვარი გამაფრთხილებელი, რომ ჯერ კიდევ ვიტოვებთ იმ ხიდს, იმედს, რომ ჩვენთვის ასე ვთქვათ იქნება საშუალება, რომ თუნდაც ის
პრობლემები რაც გვაქვს, დავიწყოთ ამაზე მოქმედება და გადავდგოთ პირველი ნაბიჯები და ყველაფრის კიდევ ერთხელ კოვიდით ასე ვთქვათ გამართლება უკვე ცოტა არ იყოს მოსაბეზრებელია, გასაგებია, მაგრამ ჩვენ უნდა ვიარსებოთ, როგორც ჩვენი ეპიდემიოლოგები არსებობენ, ჩვენ უნდა ვიცხოვროთ კოვიდთან ერთად და ჩვენ თუ არ დავიწყეთ ამ კოვიდთან ერთად ცხოვრება, ესე ვერაფერს ვერ ვიცამთ. რეალობაზე თქვენთვის დააკმაყოფილებელი იქნება პასუხი, წლის ბოლომდე შეიძლება საერთოდ არ გაიხსნა საზღვრები? რა დამაკმაყოფილებელი ნამდვილად არ იქნება, მაგრამ ჩვენ თუ გარკვეულობას სიცხადე იქნება და ბოლო-ბოლო იმას მაინც ვიდეოს მივწერთ ჩვენს ყველა გინეს რომ უკაცრავად კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ წლამდე და ბოლო-ბოლო რაღაცას გავაკეთებთ და მივხედავთ სხვა საქმეს. იცით რა დავიწყო სხვა სამსახური თუ ისევ აქ დავრჩი არის დილემაა ჯერ კიდევ და ვერ გადავწყვეტეთ ეს კიდევ ეს კიდევ უფრო დამაზარალებელია ასე ვთქვათ. წარმატებები თქვენს. დიდი მადლობა მოწვევისთვის. იმედია ყველაფერი გარკვეული იქნება. ჩვენ მივყვებით გიდების საინიციატივო ჯგუფის დღევანდელ აქტივობასაც. დიდი მადლობა მინდა უთხრა ალექსანდრე გიორგიძეს, რომელიც ამ საინიციატივო ჯგუფს წარმოადგენს და ხელმძღვანელობს და გავარკვევთ საღამოსკენ უკვე პასუხებს იმ კომუნიკაციიდან გამომდინარე, რომელიც იმედი მაქვს, რომ საქმიანად შედგება წარმატებით. გულმის მადლობა მოწვევისთვის. მადლობა და ნებისმიერ დროს გავაახლებთ ინფორმაციას. კიდევ ერთი ამბავი მინდა რომ მაყურებელს გაუზიარო. 2014 წლის 1 ივლისს ძალაში შევიდა 1000 გამოწვევის კორპორაციის მეორე კომპაქტი საქართველოში. კომპაქტი ძალაში შესვლის იუბილის აღსანიშნად 1000 გამოწვევის კორპორაციის მენეჯმენტ საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრს მიხეილ ჭხინკელს და 1000 ფონდის აღმასრულებელ დირექტორს მაგდა მაღრაძეს შორის ვიდეო კონფერენცია შედგა, სადაც გაწეული ინვესტიციის გრადობა იყო განხილული და თანამშრომლობის სამომავლო პერსპექტივების შესახებ ისაუბრეს. რას გულისხმობს ეს კომპაქტი და როგორია შედეგები ამ დროისთვის? მარიამ ადამიანმა მოუყარა თავი ერთ სიუჟეტში ინფორმაციას. ივლისი. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი თვე ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის თანამშრომლობის ჭრილში და აღინიშნება საერთაშორისო ხელშეკრულების ძალაში შესვლა, რომელიც გულისხმობს 1000 წლეულების გამოწვევის კორპორაციასა და საქართველოს მთავრობას შორის ხელმოწერილ 140 მილიონი ამერიკული დოლარის ოდენობის გრანტს, რომელიც ხელი შეუწყო საქართველოში საინჟინრო, საბუნებისმეტყველო და ტექნოლოგიური STEM განათლების განვითარებას. კომპაქტი ეს არის საქართველოს განათლების სექტორში განხორციელებული უმსხვილესი ინვესტიცია, რომელიც ემსახურება ადამიანური კაპიტალის განვითარებას, ეკონომიკის ზრდისა და სიღარიბის დაძლევის მიზნით, რაც იმას ნიშნავს, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ჩართულია საქართველოს როგორც სუვერენიტეტის შენარჩუნებასა და თავდაცვის სისტემების განვითარებაში, ასევე განათლების მიმართულებითაც. ხოლო მისი ძალაში შესვლის იუბილის აღსანიშნავად 1000 წლეულების გამოწვევის კორპორაციის მენეჯმენტს საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრსა და 1000 წლეულების ფონდის აღმასრულებელ დირექტორს მაგდა მაღრაძეს შორის ვიდეო კონფერენცია შედგა, სადაც განიხილეს გაწეული ინვესტიციის მდგრადობა და ისაუბრეს თანამშრომლობის სამომავლო პერსპექტივების შესახებ. განათლებაში ჩადებულ ფულს რომ გრძელვადიან პერსპექტივაში მოაქვს შედეგები, ეს ყველამ კარგად ვიცით, ამიტომ კომპაქტის შედეგებს უკვე 5 წელია გასული, უკვე ახლა ვიმკით და გვაქვს ძალიან კარგი მიღწევები, რაზეც დღეს ვაკეთებთ აქცენტს. მათ შორის არის ესეთი მიღწევები, როგორც არის რეაბილიტირებული სკოლები, 91 საჯარო სკოლის სრული რეაბილიტაცია განხორციელდა საქართველოს მასშტაბით და ასევე გადამზადდა 20,000-ზე მეტი მასწავლებელი და სკოლის დირექტორი იმისთვის, რომ უფრო მაღალი ხარისხის იყოს სწავლების პროცესი, განსაკუთრებით საბუნებისმეტყველო, საინჟინრო, ანუ STEM მიმართულებით. კომპაქტის ფარგლებში განხორციელებული ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი არის პროფესიული განათლების განვითარება, რისთვისაც 16 მილიონი ამერიკული დოლარი დაიხარჯა და კერძო სექტორთან თანამშრომლობის შედეგად 51 ახალი პროგრამა შეიქმნა, სადაც გათვალისწინებულია დამსაქმებელთა მოთხოვნები, რაც შეეხება შედეგებს, დღეს უკვე 1500 კურსდამთავრებულია და მათი დასაქმების რეიტინგი არის 70%-ზე მეტი. ეს ყველაფერი კი სამომავლოდ უზრუნველყოფს საქართველოს ეკონომიკური ზრდისთვის აუცილებელი მაღალკვალიფიციური კადრების მომზადებას. მე მოვხდი ბეტეკის პროგრამაში, რომელიც საშუალებას მაძლევს, რომ ქართული დიპლომის ავიღო ასევე ინგლისურენოვანი, რომელიც ასოცირებულია ძალიან ბევრ ქვეყანაში, მათ შორის ევროკავშირის ქვეყნებშიც და სამომავლოდ შემიძლია მე წავიდე და უკვე ჩემი პროფესიით იქ დავსახლე. მე რეალურად ვარ ინდმეწარმე, რაც საშუალებას მაძლევს, რომ ვითანამშრომლო სხვადასხვა ორგანიზაციასთან, მარტივია ჩემთან ურთიერთობა, იმიტომ რომ საბუთის გამოწერა შემიძლია, ჩვეულებრივად მოქნილი ვარ ამ მიმართულებით და სხვა შემიძლია გაუწევო კონკურენცია.
გარდა ამისა, კომპაქტის ფარგლებში საქართველოში შემოვიდა სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტი და ამერიკის შეერთებულ შტატებში აკრედიტებულ საერთაშორისო საბაკალავრო განათლებას ამ ეტაპისთვის 600-მდე სტუდენტი იღებს. უკვე მეხუთე წელია ეს პროგრამა ხორციელდება ქვეყანაში და ჯამში 151-მა ახალგაზრდამ საქართველოში მიიღო ამერიკული დიპლომი საინჟინრო საბუნებისმეტყველო სპეციალობების მიმართულებით. სტუდენტებს შორის, რომლებმაც ჩვენი უნივერსიტეტი დაამთავრა 2/3 სწორედ საქართველოში დასაქმდა, რაც მაძლევს იმის თქმის საფუძველს, რომ კომპაქტი წარმატებული პროექტია და ის ინვესტიცია, რომელიც ამ დარგების განვითარებაში ამერიკის და საქართველოს მთავრობებმა ერთობლივად გასწიეს, საბოლოო ჯამში აისახება საქართველოს ეკონომიკურ განვითარებაზე. ჩვენი მიზანია ხელი შეუწყოთ საქართველოში საბუნებისმეტყველო და ტექნოლოგიური დარგების განვითარებას, ასევე მაღალკვალიფიციური სამუშაო ძალის მომზადებას. მთავარი უპირატესობა კი ამერიკული განათლება და ამერიკული დიპლომია. როდესაც კურსს ასრულებ, ხელში გიჭირავს საერთაშორისო დონეზე აკრედიტებული დიპლომი და კურსდამთავრებული არაფრით განსხვავდება კალიფორნიის კამპუსის კურსდამთავრებულისგან. ინფორმაციისთვის, საქართველოში განხორციელებული კომპაქტი მიჩნეულია ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ ინვესტიციად ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობის 1000 წრეულების გამოწვევის კორპორაციის მიერ სხვადასხვა ქვეყანაში განხორციელებულ კომპაქტებს შორის. ისე გამოდის, რომ ტურიზმს და კორონას მაინც ვერ გავხსნებით, დღეს რამდენჯერმე დაუბრუნდებით ამ თემას და ამჯერად ჩვენი მოკითხვის და ინტერესის სფერო არის თბილისის მიმდებარედ დასასვენებელ სარეკრეაციო სივრცეებში ეგრეთ წოდებული გასაქირავებელი სახლების ფასი. ნინი ლონგურაშვილმა მოიკითხა, რა დაგიჯდებათ თბილისის ახლო-მახლოს საქმიანებისათვის იმ ფონზე, რომ ვინ საფხულში აპირებს სამუშაო პროცესი გააგრძელოს, შედარებით გრილ ადგილზე დროის გატარება. ნახოთ, როგორი არის ფასები და რამდენად უწევს ადგილობრივი საფასო პოლიტიკა კონკურენციას ყველაზე ძვირად ღირებულ კურორტებს. Forbes-ი საქართველოს ყველაზე შემოსავლიანი აუდიტორული კომპანიების რეიტინგს ამზადებს. უმსხვილესი აუდიტორების ჯამური შემოსავალი გასულ წელს 43 მილიონი ლარი იყო. მონაცემები Forbes-მა EBIT ჯგუფთან ერთად მოამზადა და გააანალიზა. ქართული Forbes-ის რეიტინგის მიხედვით, საქართველოს ყველაზე შემოსავლიანი აუდიტორული კომპანიების სიის სათავეში დიდი 4-ეულის საერთაშორისო ბრენდები დომინირებენ. რეიტინგის სათავეში წელს EY საქართველოა, რომლის შემოსავალი აუდიტორული ანგარიშებიდან 10.379.197 ლარია. მას მოსდევს PricewaterhouseCoopers-ი და მისი შემოსავალი 8.880.175 ლარია. გასულ წელს KPMG საქართველოს შემოსავალი 0.7%-ით შემცირდა და 6.414.222 ლარი შეადგინა. მეოთხე ადგილს კი საერთაშორისო აუდიტორული კომპანია BDO-ს ქართული ოფისი იკავებს, რომლის შემოსავალმაც 5.678.808 ლარს მიაღწია. სიაში მეხუთე ადგილი დიდი 4-ეულის წევრმა Deloitte და Tushma დაიკავა 3.313.042 ლარით. ჯამში 2019 წლის მაჩვენებლის მიხედვით საქართველოს ყველაზე შემოსავლიანი აუდიტორული კომპანიების რეიტინგი ასე გამოიყურება. საქართველოში მოქმედი 15 უმსხვილესი აუდიტორული ფირმის ჯამური შემოსავალი გასულ წელს 43 მილიონი ლარი იყო, რაც 2018 წელთან შედარებით 5.6 მილიონი ლარით მეტი, ანუ 14.9%-ით მეტი იყო. ბიზნესი საქართველოში გამჭვირვალობის ზრდის თვალსაზრისით ერთ-ერთ ყველაზე დიდ რეფორმას გადის და კომპანიებს, რომლებიც შესაბამის კრიტერიუმებს აკმაყოფილებენ, აუდიტორული ანგარიშების საჯაროდ გამოქვეყნების ვალდებულება დაეკისრა. რეფორმის შედეგად ასობით კომპანიამ წლიური შედეგები გაასაჯაროვა, რამაც თავის მხრივ აუდიტორების მომსახურებაზე გაზარდა მოთხოვნა. Forbes-ი გთავაზობთ უმსხვილესი 10 აუდიტორული კომპანიის რეიტინგს შემოსავლების მიხედვით საქართველოში. როდის გიხდით, თვაც აგარაკე სახლები არ იყო, მაგრამ ის ვინც ალბათ ყველაზე მეტად აფასებს ამონიტორინგებს, აკეთებს შეფასებებს, მიმართებებს და ანალიტიკას, ალბათ იმ გამორჩეული კომპანიების, აუდიტორული კომპანიების რეიტინგი იყო, რომელიც Forbes-მა Grant Thornton-თან და EBIT ჯგუფთან კოოპერაციაში მოამზადა, ცოტა უფრო ფერადად გვინდა ამ ყველაფრის წარმოჩენა ამ კვირაში, რასაც ვიზავთ, იმიტომ რომ Forbes-ის ახალი გამოცემაც გამოდის და მალევე შემოგთავაზებთ. ამასობაში კი შემდეგ თემასაც დაგიანონსებთ. სატრანსპორტო დერეფნის კვლევის ცენტრი იუწყება, რომ რკინიგზის საკრედიტო რეიტინგის B+-დან B-მდე დაქვეითება არის მოსალოდნელი. ცენტრი ამბობს, რომ
არის მომენტები, რომელიც განაპირობებს ამ ნეგატიურ მოლოდინებს. სწორედ ამ კვლევის დეტალებით და მოსაზრებებით პაატა ცაგარეიშვილი, სატრანსპორტო დერეფნის კვლევის ცენტრის ხელმძღვანელს და დირექტორს თხოვეთ სტუმრობა საქმიან დილაში და ის რამდენიმე წუთში სარეკლამო პაუზის შემდეგ შემოგვიერთდება. ფრენების აღდგენასთან დაკავშირებით არანაირი ინფორმაცია არ გვაქვს. მთავრობას ჯერჯერობით დუმს ამბობს BMG-თან საქართველოს ავიაკომპანია სერვისეირის იგივე ვანილა სკაილის დირექტორი ამირან მანჯავიძე. თბილისის საკრებულომ დაამტკიცა იმ ადგილების ჩამონათვალი, სადაც მეორეული საბურავების, შავი და ფერადი ლითონების ჯართის ექსპლუატაციიდან გამოსული სატრანსპორტო საშუალებების და მათი ნაწილების ადვილად აალებადი, ფეთქებადი და ამტვრევადი მასალის განთავსება ან და რეალიზაცია იქნება დასაშვები და დაუშვებელი. გასულ კვირაში საქართველოს პრეზიდენტობით ზეთისხილის საერთაშორისო საბჭოს პირველი ონლაინ შეხვედრა დისტანციურად გაიმართა. 2020 წლის იანვარ-მაისის პერიოდში გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით სარკინიგზო ტვირთბრუნვა 400,000 ტონით არის გაზრდილი, საავტომობილო კი 100,000 ტონით შემცირებული. ქუთაისის შემოვლითი რკინიგზის 19 კილომეტრიან მონაკვეთზე ახალი ორი ზოლის მშენებლობა დასრულებულია. მოძრაობა როგორც დასავლეთის, ისე აღმოსავლეთის მიმართულებით სამხრივი ხდება. მთავრობის ინფორმაციით გზის დარჩენილი 22.3 კილომეტრიანი მონაკვეთის მშენებლობა წლის ბოლომდე დასრულდება, რის შემდეგაც ქუთაისის შემოვლითი გზა სრულად 4 ზოლიანი იქნება და ორივე მიმართულებით გაცალმხრივებული. წლის ბოლომდე ფაქტიურად ეს გზა სრულად გაიხსნება, რაც რა თქმა უნდა კომფორტთან ერთად უსაფრთხოების დიდი გარანტი იქნება ჩვენი მოქალაქეებისთვის და ქვეყნის სტუმრებისთვის. ერთმნიშვნელოვნად უმნიშვნელოვანი სიკვდილია ეს წითელი ხიდის არფის მონაკვეთში საერთოდ ამ მაგისტრალის წელს, რაც ხაზგასმით მინდა აღნიშნო, ამ მაგისტრალის 70 კილომეტრი გაიხსნება წლის ბოლომდე. ერთ კვირაში გავხსნით ალბათ სამტრედია გრიგოლეთის კიდე ერთ მონაკვეთს. ამ ზაფხულს შემოდგომამდე გავხსნით ხაშურის შემოვლით გზას, ხაშურის შემოვლით გზაც ასეთი უდიდესი დისკომფორტის შემქმნელი იყო წლების განმავლობაში ჩვენთვის ყველასთვის და მოქალაქეებისთვის და ახალ წლამდე 70 კილომეტრი იქნება ამ მაგისტრალის, აღმოსავლეთის დასავლეთის მაგისტრალის, რომელსაც ჩვენ გავხსნით. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით 1 ივლისის მონაცემებით სასოფლო-სამეურნეო მიწის მესაკუთრეთა სტიმულირების სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში 53,900 ფერმერს აგროქულები დაერიცხა. დარიცხული სუბსიდიის ოდენობა 10,700,000 ლარზე მეტი. აგროქულების დარიცხვა გრძელდება. აგროდიზელით ხელშეწყობის პროგრამით 91,500-ზე მეტმა ბენეფიციარმა ისარგებლა და სამინისტროს ინფორმაციით ფერმერებმა 24,000 ტონაზე მეტი მოცულობის აგროდიზელის ფასდაკლების ბარათი მიიღეს. იმ ფერმერებმა, რომლებმაც
ხელისუფლებამაც უკვე გაანახეს ფასდაკლების ბარათებით ჯამურად 2.200.000 ლარზე მეტ თანხას ზოგავენ. აგროდაზღვევის პროგრამის ფარგლებში ჯამში 14.000-ზე მეტი პოლისია გაცემული. 15 ჰექტრამდე მიწის ფართობია დაზღვეული, ხოლო დაზღვეული მოსავლის ღირებულება 134 მილიონ ლარს აღემატება. შეღავათიანი აგროკრედიტის პროგრამით ერთწლოვანი კულტურების მოყვანის მიმდინარე ხარჯების დაფინანსების უზრუნველყოფისათვის კი სახელმწიფო 6 თვის 100% განაკვეთს ფარავს. გაცემულია 1150 აგროსესხი. სესხის თანხა ჯამურად 20 მილიონ ლარს აჭარბებს. მათ შორის სააგენტოს მიერ პროცენტის გასაცემი თანადაფინანსება 1.700.000 ლარზე მეტია. აგროწარმოების ხელშეწყობის პროგრამაში კი რეგისტრირებულია 551 განაცხადი. უმეტესობა 250-ზე მეტი, რომელიც პროგრამის პირობებიან შესაბამისობაშია წარმოდგენილი, სასოფლო-სამეურნეო ტექნიკის თანადაფინანსებაზე მოთხოვნაა. სახელმწიფო ავტოპარკში ჰიბრიდულ ავტომობილებს უპირატესობა შესაძლოა კანონით მიენიჭოს. აღმასრულებელმა ხელისუფლებამ უნდა გაითვალისწინოს ელექტროძრავიანი და ჰიბრიდული ავტომობილების ეკონომიკური უპირატესობა შიგაწვისძრავიან ავტომობილთან შედარებით, რათა მოხდეს საბიუჯეტო სახსრების ეკონომია. ამის შესახებ ელექტროძრავიან სატრანსპორტო საშუალებებთან დაკავშირებული საკანონმდებლო ცვლილების აღსრულების კონტროლთან დაკავშირებული პარლამენტის გარემოს დაცვის და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის ანგარიშში წაიკითხავთ. ამავე ანგარიშში წერია, რომ ეს საკითხი კომიტეტის წევრებმა კერძო სექტორის წარმომადგენლებთანაც განიხილეს. ნორმატიული აქტების აღსრულების კონტროლის პროცესის ფარგლებში გარემოს კომიტეტის მიერ კერძო სექტორისგან ზეპირ მოსმენაზე მიღებული ინფორმაციით სახელმწიფო შესყიდვების განხორციელებისას ელექტროძრავიან სატრანსპორტო საშუალებებსა და ჰიბრიდებისათვის გათვალისწინებული უნდა იყოს გარკვეული ტიპის უპირატესობა, რათა სახელმწიფო ავტოპარკი განახლდეს ეკოლოგიურად სუფთა ტრანსპორტით. ასეთი ტრანსპორტი ეკონომიკურად უფრო მიზანშეწონილია, რადგან მისი ექსპლუატაცია მოითხოვს ნაკლებ დანახარს. წერია ანგარიში და იქვე მოყვანილია სომხეთის მაგალითი. ქართულ პროდუქციაზე მოთხოვნა გაიზარდა, ასეთია საკონსერვო ქარხანა კულას დირექტორის ვანო გოგლიძის დაკვირვების შედეგი პანდემიის განმავლობაში. ის BMG-სთან საუბრისას აღნიშნავს, რომ მიუხედავად COVID-ით გამოწვეული სირთულეებისა, ადგილობრივ და უცხოურ ბაზრებზე კულას ნაწარმზე მოთხოვნა იყო მზარდი. ასევე მან იმ გარემოებებზე გაამახვილა ჩვენთან საუბარში ყურადღება, რაც სოფლის მეურნეობის სექტორში დასაქმებულთა ხელშესაწყობად არის საჭირო. წარმომადგენლებს უნდათ მეტი დახმარება, რომ ის ქართულმა ფერმერმა რომ მოიყვანოს პროდუქცია, იცოდეს სად ჩააბარებს და გადაამუშავებს და იმ წარმოებასაც ჰქონდეს იმის გარანტია, რომ იმ ქსელში არ მოსთხოვენ დამატებით გადასახადებს, დამატებით წნეხს, სახელმწიფო ამაში უნდა დაეხმაროს, რომ მაქსიმალურად ქართულ შევუწყოთ ხელი და მივცეთ იაფი კრედიტები, მივცეთ ის გრანტები, რომელიც შემოდის საქართველოს. დღესდღეობით მიწის მასივებზე ხელმისაწვდომობა შეზღუდულია. ეს უკვე კომპანია თბილღვინოს დამფუძნებელმა გიორგი მარგველაშვილმა გითხრა, ის განმარტავს, რომ ღვინის ინდუსტრიის მეტად განვითარებისათვის მიწის ახალ ფართობებზე წვდომა არის საჭირო, რაშიც მნიშვნელოვნად უნდა ჩაერთოს სახელმწიფო. მისაწვდომობა მიწის მასივებზე არის შეზღუდული, იმიტომ რომ ჩვენ შეგვიძლია ვიყიდოთ მეორად ბაზარზე, ანუ უკვე კერძო ფლობელებისგან, მაგრამ სახელმწიფო საკუთრებაში არსებობს სასოფლო-სამეურნეო მიწები, რომელთა პრივატიზაციის პროცესი შეიძლება დაჩქარდეს, გახდეს ეფექტური. დღეიდან ერთიანი ეროვნული გამოცდები იწყება აბიტურიენტების მისაღებად. საქართველოს მასშტაბით 20-ზე მეტი საგამოცდო ცენტრი მოემზადა. თავდაპირველად აბიტურიენტები ქართულ ენასა და ლიტერატურას ჩააბარებენ. ხოლო ბოლო თვეების განმავლობაში ონლაინ სწავლების მიუხედავად ეროვნულ გამოცდებზე მინიმალური კომპეტენციის დადასტურების ზღვარი არ დაიწევს და არც რთული კითხვების რაოდენობაა შემცირებული. ასეა ინფორმაცია საგამოცდო ცენტრისგან, როგორ მიდის პროცესი ახლა და როგორია ვირუსის პრევენციისთვის ამოქმედებული წესები, რომელიც 2020 წლის ეროვნულ გამოცდებზე 19,300-ზე მეტ აბიტურიენტს შეეხება. თათია ჩაფიჩაძე გაგვაცნობს დეტალებს, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. თათია, დილა მშვიდობის და გისმენთ. დილამშვიდობის ანა, დიახ, მთელი ქვეყნის მასშტაბით დღეს ერთიანი ეროვნული გამოცდები 2024 საგამოცდო ცენტრში დაიწყო. ტრადიციულად წელსაც გამოცდები ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდით გაიხსნა, თუმცა წინა წლებისგან განსხვავებით წელს აბიტურიენტებს განსხვავებული რეკომენდაციების დაცვის ვალდებულება აქვთ. რეკომენდაციების შესაბამისად მათთვის მოინიშნა შესვლის ადგილები, ასევე ყველა მათგანმა გაიარა თერმოსკრინინგი და რაც შეეხება თვითონ საგამოცდო ცენტრში შესვლის პროცედურებს, ყველა
მათგანისთვის სავალდებულო იყო დეზობარიერის გასვლა, ასევე ხელის დამუშავება. განახლებული რეკომენდაციების შესაბამისად აბიტურიენტებს აღარ აქვთ ვალდებულება ნიღბის ტარება გამოცდის წერის დროს. რაც შეეხება კონდიცირება ჩაირთვება საგამოცდო ცენტრებში იმ შემთხვევაში, თუ კი ტემპერატურა 30 გრადუსს გადააჭარბებს. შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორი დღეს იმყოფებოდა 74 სკოლაში, სადაც ასევე 9 საათზე დაიწყო საგამოცდო პროცესი და როგორც მან ჩვენთან საუბრისას განაცხადა, 24-ვე საგამოცდო ცენტრში პროცესი მიმდინარეობს შეფერხებების გარეშე. რაც შეეხება იმ აბიტურიენტების რაოდენობას, ვისაც ტემპერატურა უფიქსირდებოდა, ჯერ ასეთი სტატისტიკა მათ არ აქვთ. ეს დაიწყო ერთიანი ეროვნული გამოცდები, წარმატება მინდა უსურვო ყველა აბიტურიენტს. დილის 8 საათზე საქართველოს მასშტაბით გაიხსნა 24 საგამოცდო ცენტრი და უკვე 8 საათიდან მოგზავნენ აბიტურიენტები. ისინი პირველ რიგში განთავსდებიან დისტანციის დაცვით ეზოში და შემდეგ ეტაპობრივად გადავლენ სექტორებში შესვლის წინ, რა თქმა უნდა, ისინი გაივლიან დეზობარიერზე, გაივლიან თერმოსკრინინგს და ამის შემდეგ მოხდება მათი შემოწმება დაცვის პოლიციის მიერ, რომ არ შეყვეთ რომელიმე ნივთი, რომელიც არ არის დაშვებული და შემდეგ უკვე ზუსტად 9 საათზე დაიწყება გამოცდა ყველა საგამოცდო ცენტრში. სტატისტიკას მოგაწოდებთ მოგვიანებით, ანუ 1 საათის განმავლობაში მიმდინარეობს რეგისტრაციის პროცესი, ასე რომ ეს პროცესი როცა დამთავრდება, სტატისტიკას მოგვიანებით მოგაწოდებთ. ერთიანი ეროვნული გამოცდების რეკომენდაციების შესაბამისად აბიტურიენტებს სამუშაო მაგიდების წინ დამონტაჟებული აქვთ ფარები და ბარიერები, ასევე მაგიდებს შორის დისტანცია განისაზღვრა 2 მეტრით. თვითონ აბიტურიენტები აცხადებენ, რომ შემუშავებული რეკომენდაციები მათთვის დამატებით სირთულეს არ წარმოადგენს და მზად არიან, რომ გამოცდები ყველა წესის შესაბამისად დაწერონ. ნამდვილად არ მიქრის პრობლემას მომზადებული ვარ და არ მივიღებ საერთოდ. ანუ არც პირბადე არ მიქრის პრობლემას და არც კონდიციონერი არ არის მგონი. მე მოლოდინი მაქვს რომ ჩავაბარებ და შეეხება პირბადებთან დაკავშირებით, დიდად მე მგონი მაინც არ უნდა შემიშალოს ხელი. ჩემთვის არ არის რთული და ვფიქრობ, რომ ყველაფერი ისე იქნება, როგორც საჭიროა. რეკომენდაციები ნამდვილად არ მიქმნის დისკომფორტს, რა ვიცი, ჩემთვის არ არის დისკომფორტი, ანუ არა, კომფორტულად ვარ საკმაოდ და განწყობა ძალიან კარგი მაქვს. ეროვნული გამოცდები 2020, როგორც უკვე გითხარით, ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდით დღეს სულ რამდენიმე წუთის წინ დაიწყო და ის 25 ივლისს დასრულდება. 25 ივლისს გაიმართება საგრანტო კონკურსი და რაც შეეხება უკვე მაგისტრანტების გამოცდას, ის 1-დან 4 აგვისტოს ჩათვლით გაგრძელდება. წელს ერთიან ეროვნულ გამოცდას 39300-ზე მეტი აბიტურიენტი აპარებს. მადლობა თათია, კიდევ ერთხელ წარმატებები მინდა აბიტურიენტებს უსურვო. საგამოცდო პროცესი აგვისტოს დასაწყისამდე გაგრძელდება და როგორც გითხარით, დედაქალაქის მასშტაბით მუნიციპალური ტრანსპორტი დილის 6 საათიდან იმუძრავებს შესაბამისი მიმართულებებით, სადაც საგამოცდო ცენტრებია განთავსებული. კიდევ ერთი სიუჟეტი უნდა შემოგთავაზოთ, ვიდრე სტუმარს უმასპინძლებთ, გლოვა და ვიზა ქართული წარმოების მხარდასაჭერად გაერთიანდნენ და გლოვის აპლიკაციიდან ქართული პროდუქციის გამოწერის და ვიზაბარათით გადახდის შემთხვევაში მომხმარებელს გადახდილი თანხის ნაწილი უკან დაუბრუნდება. დეტალები შეგვიძლია რეპორტაჟში ვნახოთ. დაუჭირე მხარი ქართულ წარმოებას გამოიწერე გლოვოს აპლიკაციიდან გადაიხადე ვიზაბარათით და დაიბრუნე გადახდილი თანხის ნაწილი მეორე დღესვე. ახალი შეთავაზება მომხმარებლებისთვის გლოვ ვიზასთან თანამშრომლობის ფარგლებში შექმნა. გადაწყვეტილების მოტივი ქართველი სტარტაპერებისთვის COVID-19-ით გამოწვეული კრიზისის დაძლევაში დახმარება და ონლაინ გაყიდვების წახალისება. ჩვენი მიზანია დავეხმაროთ მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებს საქართველოში, რომ ამ რთულ ვითარებაში მოახერხონ პროდუქციის რეალიზება და განვითარება, რომ არ გაჩერდნენ და მუდმივად ყავდეთ მომხმარებელი. ამიტომაც დავიწყეთ გლოვოსთან პარტნიორობა, რომლის ფარგლებშიც თუ კი თქვენ ქართულ წარმოებას გამოიწერთ გლოვოს მეშვეობით და გადაიხდით ვიზაბარათით დაიბრუნებთ გადახდილი თანხის ნაწილს 5 ლარს. ასე ვცდილობთ ადგილობრივი ბიზნესის წახალისებას რთული პერიოდის შემდეგ და ამ დროს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ონლაინ გაყიდვების გაზრდა კომპანიებისთვის. მსოფლიოში წამყვანი ტექნოლოგიური კომპანია გლოვო საქართველოში უკვე 2 წელზე მეტია ოპერირებს. ჯერ კიდევ გასულ წელს გლოვოს აპლიკაციას ქართული სტარტაპერების მხარდასაჭერად ახალი კატეგორია დაემატა. ჯორჯიან სტარტაპის კატეგორიაში მხოლოდ ქართული კომპანიების პროდუქტების შეტანაა შესაძლებელი. ადგილობრივი მცირე ბიზნესის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ პანდემიური ვითარების გამო დახურული სავაჭრო სივრცეების ფონზე მათი დახმარება განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო. გლოვო ძალიან დაგვეხმარა პანდემიის დროს გაყიდვების გაზრდაში. განსაკუთრებით კარგად იყიდებოდა ჰუდები, პირბადეები. დღეში სადღაც 7-დან 10 გამოძახებამდე იყო.
მოხდა, ანუ მართლა გლობალურ არ ყოფილიყო, მართლა არ ვიცით რა შევოდით და ჩვენი კომპანია მართლა ძალიან მადლობელი არის გლოვოსი გაყიდვების გაზრდაში და განსაკუთრებით ახლა ეს ახალი აქცია, რომელიც დაემატება ვიზა ბარათით გადახდის დროს კეშბექის 5 ლარის დაბრუნებით, ფიქრობ ძალიან წაახალისებს მომხმარებელს გლოვოსი. გლოვოს ამ სტარტაპმა ძალიან დიდი მუხტი მოგცა ამ პატარა კომპანიებს, რომ არ განვითარებულიყავით, არ შეგვეფერხებინა მუშაობა და პირიქით ახალი რაღაცები გვესწავლა, დაუშვათ delivery სისტემა ჩვენ აქამდე არ ქონდა და ძალიან დაგვეხმარა ეს, რომ განვითარებულიყავით ამ სფეროს და ვაპირებთ კიდევაც, რომ როცა კაფე გაიხსნებოდა და მოვლენ ჩვენი სტუმრები, ესეც გქონდეს, ანუ ეს delivery სისტემაც. გაყიდვების გაზრდა, ანუ აშკარა იყო, იმიტომ რომ იმ პერიოდში, ანუ ეს თანხები, რაც იყო, ანუ არ იყო ძალიან დიდი თანხებზე საუბარი, მაგრამ იმ პერიოდისთვის ძალიან კარგი დასაწყისი იყო, ასე რომ ვთქვათ. გლოვოს მეშვეობით 24 საათის განმავლობაში შეგიძლიათ ისარგებლოთ როგორც საკვების, ისე ფარმაცევტული პროდუქტის, პარფიუმერიის, ტექნიკისა და სხვადასხვა საყოფაცხოვრებო ნივთების შეკვეთის მომსახურებით. გლოვოთის სარგებლობა ამჟამად საქართველოს 5 ქალაქში, თბილისში, რუსთავში, ქუთაისში, ბათუმსა და ზუგდიდშია შესაძლებელი. სატრანსპორტო დერეფნის კვლევის ცენტრი საქართველოს რკინიგზის სასესხოვალდებულებთან დაკავშირებით ნანგაჟის წერს. როგორც ორგანიზაციის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ენათქვამი, რკინიგზის საკრედიტო რეიტინგის B+-დან B-მდე დაქვეითება მოსაოდნელი. საქართველოს რკინიგზის სასესხოვალდებულება შეადგენს $500 მილიონ, 7.75%-ით. ვადის დაფარვის ვადა კი 2022 წლით არის განსაზღვრული. არის თუ არა ეს ვალდებულება ერთადერთი მიზეზი და არგუმენტი პროგნოზისათვის და რა გავლენა აქვს ამ მოლოდინებზე პანდემია. სატრანსპორტო დერეფნის კვლევის ცენტრის დირექტორი პაადა ცაგარიაშვილი გვერდება საქმიანი დილას ეთერში. მოგესალმებით ბატონო პაადა, მადლობა იმის რომ ხართ ჩვენთან ერთად. თქვენ ამ განცხადებაში დეტალურად გაქვთ ყველა რიცხვი და მონაცემი ჩაშლილი და საქმიანი დილას მაყურებელსაც მინდა გაუზიაროთ დღეს არსებული სტატუს კვო, ვიდრე გადავალთ იმ მოლოდინის მიზეზებზე, რომელიც მე თავშივე ვახსენე, რა ვალდებულებებით არის დღეს რკინიგზა წარმოდგენილი, რა ვადაშია ეს ვალდებულებები დასაფერი და როგორი არის მისი ფინანსური მდგომარეობა. მოდით ორი სიტყვით აღნიშნავ, როგორია საკრედიტო რეიტინგი საქართველოს რკინიგზის. 2015 წლიდან 2020 წლამდე პოზიცია ვიტყოდი არასასურველია B+-ის დონეზეა, რაც ნიშნავს, რომ ეს არის არასაინვესტიციო ხარისხის მაღალი საკრედიტო რისკის დონე. ანუ ფაქტობრივად მიმზიდველი არ არის გარე ინვესტორების მხრიდან. 2012-2014 წლებში ერთი საფეხურით მაღლა იყო, BB- დონეზე იყო და გარკვეულწილად იმედის მომცემი იყო პერსპექტივის თვალსაზრისით. ორი სიტყვით ვთქვათ, ჩვენი მეზობელი სახელმწიფოების რკინიგზები სად იმყოფებიან, თუნდაც აზერბაიჯანის რკინიგზა, ყაზახეთის, თუნდაც რუსეთის რკინიგზა. სამივე ეს რკინიგზა არის BB- დონეზე, ანუ ფაქტობრივად 4 საფეხურით მაღლა არიან, რაც იმის წინაპირობა იძლევა, რომ ინვესტორი ღიად შევა და ჩადებს თანხებს აი თუნდაც ამ რკინიგზებში და მაგალითი არსებობს, რომ აზერბაიჯანის რკინიგზა შარშან 2019 წელს $600 მილიონი როგორც შინაგანი, ისე გარეგანი ინვესტიციები შეასრულა და სადღაც 40-50%-ის ფარგლებში იყო გარეგანი ინვესტიციები, რაც იმედის მომცველია. მაგრამ მნიშვნელოვანია ალბათ ქვეყნის საინვესტიციო რეიტინგიც, რომელიც დიდაცდენაში ვერ იქნება სახელმწიფო კომპანიას. მოდით ორი სიტყვით ვთქვათ, რამ გამოიწვია აი ეს მდგომარეობა, რაც დღეს საქართველოს რკინიგზაშია. ნუ თქვენ აღნიშნეთ, რომ 500 მილიონი სასესხოვალდებულება აქვს, მაგრამ 500 მილიონიანმა სასესხოვალდებულებამ გამოიწვია, რომ 2019 წელს საქართველოს რკინიგზის სესხის მომსახურების პროცენტმა 110 მილიონი ლარი შეადგინა. ეს არის ძალიან მაღალი რიცხვი. თუ მივიღებთ ხედველობაში, რომ საოპერაციო საქმიანობიდან მიღებული მოგების მარჟა, რასაც ჩვენ EBITDA-ს და თქვენ მოგეხსენებათ, რაც არის EBITDA-ს, აი ამ მაჩვენებელზე შევაფარდებთ, მივიღებთ, რომ თითქმის 51%, რაც კი საქართველოს რკინიგზის გადაზიდვებიდან გენერირდება, უნდა წავიდეს სასესხო მომსახურებაზე. ეს ძალიან დიდი თანხაა. თუ შედარებას გავაკეთებთ, ისე 2012 წელს ეს პროცენტი იყო 9%-ს შეადგენდა, დღეს 51%-ია. ალბათ შეიძლება დაისვას კითხვა, რომ ის სესხი, როდესაც ჩვენ ავიღეთ 2011 წელს და რომელიც მიმართული იყო როგორც
შემოვლითი რკინიგზისათვის, ესე მოდერნიზაციის რკინიგზისათვის ძალიან ნორმალურ ხედვას იძლეოდა, რომ 10 წლიან ჭრილში, როდესაც 9%-იანი სესხის მომსახურების პროცენტია, რეალურად შესაძლებელი იყო ამის გასტურება, მაგრამ რეალობამ სხვანაირი განშლა შემოსავლების კლების გამო და პროცენტული ბუნებრივია არა მარტო და აი ამ გვერდით ფაქტორებზეც მე შევეცდები გავშალო თემა და ვისაუბრო, გამომდინარე იქიდან, რომ მოდერნიზაციის პროექტი ძალიან მნიშვნელოვანია და მე ვიტყოდი, რომ აი სამკუნის პროექტი შეიძლება იყოს დავარქვათ, როდესაც ჩვენ ვცდილობთ, რომ ჩვენ უღელტეხილზე სიჩქარების და გამტარუნარიანობას გავზარდოთ, მაგრამ გამოდის რა, რომ როდესაც ჩვენ გავაჩერეთ დანაკლის ნავსადგური, ამ დროს გვჩება უკვე ვასრულებთ ამ მოდერნიზაციის პროექტს და თვითნაკადის მოზღობების პირობებში შესაძლებელია, რომ მოხდეს უკვე გამტარუნარიანობის უღელტეხილზე კი გავატარეთ, მაგრამ საქართველოს ნავსადგურებმა, ანუ მოხდა გარკვეული არასინქრონული განვითარება ჩვენი სატრანსპორტო. გვერდითა ეფექტებზე საუბრობდით, კიდე რა გვერდითი ეფექტებია? მოგახსენებთ, პირველ რიგში მოდით ინვესტორი რა კრიტერიუმებით შეაფასებს მიმზიდველობას საქართველოს რკინიგზის. პირველი დივიდენდები, სახელმწიფო ბიუჯეტში შეტანილი დივიდენდები. უნდა აღვნიშნოთ, რომ ბოლო 3 წელია საქართველოს რკინიგზის დივიდენდის სახით 0 ლარი აქვს გადახდილი. როდესაც თუნდაც 2011 წელს 150 მილიონი ლარი ქონდა ერთ წელიწადში დივიდენდის გადახდილი დივიდენდი. თუ ჩვენ გარკვეულწილად შევადარებთ 2007-2012 წლებში 295 მილიონი ლარი იყო შეტანილი სახელმწიფო ბიუჯეტში, ხოლო 2013-2019 წელს დივიდენდის სახით მხოლოდ 99 მილიონი. ანუ ფაქტობრივად სამჯერ მეტი თანხა შედიოდა დივიდენდის სახით, ძალიან მნიშვნელოვანია ინვესტორისთვის, რათა მიიღოს გადაწყვეტილება. წმინდა მოგება. დივიდენდებს გასცემდნენ სამჯერმეც, მაგას გულისხმობ. დიახ, აი ამ გარკვეულ ჭრილში. რკინიგზის წმინდა მოგება, ესე ძალიან მნიშვნელოვანი პარამეტრია. თუ ერთი წუთით ჩამოვაცილებთ შემოვლითი რკინიგზის ხარჯებს, რომელიც 2017-2018 წელს რკინიგზას მიეწერა, ასე ვთქვათ, და უბრალოდ შევადარებთ გარკვეულწილად 2007-დან 2012 მიეწერა თუ ჩამოეწერა ბატონო? გარკვეულწილად მიეწერა 2017-2018 წელს და აი ხარჯების აი ამ ნუსხაში გავიდა. 2007-2012 წლებში აი ეს თანხა 425 მილიონი დოლარია ეს ხარჯების შემოვლითი რკინიგზაზე. დიახ, აი თბილისის შემოვლითი რკინიგზის თანხა. 2007-2012 წელს 276 მილიონი დოლარი ნომინირებულ თანხაში ვიძახი, ეს იყო მიმართული ეს იყო რკინიგზის წმინდა მოგება. ანალოგიურად 2013-2019 წლებში რკინიგზის მოგება მხოლოდ 60 მილიონ დოლარს შეადგენდა. ანუ ფაქტობრივად აი ამ მოკლე პერიოდში 5ჯერ უფრო მეტი იყო რკინიგზის მოგება, ვიდრე 2013-2019 წლებში. ეს რამდენიმე არგუმენტია, მე შევეცდები უკვე გარკვეულწილად თვითნაკადებზეც გავაგრძელო. მაშინ მზარდია თვითნაკადები. აი რატომ ვიღებთ მაშინ ამ შედარებით უარყოფით საბოლოო რიცხვებს? მოდით, ესე ვთქვათ, თქვენ მხოლოდ 1 წლიან ჭრილში უყურეთ, რომ მზარდია, მაგრამ იმისათვის რომ ცურაჩი კლებადია. რა თქმა უნდა. და მილის ფაქტორი მინდა. აი ზუსტად ახლა აქედან აი ეს აზრი მინდა დავამატო და რამას განაპირობა ზუსტად საქართველოს რკინიგზისთვის უკვე 2010 წლიდან უნდა აღვნიშნოთ, რომ უკვე ცნობილი იყო, რომ შრალი მილსადენში გადამისამართებოდა ნავთობნაკადი. აქვე უნდა გკითხოთ, როგორ გავუშვა მომენტი ხელიდან. 2010 წელს ცნობილი რომ უნდა ყოფილიყო 2011-ში ხელმოწერა ობლიგაციებზე, რომელსაც მე იმ პერიოდშიც უყურებდი პოზიტიურად. რამდენად გამართლებული იყო იმ სასესხო ვალდებულებით და მომსახურებით პროცენტებისა, ვიდრე დღემდე, როგორც ეს მიყვება. იყო ეს სწორი ნაბიჯი თუ არა? ნახეთ, მე ამ კითხვას ასე გავცემდი პასუხს. ყველანაირი პირობა არსებობდა და ეხლა ციფრობით გეტყვით, რომ მაშინ რეალურად ოდესაც ნავთობნაკადის გადამისამართების წინაპირობად იყო რამდენი მოაკლდებოდა პროგნოზირებადი იყო. საქართველოს რკინიგზამ შეძლო 2009-2012-13 წლებში შრალი ტვირთების ზრდის უზრუნველყოფა. აი კონკრეტულად 7.4 მილიონი ტონიდან 10.7 მილიონ ტონამდე გაზარდა აი ამ 4 წლიან პერიოდში შრალი ტვირთები. რამაც დააკომპენსირა დაკარგული ნავთობის რაც გადავიდა ნავთობი. დააკომპენსირა. ეს პროცესი რომ გაგრძელებული იყო, ანდაც შენარჩუნებული იყო რაღაც გარკვეულ დონეზე, მაშინ ჩვენ
უკვე აღარ გვექნებოდა საოპერაციო ახალი ტვირთების მოზიდვა. რა თქმა უნდა, შრალი ტვირთების ეტაპობრივი ჩანაცვლება. ჩვენ აქ მივიღეთ დრამატული შედეგი, იმიტომ რომ 2014-19 წლებში 9.1 მილიონი ტონიდან ჩვენ შეგვიმცირდა 6.8 მილიონი ტონამდე შრალი ტვირთები. ანუ მივიღეთ რომ დრამატულად შეგვიმცირდა ნავთობნაკადიც და დრამატულად შეგვიმცირდა მშრალი ტვირთები. და ამან გამოიწვია საოპერაციო საქმიანობიდან შემოსავლების კლება. აი ეს უკვე განჭრეტადი არ იყო და ამიტომაც თქვენ კითხავს უბრუნდები რომ ბატონო ტვირთების ესეთი გადამისამართება ხომ არ არის საერთო სატრანსპორტო ხედვის პრობლემის ნაწილი, რომელიც ხელისუფლებას აქვს, იმიტომ რომ ცალკე აღებული მარტო რკინიგზა ტვირთებს ესე ვერ მოიზიდავს თუ არ არის სინქრონული მოქმედება რეგიონის მთავრობებს შორის, რკინიგზის უწყებებს შორის, ერთიან სატარიფო სისტემაზე და ამდაგვარი. მე ყოველთვის მოვისაკრისებდი განსაკუთრებით ბოლო წლებში, რომ ეს ხედვა არ არსებობს. უბრალოდ არ არის. მე გეთანხმები. შესაბამისად, აქ ხო არ არის ეს მე სამ პრობლემას დავასახელებ, ჩემთვის პირველი პრობლემა ეს არის, რომ რკინიგზა ნაწილია, რომ აი ამ ხედვის არარსებობაა და ესეც ხო არ აზიანებს ამას ყველაფერს. ბუნებრივია. მე აი თქვენ კითხვაზე რუსეთის მაგალითს ვიტყოდი, სადაც იქაც განჭრედადი იყო, რომ ის დიდი სივრცეა, რომ იქაც მილსადენში გადამისამართებოდა. მაგრამ რუსეთის მთავრობა იფიქრა იმაზე, რომ სხვადასხვა პორტებს და რკინიგზებს გარკვეული შეღავათი მისცა, პრეფერენციები მისცა და ამით დაუბალანსა ის წაგებული, დაკარგული თვითნაკადის მოცულობა. არა, რკინიგზაზე შეღავათები კი არა, მე მგონი ერთი დიდი სოციალურ საწარმოდ გადაიქცა. 13,000-ზე მეტი ადამიანი მუშაობს და ვისაც არ იმაშობ, მე კიდე ერთხელ ვამბობ, რკინიგზას ყავს სამეთვალყურეო საბჭო, რკინიგზა არის სახელმწიფო საწარმო და რკინიგზა არის სახელმწიფო ხედვის ნაწილი. შესაბამისად, ჩვენ გვაქვს ის შედეგი, რაც გვაქვს. თუ ჩვენ მანდ ვასაქმებთ ყველას და გვინდა რომ ეს საწარმო იყოს არა მომგებიანი, არამედ გვინდა რომ იყოს ისეთი, როგორიც არის, მივიღეთ ის შედეგი, რაც გვაქვს. შესაბამისად, აქ ეს გარემოებები მე მაფიქრებინებს, რომ დღეს ამ საწარმოს დანიშნულება არის ის, რომ ის უნდა იყოს სოციალური. სახელმწიფომ ესეთი დამოკიდებულება გამოხატა და მიიღო. ჩემი კითხვა არის ფინანსებთან მიმართებაში, ბატონო ბატა, არსებობდა თუ არა გამართლება, რაც კითხვას უბრუნდები 2011 წელს ამ ობლიგაციების გამოშვებისა და შემდგომ თქვენ როგორ ხედავთ რა ფორმით გადაწყვეტ სახელმწიფო მის დაკომპენსირებას, იმიტომ რომ მოვიდა უკვე ვადები ამის გადახდისა, თქვენი აზრით რა გეგმიწავა სახელმწიფო ან რა უნდა გააკეთოს? გადავადების გეგმა. თქვენ ფიქრობთ რეფინანსირებას თუ 2027 წლამდე უკვე არის ამის წინაპირობაც, რომ გადავადეს, იმიტომ რომ პრაქტიკულად სასაზღვრო ვალდებულების გასტუმრება, სესხის მომსახურების გასტუმრება რკინიგზას არ შეუძლია, რაც უნდა საოპერაციო საქმიანობიდან შემოსავალი იყოს, უნდა გადავადდეს, მაგრამ პარალელურ რეჟიმში, აი ხა მე მაგალითად ძალიან ხალხს ვუჭებ მთავრობის პრემიერის 2019 წლის სექტემბერში, როდესაც ის პრემიერი გახდა, პირველად მან გააჟღერა თავის საპროგრამო დოკუმენტში, მანამდე არსად არ ყოფილა, რომ აი ამონ არის წავიკითხავ. დარგის ეფექტურობის, იგულისხმება რკინიგზის დარგის ეფექტურობის გაზრდის მიზნით იგეგმება სარკინიგზო დარგის რესტრუქტურიზაცია, ახალი საკანონმდებლო და ინსტიტუციონალური რეფორმების განხორციელება. თითქმის 2 წელი გავიდა მისი საპრემიერო სიტყვიდან და ეს მიმართულება ისევ ადგილზეა და არ დაძულა. ზუსტად 13,000 ადვოკატად ვერ გამოვდგები, მაგრამ ფორმატი რახან ინტერვიუ გვაქვს მაფიქრებინებს ესეც, რომ სულ მახსენდება ბატონო, ეგ განცხადება არის და პარალელურად მეორე ხელი გარკვეულ საწარმოებს უწესებს შეღავათებს რკინიგზო ტარიფებზე. ანუ რკინიგზას ეზრდება მიუღებელი შემოსავალი. იგივე გავიხსენოთ 6 თვის განმავლობაში ჩართული აგარის საწარმო, რომელიც ძალიან მაგარი ამბავია, რომ 500 კაცი დასანქნა, მაგრამ რაღაცა ნაწილი აქედან კიდევ მოაკლდა რკინიგზას. იქ კიდე რაღაცა მოაკლდა. იქ 13,000 ადამიანი ხვდებით ხო რას ლაპარაკობ? ეს რაღაცა მგონია, რომ რაღაც საერთო დამოკიდებულების და ხედვის ნაწილია. პრობლემა უფრო დიდია და ამ გათვლებიდან გამომდინარე, რასაც თქვენ გადავადა, თქვა, ეს არის ჩემ პირადად ბოლო კითხვა 2027 წლამდე. წარმოვიდგინოთ, რომ ესე მოხდა. რას იძლევა საერთო სურათი პროგნოზში? ანუ არის პოტენციალი ტვირთების მოზიდვისა, თქვენ ხედავთ? აი აქ რა პერსპექტივები აქვს რკინიგზას და რა უნდა გაკეთდეს? აი თუნდაც ერთ მაგალითს ვიტყვი. ყაზახეთი მაგალითად. ყაზახეთის ექსპორტ-იმპორტი სარკინიგზო მიმართულებით წელიწადში არის სადღაც 130-140 მილიონი ტონა. ანუ კი, დიდი ნაწილი რუსეთში მიდის და რუსეთიდან შემოდის, მაგრამ აი ამ ტვირთის 1%-იც არ მოდის საქართველოზე გამავალი სატრანსპორტო დერეფნით.
ანუ ფაქტობრივად ყაზახეთი, რომელიც პირობითად უნდა იყოს აი ბეღელი თვითნაკადის, აი ამორთული არის საერთო ქსელიდან. ასეთი რეზერვები არის უზბეკეთში, ასეთი რეზერვებიც არის თურქმენეთში და აი ამ მიმართულებით მე ვიტყოდი რომ ძალიან მიშვებულია სამუშაო თვითების მოზიდვის და თვითნაკადების მე ვიტყოდი ყველა საწარმოზე უნდა გავიდეს არა მარტო საქართველოს, ჯამში საქართველოს, აზერბაიჯანის ერთობლივი სარკინიგზო ოპერატორი რომ მოიზიდოს ეს თვითნაკადი. წარმოიდგინეთ ყაზახეთი აი ამ ხელა თვითნაკადი გააჩინა და იმის 1%-ის შესაძლებლობას ვიყენებთ. ანუ რეზერვი აქ რა თქმა უნდა არის, მაგრამ ყველაფერი რა თქმა უნდა ოპტიმიზაციაში უნდა ვეძებოთ. მე თქვენ გეთანხმებით რომ 13,000 ადამიანი დღესდღეობით, როდესაც 10 მილიონ ტონას ვზიდავთ ტვირთს 13,000 და როდესაც ბალტიის ქვეყნები 45 მილიონ ტონა ტვირთს ზიდავენ და 7-8,000 ადამიანია და რომ გავყოთ ერთი მეორეზე მივიღეთ 5 მაჩვენებელს და ეს ძალიან დიდი თანაშემწეობიდან ბოდიში ბატონ პატა არ მინდოდა იმიტომ რომ მე თქვენ მაინც ტვირთების თემაზე გამოგხდებით დღესასაუბროთ რომ ემატება მართლობითი იერარქიული პრობლემები იქ საპარტნიორო ფონდი რომლის მომავალი გაურკვეველია ეკონომიკის სამინისტრო იქ თვითონ ფედერალური მთავრობა ვისი ამონარიდის თქვენ წაიკითხეთ მოკლედ მე ვთქვი რომ ერთი დიდი ხედვის პრობლემაა გარდა ბევრი სხვა პრობლემებისა ბუნებრივია გავაგრძელოთ ამაზე კიდე ბევრი საუბრები და რაღაც სიუჟეტებსაც დავუთმოთ. მადლობა მოგზაურობისთვის, ბატონ პაატა. პაატა ცაგარეიშვილი, სატრანსპორტო დეეფნის კვლევის ცენტრის დირექტორი. საინტერესოა ყოველთვის მასთან საუბარი და გარკვეული პროგნოზები ტვირთბრუნვასთან დაკავშირებითაც დაიდება და მივადევნებთ მის კვლევებსაც თვალყურს. როგორ ხარჯავს სახელმწიფო ფულს რამდენი სიბი და IP მოქმედებს ქვეყანაში და როგორ ნაწილდება გადასახადის გადამხდელთან თანხები? ანუკა ჯოხაძე ახალგაზრდობის სააგენტოს მუშაობის გეგმას და სტრატეგიას რამდენიმე წუთში წამოგვიდგენს და სტუდიაში საუბარს გავაგრძელებთ ასევე დურ მახარაძესთან რეფორმების გუნდის წარმომადგენელთან. სპორტის და ახალგაზრდობის სამინისტროს გაუქმების და სამინისტროების შერწყმის შემდეგ განახლებულ დასახელებებში ახალგაზრდობა გაქრა. ამასობაში გაჩნდა სიბი ახალგაზრდობის სააგენტო, რომლის მიზანი და ფუნქციაც მთავრობის დადგენილებით განისაზღვრა და ახალგაზრდული პოლიტიკის სტრატეგიის შემუშავება იყო ამოსავალი წერტილი. სააგენტოს საქმიანობა ოფიციალურად 2019 წლის სექტემბერში დაიწყო. ამ დროის განმავლობაში რამდენიმე ამბავი ამ სააგენტოს პროექტებზე თუ გეგმებზე მოკლეს სიახლეთ გაგაცანეთ კიდეც, თუმცა დღეს გადავწყვეტთ რომ მოგვეკითხა და მოგვეყოლა რა გაკეთდა დღემდე. რა გეგმები აქვთ ახლად შექმნილ სააგენტოში, რა ახალი, მაგრამ მაინც ახლად შექმნილ სააგენტოში და როგორია მათი ხედვა? ანუკა ჯოხაძე ესაუბრა ახალგაზრდობის სააგენტოს ხელმძღვანელს, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ანუკა დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა ანა. ახალგაზრდობის სააგენტო ყოფილი პრემიერ-მინისტრის მამუკა ბახტაძის 2019 წლის 26 აგვისტოს დადგენილებით შეიქმნა. ამასთან მალევე გახდა ცნობილი, რომ სააგენტოს უხელმძღვანელებდა რეზო ჩარკვიანი, რომელიც იქამდე მამუკა ბახტაძის მრჩეველის პოსტს იკავებდა ახალგაზრდულ საკითხებში. ახალგაზრდობის სააგენტო განათლების სამინისტროს სამი საჯარო სამართლის იურიდიული პირის სამართალ მემკვიდრე გახდა. როგორც სააგენტოში დღეს განმარტავენ ყოფილი სიპების, ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდისა და ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრის საქმიანობა კოორდინირებულად საერთო ხედვით არ ხორციელდებოდა. შესაბამისად, აუცილებელი იყო სტრუქტურული ერთეულის შექმნა, რომელიც ბიუროკრატიას შეამცირებდა და ხარჯებს დაზოგავდა. სამივე ახლა სიმართლე ვთქვათ, არაკოორდინირებული იყო. საერთო ხედვის გარეშე არ მიდიოდა სფეროს განვითარება და ამიტომ როგორც ვთქვით, ეს პირველი სტრუქტურული რეფორმა გახდა საჭირო და ეს სამი გავაერთიანეთ. ერთი რომ ბიუროკრატიის შემცირება მოხდა, ამითი რაც თავისთავად ყოველთვის ეგრევე სადაც მინიმუმ 30%-ით ბუნებრივად ეფექტურობა ზრდის. სამი რა უწყება, ხდება ერთი უწყება. შემდეგ მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანია რომ რა ქვია ბიუჯეტი იმ სამი უწყების ჯამურად წლიური ბიუჯეტი იყო სადაც 8 მილიონამდე და ჩვენი გაერთიანებული სააგენტოს ბიუჯეტი კიდე 5 მილიონი არის. 2019 წლის სექტემბერში ახალგაზრდობის სააგენტო მუშაობა ოფიციალურად დაიწყო. რა მიმართულებით გააგრძელა? მუშაობა 54 კაციანმა გუნდმა, რომელიც 2020 წლის ბიუჯეტის პროექტის თანახმად 5 მილიონი ლარით ფინანსდებოდა. როგორც სააგენტოს ხელმძღვანელი ბიემნისთან აცხადებს, ახალგაზრდობის სააგენტოს მთავარი მოვალეობა ქვეყანაში ახალგაზრდული სფეროს ეკოსისტემის შექმნაა. კითხვაზე თუ რა პროექტები განხორციელდა, სააგენტოს მიერ დღემდე ჩარკვიანი პასუხობს, რომ შეიქმნა 9 პუნქტიანი რეფორმა, რომლის მიხედვითაც ქვეყანაში ახალგაზრდული სფეროს ეკოსისტემა უნდა ჩამოყალიბდეს. მისი განმარტებით, მათი ძირითადი მიზანი და ხედვა ერთია. იყვნენ ზოგადი პოლიტიკის შემქმნელები, ხოლო მოკლევადიანი პროექტების აღსრულება უკვე კერძო სექტორს გადააბარონ.
პროექტებში ჩვენ თუ გულისხმობთ მოკლევადიან პროექტებს, მოკლევანი პროექტები ეს შეიძლება იყოს ჩვენი საქმიანობის როგორც policy maker-ი უწყების საქმიანობის 5% მეტი ვერა. იმიტომ რომ ჩვენი მთავარი ამოცანა არის ეკოსისტემა შეიქმნას. იმიტომ რომ ეკოსისტემის შექმნა და ეკოსისტემისთვის შესაბამისი ადამიანური რესურსის განვითარება არის მთავარი რაც უზრუნველყოფს სფეროს უკვე მდგრად განვითარებას და მდგრად და ეფექტურ ფუნქციონირებას. ჩვენ policy maker-ები თუმცა ეკოსისტემას ვადგენთ და ხელს უწყობთ, პროექტები, პროგრამები, უშუალოდ განხორციელება რაღაცა, ეს სახელმწიფოს საქმე არ უნდა იყოს, ეს უნდა იყოს კერძო ბაზრის საქმე, რომელშიც მათ შორის ამ პროექტებში სფეროში კონკურენცია იქნება, რაც ხარისხს ზრდის. სამწლიანი რეფორმის, რომლის თეორიულ ნაწილზე მუშაობა თებერვალში დასრულდა და მისი აღსრულება თებერვალში უნდა დაწყებულიყო, ერთ-ერთი პუნქტი ქვეყანაში პროფესიული ახალგაზრდული მუშაკების გადამზადება იყო. როგორც სააგენტოს ხელმძღვანელი ამბობს, აღნიშნული მიმართულება ევროპის ქვეყნებში კარგად აპრობირებულია, ხოლო საქართველოში მის შესახებ არც თუ ისე ბევრმა იცის. ახალგაზრდა მუშაკის უმთავრესი მოვალეობა ახალგაზრდებს არაფორმალური განათლების საშუალებით 8 ძირითადი კომპეტენცია გადასცეს, რომელიც ევროკავშირის მიერ არის დადგენილი. როგორც ჩარკვიანი ამბობს, მუშაკების გადამზადება უკვე დაწყებულია. პანდემიამდე რა იყო უშუალოდ დაწყებული? ეს იყო დაწყებული პირველი მთავარი მიმართულება, რაც თქვი, youth work ახალგაზრდული საქონლისა და ახალგაზრდული მუშაკების მიმართულების რეფორმის აღსრულება იყო დაწყებული. რაც ნიშნავს იმას, რომ პირველად საქართველოში სახელმწიფოს მიერ აღიარებული სასერტიფიკატო პროგრამა შეიქმნა და დაიწყო ახალგაზრდული მუშაკების გადამზადება. აგვისტოში ველოდებით ევროკავშირის გრანტს 1 მილიონი ევროს ფარგლებში, რითაც საქართველოში კერძო უნივერსიტეტებისთვის შევქმნით სამაგისტრო პროგრამას ახალგაზრდული მუშაკის და იარსებებს უკვე მაგისტრატურა ახალგაზრდული მუშაკებისთვის. 2020 წლის ბიუჯეტის მიხედვით სააგენტოს ახალგაზრდული სფეროს ეკოსისტემის შექმნისთვის სახელმწიფო 5 მილიონი ლარით აფინანსებდა, საიდანაც ხარჯვით ნაწილს რომ ჩავხედოთ 54 ადამიანის სახელმწიფო ფონდი 1,150,000 ლარი იყო. თუმცა უკვე კორექტირებული ბიუჯეტის მიხედვით სააგენტოს ბიუჯეტი 1,5 მილიონით შემცირდა. შესაბამისად უნდა დაკორექტირებულიყო სააგენტოს ხარჯვითი ნაწილის, თუმცა როგორც რეზო ჩარკვიანი ამბობს, დონორებისგან მოზიდული სახსრების გათვალისწინებით ხარჯების დაკორექტირება არ მომხდარა. დაახლოებით 1,5 მილიონიდან დაახლოებით 1 მილიონი ლარის მოზიდვა მოხერხდა, რამაც არ შეაჩერა. ვინაიდან ბანაკები აღარ გაკეთდებოდა, თქვათ ის 9 მილიონიც აღარ იყო, თქვათ პრობლემა, რომ ვერ მოვიზიდეთ. კიდევ 700,000 უნდა დაგვიმტკიცდეს დამატებით, რაც თუ საჭირო იქნება, რომ თქვათ რაღაც გაძლიერდეს, მაგალითად პანდემიის გამო დიჯიტალ მიმართულების კიდე დამატება, ამისთვის არის კიდევ 700,000 და პლუს კიდე 300,000, რომელიც მანამდე ისედაც ჰქონდა დამტკიცებული საერთაშორისო დონორებისგან იმაზე ბანაკებზე, მაგალითად კონკრეტულად, ის 300,000 ვინაიდან ბანაკები არ ხორციელდება, რა ქვია, აი ამ მიმართულებების შესავსებად გამოიყენება. სამწლიანი რეფორმის ნაწილია რეგიონებში ახალგაზრდული საქმიანობის განვითარებას, რომელზეც როგორც სააგენტოში ამბობენ, მუშაობა ამ ეტაპზე მიმდინარეობს. ჩატარდა ახალგაზრდების საჭიროებებთან დაკავშირებით კვლევაც, რომლის შედეგები ცნობილი ივლისის ბოლოს გახდება. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ რეფორმის ერთ-ერთი მიმართულება ახალგაზრდული ბანაკების ორგანიზებაა, წელს ყოველთვის ცნობილი მომავლის ბანაკები, რომლებიც საქართველოს მასშტაბით რამდენიმე ლოკაციაზე წლების განმავლობაში იყო, არ ჩატარდება. მიზეზად სააგენტოში ქვეყანაში განვითარებულ მოვლენებს ასახელებენ. თუმცა აქვე ისიც უნდა ითქვას, რომ სააგენტოს ზოგადად ბანაკებთან მიმართებით სრულად ახალი ხედვა აქვს, რომელზეც აუცილებლად მოგიყვებით უფრო მეც, თუმცა დღეს არა. მიმდინარე კვირის განმავლობაში ცალკე სიუჟეტს დაუთმობთ აღნიშნულ თემას და გიამბობთ თუ რატომ თქვა უარი ახლად ჩამოყალიბებულმა სააგენტომ პროგრამა მომავლის ბანაკზე და როგორ განახორციელებს სააგენტოს ახალი გუნდი მომავალში ბანაკებს. მაშინ როცა მისი გაჩერების მიზეზი უკვე კორონავირუსი აღარ იქნება. ასე რომ დაგველოდეთ. მადლობა ანუკას ამ ინტერვიუსთვის, საინტერესოების დაანონსებისთვისაც და აუცილებლად დაუთმობთ ამ ყველაფერს დროს. ახალგაზრდობის სააგენტოს ბიუჯეტი 5 მილიონით არის განსაზღვრული, თუმცა სიპებისთვის და აიპებისთვის გამყოფილი თანხა საერთო ჯამში ბევრად მეტია. როგორ იხარჯება ეს თანხები, რამდენად არის განსაზღვრული მისი ხარჯვის ეფექტურობა და მიზანშეწონილობა, ამაზე დურუ მახარაძესთან რეფორმების გუნდის წარმომადგენელთან ვისაუბრებთ, რომელიც შემოგვიერთდა სტუდიაში. მადლობა, ხარ ჩვენთან ერთად. სანამ სიპებზე და აიპებზე ანას მიერ დაანონსებულზე გადავალთ და შედარებით დიდ სურათზე რამდენად მისაღებია თქვენთვის არგუმენტები, რაზეც ბატონი ჩარკვიანი საუბრობდა სულ რამდენიმე წუთის წინ.
და ღირს ამ შემთხვევაში გათვალისწინება არგუმენტისა, რომელიც გულისხმობს ახალგაზრდული მიმართულებით, სამი სხვადასხვა მიმართულების არსებობას. ამას ამაგრებს არგუმენტით, რომ იყო გაცილებით მეტი თანხა, თქვათ იყო 8 მილიონი იხარჯებოდა, თან იხარჯებოდა არაკოორდინირებულად, მოხდა თავმოყრა და არის 5 მილიონი. და გრანტებითაც დაიწყო ის რაც მოაკლდა 2020 წელს, როცა თქვათ პრემიერ-მინისტრმა და ფინანსთა მინისტრმა ჩამოუარეს კორონა ეფექტით ყველას უწყებებს, 1,5 მილიონი საკმაოდ დიდი ნაწილი ამის მეოთხედი მოაკლდა და აბალანსებს გრანტებით. ასეთი მიდგომა რამდენად ამართლებს მაინც უწყების დანიშნულებასაც და თქვენ შეხედულება მაინტერესებს ამ თემაზე. კი, ზოგადად შემცირების მიმართულებით სიარული სწორია, მით უმეტეს ახალგაზრდობის მიმართულებით, როცა რეალურად არ არის ისეთი კონკრეტული მნიშვნელოვანი საკითხები, რომ საჭირო იყოს რაღაც 10 სხვადასხვა უწყება, ან სხვადასხვა დირექტორი და ასე შემდეგ. ან თუ ერთიანი კოორდინაცია მოხდება და ეს საბოლოოდ გამოიწვევს იმას, რომ ამ სიპებში დასაქმებული ადამიანები შემცირდება, იქიდან გამომდინარე, რომ ხშირ შემთხვევაში ანუ ადამიანები უბრალოდ სამსახურში დადიან, მაგრამ რეალურ ღირებულებას არ ქმნიან, ეს შემცირების მიმართულება სწორი იქნება ამ ახალგაზრდობის კუთხითაც. აი ამ კუთხით ცოტა ფართოსურათზე რო გადავიდეთ, გამოდგება ეს რაღაც გარკვეულწილად ერთგვარ მოდელად სიპების და იპების ანალიზი რო გაკეთდეს, აი ესეთი რაღაც გამოსხილების მიმართულებით, იმიტომ რომ მე ვერ ვხედავ ვერანაირ საფუძველს, რომ კონდეს იმედი ან ენთუზიაზმი, რომ ვინმე დრამატულად გადახედავს სიპების თემას და მათ დანიშნულებას. სიპების თემაში ან ზოგადად მნიშვნელოვანი გვესმოდეთ, რომ სიპები არიან მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილი ჩვენი საზოგადოების, ზოგადად სიპები არ არის მხოლოდ თქვათ მსგავსი უწყებები, სიპები არის ასევე საჯარო სკოლები, ასევე არის უნივერსიტეტები, რაღაც ძალიან დიდი სფერო არის, 2 მილიარდი აქვს ჯამში დაფინანსება ყველა სიპს ერთად და აქედან ძირითადი ნაწილი რა თქმა უნდა სკოლებში და უმაღლეს განათლებაში მიდის, კულტურის ნაწილი არის დიდი დასაქმებული ყავს სიპებში 160,000 ადამიანი, რაც საკმაოდ დიდი მაჩვენებელია ჩვენი ქვეყნისთვის. საჯარო სექტორში ზოგადად მთლიანად ყავს 300,000 დასაქმებული, აქედან ნახევარზე ცოტა მეტი უკვე მთლიანად სიპებში არის თავმოყრილი. ანუ აქ პრობლემა ის არის, რომ იმდენად დიდი არის ეს მიმართულება, რომ იქ კონკრეტული რაღაც კონკრეტული უწყება ან კონკრეტული სიპი რასაკეთებს ალკეოღებული რა თანამშრომელი ყავს, რამდენად ის ხარჯეფექტურად მუშაობს, რამდენად ღირებულებას ქმნის, მაგის გატკბება უფრო რთული ხდება. შესაბამისად რთულიც ხდება უფრო გადაწყვეტილებას. და ზოგადად რო შევაფასოთ ასე ვთქვათ სახელმწიფოს მხრიდან ხარჯეფექტურობის თვალსაზრისით, ბოლო 8 წლის განმავლობაში დასაქმება საჯარო სექტორში გაზრდილი არის 50,000 ადამიანით. ანუ რა საჭიროება იყო, რომ ეს ადამიანები დაიქირავებენ სახელმწიფოს, გაურკვეველია, იქიდან გამომდინარე, ამ მნიშვნელოვანი ცვლილება სახელმწიფო სტრუქტურებში არ მოხდინა, რომელიც საჭიროებას მოითხოვდა, რომ ამდენი ადამიანი დასაქმებული იყო დამატებით. ანუ ძირითადად ეს ხდება ხოლმე იმით, რომ რაღაც პარტაქტივს აფინანსებენ, ანუ ეგრეთ წოდებული უჩინარი თანამშრომელი არის, ძალიან ბევრ ეშლება უმშევრობაზე ზრუნავენ. უმშევრობაზე უფრო სხვა კუთხით უნდა ვიზრუნოთ. და არაცა გადასახადის გადამხდელობის თანხებით, რომელიც რეალურად გამოდის. ანუ უკაცრავად ჩავეჭერი. რეალურად სიპების შემთხვევაში რამდენად არსებობს დღეს არსებული მისი, ვთქვათ, იურიდიული თუ სამართლებრივი სტატუსიდან გამომდინარე შესაძლებლობა, რომ საერთოდ განისაზღვროს სწორედ ამ დახარჯულ თანხებიდან გამომდინარე მიზნობრიობა და ეფექტურობა. იმიტომ რომ ის ცოტა განსხვავებული სტრუქტურა არის სახელმწიფო, ვთქვათ, სტრუქტურებში დასაქმებისგან გამომდინარე თქვენ ახსენეთ, რომ დამატებით იქმნება და ძალიან ჭირს ზოგ შემთხვევაში რეალურად შექმნილი ღირებულებების გამოყოფა, მაგრამ თვითონ ეს სტრუქტურა, ანუ კონკრეტულად რაღაც სიპების წინააღმდეგ ბრძოლის, ვთქვათ, გამოკიარ კითხულობ ამას, ანუ რამდენად აძლევს სახელმწიფოს იმის განსაზღვრას საშუალებას, რომ მიზანი და ეფექტურობა შემდეგ განსაზღვროს. უნივერსიტეტებს არც დურო არ არის, ჩვენ ვლაპარაკობთ. მაგალითად, სკოლების შემთხვევაში რთულია მაგის განსაზღვრა და რთულია შეფასება ამ კონკრეტულად მაგის ასევე უნივერსიტეტს. ან მან თავარი პრობლემა ის არის და თავარი ჩვენი ამოცანა რაც უნდა იყოს, ის არის, რომ ანუ მაქსიმალურად გამჭირვალე იყოს პროცესი და მაქსიმალურად ხელი მიუწვდომდეს ნებისმიერ ადამიანს, თქვათ, როგორ მიმდინარეობს ხარჯები, რა შეიხარჯება, ანუ რა საქმიანობს ზოგადად ამის ინფორმაცია უნდა
იყოს მისაღები ნებისმიერი ადამიანისთვის. ანუ ეს პრობლემა იმიტომ გვაქვს, რომ რეალურად არ ხდება, ანუ ეს სისტემები არ არის ელექტრონიზაცია, ელექტრონული არ არის, ან თუ გინდა რომ რაღაც კონკრეტული სიბრზე ინფორმაცია მიიღო, ძალიან ბევრი ბიუროკრატიული ბარიერების გადალახვა გიწევს და მას შემდეგაც შეიძლება ვერ მიიღოს სრული ინფორმაცია და შესაბამისად, ანუ მხოლოდ სახელმწიფოს კი არა, ანუ ცალკეულ არასამთავრობო ორგანიზაციას ან ადამიანსაც კი არ შეუძლია შეაფასოს, რამდენად სწორად იხარჯება იქ თანხა, რამდენად სწორად ყავს აყვანილი თანამშრომლები და ასე შემდეგ. ალბათ მათემატიკურად ასე გადაჭრა, რომ თქვა გავანახევროთ ან 1/3 მოვაკლოთ ან 2/3 მოვაკლოთ ამ სიპების რაოდენობას ან თქვა ადამიანურ რესურსს, ძალიან რთული იქნება სწორად იმ ბუნდოვანებიდან გამომდინარე, რაც მას უკავშირდება, მაგრამ იმ ხარჯებიდან გამომდინარე, რაც სწორედ ამ მიმართულებით არის სახელმწიფო ბიუჯეტიდან გადანაწილებული, რა რესურსი შეიძლება იყოს გამოთავისუფლებული თუნდაც იმ წინა წლების პრაქტიკით, რაც ჰქონდა, როცა სიპებში და იპებში კი არ იყვნენ ადამიანები დასაქმებულები, არამედ იყვნენ ოფიციალურად საჯარო უწყებების წარმომადგენლები. კონკრეტული თანხის როგორც აღნიშნეთ, დასახელება საკმაოდ რთულია, ამ სპეციფიკიდან გამომდინარე, რომ ძალიან ბევრია და ცალკეულ შემთხვევაში ბიუჯეტები რა აიყო, ახლა როგორ არის ჩაშლილი ჭირს, მაგრამ ცალკეულში ვიცით, ან მოცემულია ასევე სახელმწიფო ბიუჯეტის მოცემულია თითოეულის რა ბიუჯეტები აქვს. უბრალოდ მაშინ უნდა შევიდეთ შიგნით თითოეული კონკრეტული მაგალითად უნივერსიტეტი რო აიყო, შიგნით უნდა შეხვიდე რა თანხის დაზოგვა შეიძლება, ან თქვათ თეატრები ფინანსდება, ან კულტურის სფეროები მაგალითად ასევე ფინანსდება ერისიონი, ბასიანი, ცეკვის ანსამბლები, ან თითოეულ კონკრეტულ სიფში უნდა შეხვიდე და იქ უნდა გაარკვიე უკვე რა რისი დასოგვა შეიძლება. ამ კუთხით საერთაშორისო გამჭირვალობას 2020 წლის შედეგებითაც კი ჩვენი ბიუჯეტი, საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტი გამჭირვალობის კუთხით მაინც მეხუთე ადგილზე რჩება, მიუხედავად გარკვეული დათქმებისა, რომ კიდევ გარკვეული ნაბიჯები არის გადასადგმელი. მე არ მოვყვები ხა იმ 7 პუნქტიან სიას. ამის გათვალისწინებითაც რა მიგაჩნია, რომ ჩვენი ბიუჯეტი არ არის სათანადოდ გამჭირვალე იმისთვის, რაც ჩვენ ორთავეს, სამთავეს და ანალიტიკოსებს გვიყვავს კვლევა და უფრო მეტი ჩაშლა, თუ რა რჩება პრობლემად, იმიტომ რომ TI-ის ეს ზღვარი დაბალი არ არის ხომ დამეთანხმე. ყველაზე დიდი შავი ხვრელი ამ შემთხვევაში არის არა სიპები, არამედ სახელმწიფო კომპანიები, სადაც ყველაზე დიდ ზარალს განიცდის მთავრობა და მაგალითად ბოლო 6 წლის განმავლობაში 2.6 მილიარდი იზარალა სახელმწიფო კომპანიებმა და ამ პერიოდის განმავლობაში 2.9 მილიარდი სახელმწიფო ვალდებულებები აიღეს. ანუ ერთის მხრივ ვალი აიღე ამ კომპანიებმა, ანუ ჩვენი გადასახდელი იქნება მომავალში და მეორეს მხრივ უდიდესი ნაწილი ამ თანხის იზარალეს. და რო შეხედო დინამიკას, თქვა 2012 წლისთან მოყოლებულია. 2012 წელს ჰქონდა 150 მილიონი მოგება საწარმოო კომპანიებს, შემდეგ გვეყო 45 მილიონი ზარალი და ანუ ეტაპობრივად ყოველ წელს მნიშვნელოვნად იზრდებოდა წამგებიანობა ამ კომპანიებს. ანუ ეს არის ყველაზე დიდი ხვრელი, რომელსაც ასე ვთქვათ, ინფორმაციის ხელმისაწვდომობაც რთულია და ასევე ყველაზე დიდი ზარალის მომტანია. ერთ დავამატებ კიდე რომ ან პირდაპირ 2020 წელს უკვე IMF-მა აუკრძალა სახელმწიფო კომპანიებს ახალი ინვესტიციების განხორციელება. ანუ იქიდან გამომდინარე, რომ იმდენად წამგებიან გადაწყვეტილებებს იღებდა ფონდის თემას პახმელიაზე. კი, საპარტნიორო ფონდის თემა მათ. ჩემგან ბოლო კითხვა 50000, რომელიც დაასახელეთ. სახელმწიფო როგორც უმსხვილესი დამსაქმებელი ბარაქალამად შედის თუ არა არასაშტატო თანამშრომლები, რომელიც ყოველთვის იყო ჩვენი დაკვირვების საგანი და რამდენად არის თქვენი ცენტრის დაკვირვების საგანი არასაშტატო საბიუჯეტო თანამშრომლები? კი. მათ შორის შედის არასაშტატო კონკრეტულად სიპებზე გეტყვით, რომ ანუ ამ 160.000 დასაქმებულიდან 45.000 არის შტატგარეშე დასაქმებული. ანუ ეს გარკვეულ შემთხვევაში ან სპეციფიკიდან გამომდინარე, რომ საჭიროებს ხოლმე რომ ადამიანმა შტატგარეშე დაიყვანოს, თუმცა ხშირ შემთხვევაში სხვა მიზნებითაც იყენებენ. ძირითადი ანუ ამ 300.000 შედის ეს საშტატო და ძირითადი დასაქმებული არის სიპებში. კიდე ერთ დავამატებ, რომ ამ 300.000 ზოგადად საჯარო მოხელე ჩვენ დაქირავებული ყავს 860.000 სულ. ანუ აქედან 35% გამოდის საჯარო სექტორში დასაქმებული. ანუ ეს მაჩვენებელი, ანუ ევროპისთვისაც კი საკმაოდ მაღალია. ევროპაში საშუალოდ არის 25% მსგავსი მიმართულებით დასაქმებული, როცა ევროპის მთავრობები ზოგადად გამოირჩევა თავისი თავისი სიდიდით. გამიხარდა თქვენი სატელევიზიო პრემიერა საქმიანი დილაში. წარმატებებს გისურვებთ და ხშირად რეფორმების გუნდის წარმომადგენელი იმედი მაქვს დანარჩენ მის კოლეგებსაც ხშირად ნახავთ
ჩვენ საქმიან როგორც გვანცალაღიძე იყო და არეალში. და საინტერესო ამბებს ამზადებენ მუდმივად განახლებადი კვლევებით და გაგიზიარებთ აუცილებლად. რამდენიმე წუთში კი მოგიყვებით ქართულ ბიზნესზე, ზოდი მაღალი ჰიპერმარკეტი გახსნა ბათუმში და მომხმარებლებისათვის ძალიან საინტერესო შეთავაზებებიც მოამზადებთ. დეტალებს გადაცემის მესამე ნაწილში გაგვიზიარებენ უკვე სტუდიაში ნატალია ნოღაიდელი, ზოდის მარკეტინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელი და ჯავა ფუტკარაძე, ზოდის აღმასრულებელი დირექტორი ბექა ბაციკაძესთან ერთად დაგველოდეთ. ტურისტული ჯგუფები და ორგანიზაციები დღეს ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციასთან გამაფრთხილებად აქციას გამართავენ. ინფორმაციას გიდების ინიციატივა ჯგუფის ხელმძღვანელი ალექსანდრე გიორგაძე ავრცელებს. მისი თქმით, უამრავი ღია საკითხია, რომელზეც მწყობრი პასუხი ისედაც მძიმე მდგომარეობაში მყოფ ბიზნესს არ აქვს. პასუხებს ელოდება მთავრობისგან ავიაკომპანია სერვისიერი იგივე ანილასკაი, რომელსაც შიდა ფრენების განხორციელება ევალება. კომპანიის დირექტორმა ამირან მანჯავიძემ BMG-ს განუცხადა, რომ გავლილი აქვს შემოწმება და მზად არის მესტიის, ამბროლაურის და ბათუმის მიმართულების შიდა ფრენების შესრულებისთვის, თუმცა 15 ივნისში შიდა ფრენების აღდგენის პროცესი გაუგებარი მიზეზებით შეჩერდა. შეზღუდების მოხსნას კეითერინგის კომპანიებიც ითხოვენ, როგორც კომპანია ATC გრუპის დამფუძნებელი გიორგი საღინაძე ამბობს, მათ საჭიროებებს შორისაა გადასახადების დაწევა და შეზღუდების მოხსნა, რაც მათ საშუალებას მისცემს ამ თვეების განმავლობაში მიღებული ზარალი მცირედით მაინც შეამსუბუქონ. პარალელურად მთავრობა სხვადასხვა მიმართულებით რეკომენდაციების შემუშავების და გამოქვეყნების პროცესშია. დისტანცია კარუსელებზე, დეზინფექცია 2 საათში ერთხელ რეკომენდაციები ატრაქციონებისთვის უკვე გამოქვეყნდა. დამტკიცდა რეკომენდაციები ზღვის სანაპირო ზოლისთვისაც. დოკუმენტით გაწერილია რეკომენდაციები შეზლონგის, ქოლგის, სკუტერის, ველოსიპედის გამქირავებლებისთვის, ასევე საშხაპეებისა და საფირფარშოებისთვის შემუშავებულია ზოგადი რეკომენდაციებიც, მაგალითად, მიზანშეწონილია განისაზღვროს სანაპირო ზოლზე ფეხით მოსერულთა ბილიკები, ასევე განიხილეთ პლაჟების ზონებად დაყოფის საშუალება წერია დოკუმენტში. ფილმშვიდობის პოსტპანდემიურ პერიოდში ეკონომიკური გამოწვევების მიუხედავად სარემონტო მასალების მაღაზიათა ქსელ ზოდის ბათუმის ფილიალი გაიხსნა. საქართველოში ზოდი 5 ფილიალით არის წარმოდგენილი, როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში სარემონტო მასალების მაღაზიათა ქსელი საქართველოს ბაზარზე უკვე 12 წელია ოპერირებს. სარემონტო მასალების მაღაზიათა ქსელ ზოდის რეგიონული ფილიალი გაიხსნა. ჰიპერმარკეტი ქალაქ ბათუმში აეროპორტის გზატკეცილის 20 ნომერში მდებარეობს. საქართველოში კომპანია ზოდი 5 ფილიალით არის წარმოდგენილი, როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში. კომპანიის ძირითადი მიმართულებები შიდა და გარე კარების, ბუნებრივი ქვების, აბაზანის აქსესუარების, ასევე ბუნებრივი და ხელოვნური მოსაპირკეთებელი მასალების იმპორტი და რეალიზაცია. ბათუმში გაიხსნა ზოდის რეგიონული ფილიალი, რომელიც არის თანამედროვე აღჭურვილი და ასაკობს ძალიან ბევრ ადამიანს და მნიშვნელოვანია, რომ პოსტპანდემიურ პერიოდში ბიზნესი არ ჩერდება, იქნება ახალი სამუშაო ადგილები. დარწმუნებული ვარ, ჩვენ ყველა ერთად გავუმკლავდებით ამ ეკონომიკურ გამოწვევებს. ჩვენ ფაქტიურად საქართველოს თითქმის ყველა ქალაქში გვაქვს ფილიალი. ყავდა ასევე მომხმარებელი ბათუმიდან ძალიან ბევრი ერთგული მომხმარებლები, რომლებიც ყოველთვის გვეკითხებოდნენ თუ როდის გაიხსნებოდა ზოდი ან რატომ არ არის ზოდი დღემდე ბათუმში.
დღეს შეგვიძლია ჩვენს მომხმარებელს ვაუწყოთ და გავახაროთ, რომ დღეიდან შეუძლიათ მომზადდნენ ჩვენს ბათუმის ფილიალში, კომპანია ზოდის შოურუმში, სადაც შეიძინონ ბუნებრივი ქვების შიდა და გარე კარების ფაქტიურად ყველაზე დიდი არჩევანი საქართველოში. ჯერჯერობით დავასაქმეთ ბათუმის ფილიალში 20-მდე ახალი თანამშრომელი, რომელიც მოგეხსენებათ დღეს ასეთ პოსტპანდემიურ პერიოდში საკმაოდ ისეთი გადაწყვეტილება არის. ვფიქრობთ, რომ ყოველ შემთხვევაში ჩვენ ყოველთვის ვფიქრობთ განვითარებას, წინსვლას. გამოცდილი და პროფესიონალი გუნდით ზოდი უკვე 12 წელია ერთ-ერთი უმსხვილესი მოთამაშეა კონკურენტულ ბაზარზე, რაც განპირობებულია მომხმარებლის ნდობით, მომსახურების მაღალი ხარისხით, სრული სერვისითა და ხელმისაწვდომი ფასებით. მის საკუთრებაშია მაღალკვალიფიციური გამოცდილი ოსტატებით დაკომპლექტებული ქვის საამქრო, სადაც ევროპული სტანდარტების შესაბამისი დაზგადანადგარებით მზადდება მომხმარებლისათვის სასურველი დიზაინის უნიკალური ნაკეთობები. ზოდი უკვე 12 წელია საქართველოში მომხმარებელს ანებივრებს სიახლეებით სარემონტო მასალების სფეროში. ჩვენთან მომხმარებელს შეუძლია შეიძინოს ყველაფერი, რაც რემონტისთვის ჭირდება თან საუკეთესო ფასად ქალაქში. ეს არის კარები, მოსაპირკეთებელი მასალები, აბაზანის აქსესუარები, ჯაკუზები და გვაქვს ძალიან კარგი შეთავაზება. ბათუმის ფილიალის ყველა მომხმარებელი 5 ივლისიდან 12 ივლისის ჩათვლით მიიღებს 15%-იან ფასდაკლებას ნებისმიერ შენაძეზე. ძალიან კმაყოფილი ვარ რამოდენიმე ფაქტორიდან გამომდინარე. ჯერთი ის რომ არის უზარმაზარი არჩევანი, კომპანიას აქვს ძალიან დიდი არჩევანი, ან ფაქტობრივად ყველა სეგმენტისთვის შესაძლებელია რომ შეირჩეს. მეორე, ეს არის სწრაფი მიტანის სერვისი და მესამე მონტაჟი, საკმაოდ კვალიფიციური მონტაჟი. ესა ჩვეულებრივ მომხმარებელს ეს არის ფაქტობრივად რო ვთქვათ, მარტივად 6-4. სამშენებლო და სარემონტო მასალების უმსხვილესი კომპანია საქართველოს ბაზარზე 2008 წლიდან ოპერირებს. კომპანია ჯამში 5 ფილიალს აერთიანებს. კომპანია ზოდიმ ასევე 2019 წლის 25 ოქტომბერს ქართული ქვის საწარმო გახსნა. საწარმო 9200 კვადრატულ მეტრზე არის განლაგებული და აღჭურვილია იტალიური, თურქული და ჩინური თანამედროვე დანადგარებით. მისი წლიური წარმადობა კი 50000 მეტр კვადრატია. მუდმივად გიყვებით ხოლმე ქართული კომპანიების წარმატებას და დღესაც ასეთი შემთხვევაა საქმიანი დილაში. რა თქმა უნდა, ასეთი ამბები გვახარებს და გვინდა თქვენს გაგიზიაროთ. მოკლედ, დღეს კომპანია ზოდის წარმატებაზე ვისაუბრებთ, რომელზეც ნინი ლონგურაშვილმა გახსნა სიუჟეტით საუბარი და გითხრათ, რომ ჰიპერმარკეტი ბათუმში რიგით მეხუთე ზოდისი გაიხსნა, აეროპორტის გზატკეცილზე მდებარეობს ნომერ 20-ში. გამოცდილი და პროფესიონალი გუნდით ზოდი უკვე 12 წელია. ერთ-ერთი უმსხვილესი მოთამაშეა კონკურენტულ ბაზარზე. ეს არის, ასე ვთქვათ, ზოდის დამოკიდებულება ამ შემთხვევაში და თუ რატომ და რის ხარჯზე ახერხებს ამას კომპანია, ამას უკვე სტუმრები გვეტყვია ნატალია ნოღაიდელი, ზოდის მარკეტინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელი და ჯაბა პუტკარაძე, ზოდის აღმასრულებელი დირექტორი არიან საქმიანი დილაში. დილა მშვიდობის, მოგესალმებით. ნინი ლონგურაშვილმა ვერ ამოწურა, იმიტომ რომ ზოდის შეიძლება ისე ვისაუბროთ, რომ ერთი უჯეტში არ ჩაეტეს, მაგრამ მინდა დავიწყოთ ახალი ფილიალით. ამ შემთხვევაში ამდენად მასშტაბურია ის. 5 მაღაზია წარმოდგენილია, შოურუმი, ჰიპერმარკეტი ზოდისი. რითი გამოირჩევა, ასე ვთქვათ, ბათუმის ჰიპერმარკეტი? დიახ, მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. რაც შეეხება ზოდის ახალ ფილიალს ბათუმში, ბუნებრივია წლების განმავლობაში, როდესაც გარკვეული გამოცდილება გროვდება, ყოველი ახალი ფილიალი, ყოველი ახალი ობიექტი ბუნებრივია ამ გამოცდილებაზე დაყრდნობით კეთდება და ყველა ხარვეზე, რაც მანამდე შეიძლება არსებულიყო, ეს ხარვეზე მაქსიმალურად გათვალისწინებული, გამოსწორებულია და ამ შემთხვევაშიც ბათუმის ფილიალი არის ერთ-ერთი გამორჩეული ფილიალი ზოდის მაღაზიათა ქსელში და ზოდის მაღაზიათა ქსელს შეემატა ერთ-ერთი ღირსეული ფილიალი ბათუმის ფილიალის სახით. ფილიალი მოიცავს შოურუმს, რომელიც წარმოადგენს დაახლოებით 800 კვადრატულ მეტრ სავაჭრო დარბაზს და გარდა ამისა ფილიალი მოიცავს ასევე სასაწყობი მეურნეობას, რომელიც გათვალისწინებულია აღნიშნული სავაჭრო დარბაზის ფუნქციონირებისათვის, მისი მომსახურებისათვის. ფილიალის ფაქტობრივად წარმოდგენილი არის სრული ასორტიმენტი ჩვენი კომპანიის პროდუქციის და ვფიქრობთ, რომ ბათუმელებისთვის და ბათუმის ბაზრისთვის ძალიან საინტერესო და გამორჩეული ასორტიმენტი გვაქვს წარმოდგენილი, რაც ასე ვთქვათ, ძალიან სასარგებლო იქნება იმ ადამიანებისთვის ბათუმში, ვინც უახლოეს მომავალში
და მომავალ წლებში დაინტერესებული არის რემონტის გაკეთებით და სარემონტო მოსაპირკეთებელი მასალების შეძენით. ამ ეტაპზე ფილიალში დაახლოებით, როგორც უკვე სიუჟეტშიც აღენიშნა, დასაქმებულია 20-მდე ადამიანი და ის სერვისები, რაც ჩვენს კომპანიას აქვს თბილისში და სხვა რეგიონებშიც, სრულ მასშტაბით მოქმედებს ბათუმის ფილიალში. ჯამში რამდენი ადამიანია სულ დასაქმებული ზოდიში? ჯამში 200 მეტი ადამიანი არის კომპანიაში ამ ეტაპისთვის დასაქმებული. და პლუს 20 სამუშაო ადგილი თან პოსტპანდემიურ პერიოდში სამშობლოა, იმიტომ რომ სულ საუბრობთ სამუშაო ადგილების დეფიციტზე. კი, ამ გამოწვევების პირობებში, როდესაც გვაქვს მაგალითები სამუშაო ადგილების შემცირების, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ გაიხსნა ახალი ფილიალი და გაჩნდა ახალი სამუშაო ადგილები, სადაც დასაქმდა 20-მდე ადამიანი. ეს გადაწყვეტილება ფილიალის გახსნასთან დაკავშირებით ფაქტიურად წლის დასაწყისში იქნა მიღებული ჯერ კიდევ პანდემიამდე და მიუხედავად პანდემიისა და მისი შედეგებისა, ჩვენ ეს გადაწყვეტილება არ შევცვალეთ, სისხლში მოვიყვანეთ და ვფიქრობთ, რომ ძალიან კარგი საქმე გაკეთდა და ძალიან კარგი ერთ-ერთი ღირსეული ფილიალი ჩვენი კომპანიის უკვე გაჩნდა ქალაქ ბათუმში. როგორ იმართა თავად პროცესები, რომელიც პანდემიას უკავშირდებოდა ბევრმა კომპანიამ ახერხა გადაწყობა, შეიძლება ნაწილმა ასე ვთქვათ რთულად, მაგრამ ამ შემთხვევაში როგორ იყო ზოდის ასე ვთქვათ პასუხი პანდემიას? კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს ფექა. მართლაც რთული იყო რეალურად ის გამოწვევა, რომლის წინაშეც თითოეული ჩვენგანი, როგორც კომპანიები, ასევე ადამიანები დავდექით და ჩვენ როგორც ბატონმა ჯაბამ აღნიშნა, წლის დასაწყისში არაერთი გეგმა გქონდა, რომელიც პანდემიის გამო მოგვიწია დაკორექტირება, თუმცა ჩვენ ამ გეგმებს გავყევით და იგივე გაყიდვების მიმართულებით დავიწყეთ ძალიან სწრაფ რეჟიმში გადაწყობა ჩვენი სერვისების, ჩვენი მომსახურების, იმიტომ რომ ჩვენი პროდუქცია, რომელსაც მომხმარებელი ყიდულობს, არ არის მარტივად საყიდელი, ასე ვთქვათ. დისტანციური სერვისის მიღება ცოტა რთულია, იმიტომ რომ უშუალოდ ასე ვთქვათ, ჩართული უნდა იყოს. ეს არის ნივთები, რომლებიც გვაქვს სახლში და რომლებთანაც გვაქვს ასე ვთქვათ ყოველდღიური შეხება და ასე რომ საკმაოდ რთულია გადაწყვეტილების მიღება, რომელი კარი უნდა შეარჩიო, როგორი იატაკი დააგო, როგორი აბაზანა შეიძინა, იმიტომ რომ ეს შენი სახლის და შენი ყოველდღიური ცხოვრების ნაწილია. აქედან გამომდინარე, მაქსიმალურად რომ გაგვემარტივებინა პროცესი და ხელმისაწვდომი გაგვეხადა გაყიდვები მომხმარებლებისთვის, გავაკეთეთ ასეთი ვიდეოზარები და ამ ვიდეოზარების საშუალებით მომხმარებლები, ასე ვთქვათ, ლაივ რეჟიმში არჩევდნენ სასრულ პროდუქციას, ათვალიერებდნენ. რა თქმა უნდა, მოხდა კონსულტანტების, გაყიდვების აგენტების სწრაფ რეჟიმში გადამზადება მათთვის, იმიტომ რომ მათთვისაც მსგავსი ტიპის მომსახურება სიახლეს წარმოადგენდა. რაოდენ გასაოცარიც არ უნდა იყოს, მოთხოვნა საკმაოდ აქტიური და სარემონტო მასალები საკმაოდ აქტუალური იყო, იმიტომ რომ პანდემიის პროცესში ადამიანებმა უფრო მეტად დაინახეს თუ რამდენად მნიშვნელოვანია საკუთარი სახლის ინტერიერი. სახში რაღაცები დააკვირდნენ. ძალიან ბევრი დროც გამოუჩნდათ და ჩვენც მაქსიმალურად შევეცადეთ, რომ ჩვენი გამარტივებული დისტანციური სერვისების შეთავაზებით მათთვის ხელმისაწვდომი ყოფილიყო. რა თქმა უნდა, ეს სერვისი დღემდე ძალაშია, იმიტომ რომ დღესაც არიან ადამიანები, რომლებიც ასე ვთქვათ, თავს არიდებენ ხშირ და აქტიურ კომუნიკაციებს და მათთვის დღესაც ხელმისაწვდომია ეს სერვისი და ჩვენ კიდევ უფრო ვაპირებთ, რომ დავხვეწოთ აღნიშნული მომსახურება და რაღაცა ინოვაციური პროდუქტსაც დავაანონსებთ, ასე ვთქვათ, თქვენი ეთერის საშუალებით, თუმცა სიურპრიზად დავტოვებ მაყურებლისთვის და მალე გაიგებენ ამის შესახებ. კი ბატონო. ზოდი კიდევ ასე ვთქვათ, გარდა ვთქვათ იმპორტის და რეალიზაციისა, აწარმოების საქართველოს პარკებში გაკეთებულია ქვის საამქრო, მისი ასე ვთქვათ საქმიანობა როგორია 2020 წელს, მიდის თუ არა ჩვეულ რეჟიმში, იმედია გავლენას პანდემიას რაღაცა დიდი არ მოხდება. საწარმო, როგორც მოგეხსენებათ, შარშან ოქტომბერში, გასული წლის ოქტომბერში გაიხსნა და გახსნის დღიდან იგი სრულად დატვირთვით მუშაობს და პანდემიის პირობებში ჩვენ ვფიქრობთ, რომ განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ქართული წარმოების მუშაობა.
და საქართველოში ნაწარმოები პროდუქციით ჩანაცვლება იმპორტირებული პროდუქციის, ისედაც პანდემიასთან დაკავშირებული შეზღუდვების გამო ლოჯისტიკური პროცესები ისედაც გართულებულია და ამ გამოწვევის პირობებში პირიქით ჩვენი მიზანი არის, რომ რაც შეიძლება უფრო მეტად აქტიურად ვიმუშაოთ წარმოების მიმართულებით და უფრო დიდწილად ჩავანაცვლოთ იმპორტირებული პროდუქცია. წარმოებაში დღეს 30-მდე ადამიანი არის დასაქმებული უკვე და ფაქტიურად წარმოდობის მაქსიმალურ ზღვარზე მუშაობს მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, იმისთვის რომ ჩვენ მაქსიმალურად ავითვისოთ 50 კვადრატული მეტრი არის მწლიური წარმოდობა. იმედი გვაქვს, რომ ახლო მომავალში გვექნება იმის შესაძლებლობაც, რომ გავზარდოთ წარმოება და ვაწარმოოთ უფრო მეტი ადგილობრივი პროდუქცია, ადგილობრივი მოსაპირკეთებელი ბუნებრივი ქვები და ამით ხელი შეუწყოთ იმპორტის ჩანაცვლებას ადგილობრივი პროდუქციით, რაც კარგი არის როგორც ჩვენი ბიზნესისთვის, ასევე რა თქმა უნდა ქვეყნის ეკონომიკისთვის. კი ბატონო, გეთანხმებით, რა მე ვახსენე, რომ რა არის ზოდის კონკურენტული უპირატესობა. ჩვენ მოვისმინეთ მათ შორის ერთ-ერთი მომხმარებლის შეფასებაც, რომ ანუ სერვისი, რომელსაც თქვენ აწვდით, ასე თქვა, პროდუქტი, რომელსაც თქვენ აწვდით მომხმარებელს, მნიშვნელოვანი არა მხოლოდ მოვიდა და შეიძინა და დამთავრდა ეს ურთიერთობა, თქვა, მიწოდებელსა და მიმღებს შორის ამ პროდუქტის, არამედ შემდგომი, ანუ ის მიწოდების სერვისი, თქვა, მონტაჟის სერვისი და შემდეგ, ანუ კონკურენტული უპირატესობა თქვენ რაში იპოვეთ ქართულ ბაზარზე, რაც გეხმარებათ ამდენი წელი წარმატებით საქმიანობაში. პირველ რიგში ჩვენი ნომერ პირველი, ასე ვთქვათ, კონკურენტული უპირატესობა ეს არის პროფესიონალი გაყიდვების აგენტები და კონსულტანტები, რომლებიც რეალურად ძალიან ბევრ დეტალს უღრმავდებიან კონსულტირების პროცესში, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ ეს პროდუქცია არ არის მარტივი გადაწყვეტილების მიღების ტიპი, როდესაც ყიდულობს ადამიანი ჩვენს პროდუქციას. შესაბამისად, ძალიან ბევრი დეტალია, ტექნიკური დეტალი, რომელიც აუცილებლად უნდა დააზუსტოს გაყიდვების აგენტებმა და სწორედ აი პროფესიონალი კადრები, პროფესიონალი გუნდი შეიძლება იყოს ერთ-ერთი რიგით პირველი კონკურენტული უპირატესობა. გარდა ამისა, ჩვენი კონკურენტული უპირატესობა არის ავტორიზებული ქვის საამქრო, როგორც სიუჟეტში ვნახეთ, ჩვენ გვაქვს საკუთარი ქვის საამქრო, სადაც მომხმარებელს თავისი სურვილისამებრ ნებისმიერი ნაკეთობის დამზადება შეკვეთიდან მაქსიმუმ 5-7 დღეში შეუძლია რომ მიიღოს. ასევე ჩვენ გვყავს ჩვენი ამზომველები, კარიცხელოსნები, პროფესიონალი ადამიანები, რომელთა მუდმივ დატრენინგებას ვახდენთ, მათთან ყოველდღიური კომუნიკაცია გვაქვს და ასე ვთქვათ, მომხმარებლის პულსზე გვიდევს ხელი და მათი სურვილები, მათი მოთხოვნები ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად დავაკმაყოფილოთ შესაბამისი სერვისების შეთავაზებით. ხო, იმიტომ რომ პროცესი ისედაც არ არის, მე გულისხმობ რაღაცა შუა რემონტის პროცესი არ არის ისედაც სასიამოვნო და სასიამოვნოა, როცა რაღაც კარგ სერვისს იღებ ამ პროცესში და რაღაც ბევრი რაღაცაზე არ გიწევს. ფიქრით ამ პროდუქცია, რომელსაც ეხა ესე ვერ გამოცვლი, კარი ვიყიდე და არ მომწონდა უკან წავიღან დავაგიაბაზანა. ესე არ გამოდის. რა უნდა დაგეანონსებინათ რაღაცა შეთავაზება უნდა დაანონსოთ, უნდა დაანონსოთ თუ შემდეგ ეთერებში ჩვენ მოკლედ რაღაც ახალ პროდუქტზე ვმუშაობთ, ახალ პროექტზე, რომელსაც სიურპრიზად დავიტოვებ მაყურებლისთვის და მათთვის ეს იქნება ძალიან, ასე ვთქვათ, კიდევ უფრო გაუმარტივებს ცხოვრებას და გაუმარტივებს რემონტის პროცესს. მინდა რომ ყურადღება გავამახვილო აი თქვენს კომენტარზე რემონტთან დაკავშირებით. სწორედ ამაზე დაფუძნებულია ჩვენი კონცეფცია, ზოდის კონცეფცია, რომელიც სლოგანში გავაერთიანეთ, ეს არის გაარემონტე სიყვარულით, იმიტომ რომ ეს დეტალები, ინტერიერის, ექსტერიერის დეტალები მართლაც მნიშვნელოვანია და დიდ როლს თამაშობს ჩვენს განწყობაზე, ჩვენს ემოციებზე და ჩვენ შევეცადეთ, რომ ეს დამღლელი რემონტის პროცესი გაგვემარტივებინა და მოვაქციეთ სლოგანში გავიმეორებ გაარემონტე სიყვარულით. გარდა ამისა, ბათუმის ფილიალის მომხმარებლებისთვის ჩვენ გვაქვს შეთავაზება 5 ივლისიდან 12 ივლისის ჩათვლით ნებისმიერ შენაძენზე მოქმედებს 15%-იანი ფასდაკლება. ასე რომ ველოდებით ბათუმის ახალ ფილიალში, ახალი შემართებით აეროპორტის გზატკეცილ ნომერ 20-ში და გარანტირებული ფასდაკლებით, რაც თავარია. შვენიერი, მინდა რომ წარმატებები გისურვოთ, სანამ დაგემშვიდობებოდეთ ერთი, ასე ვთქვათ, ჯაბა თქვენთანაც მექნება შეკითხვა, ვახსენეთ 2020 წლის გეგმები უცვლელია, მზოდი მიყვება, თქვათ, პროცესის განვითარების, რომელიც დაგეგმილი ქონდა. რა იქნება, ასე ვთქვათ, 2020-ის მთავარი ამოცანა ამ კომპანიისთვის?
მთავარი ამოცანა კომპანიის იქნება აი წლის დასაწყისში დაგეგმილი პროექტების და შემოსავლების უზრუნველყოფა. ეს რა თქმა უნდა დიდი გამოწვევა არის ამ პანდემიით გამოწვეული კრიზისის პირობებში, თუმცა დღეს არსებული მოცემულობა გვაძლევს იმის იმედს, რომ ჩვენ გავართმევთ თავს, რომ როგორც დავიგეგმეთ წლის დასაწყისში, წლის ბოლოსთვის ეს შედეგები მივიღოთ და იმედი გვაქვს, რომ გარემო პირობებიც გვექნება შესაბამისი, თქვათ, ახალი ტალღა ვირუსის გავრცელების, პანდემიის გავრცელების არ იქნება დამატებით ბარიერი. არ გვაწყობს ნამდვილად, ეს არის ყველაზე დიდი რისკი და საშიშროება. თუ ეს სტაბილურობა რაც დღეს უკვე გვაქვს გაგრძელდება, ჩვენ ვფიქრობთ, რომ წელს საკმაოდ წარმატებით დავასრულებთ და ვხურავთ. ჩვენი წარმატებები მთავარია, რომ ახალ სამუშაო ადგილებს ქმნით ამ პროცესში. ნატალია ნოღაიდელი, ზოდის მარკეტინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელი და ჯაბა ფუტკარაძე, ზოდის აღმასრულებელი დირექტორი იყვნენ საქმიანი დილის სტუმრები. ვემშვიდობებით მას, გავაცილებთ იქამდე კი ვნახოთ სიუჟეტი. მსოფლიოში კორონავირუსის პანდემიის ფონზე არაერთმა დიდმა ავიაკომპანიამ შეამცირა თანამშრომლების რაოდენობა, ხოლო ჯამურად საჰაერო მგზავრობა 95% არის შემცირებული. მარიამ ადამიანში აჯამებს პირდაპირ ეთერში რაოდენობის ზარალზეა საუბარი და ვინ რამდენი თანამშრომელი გაათავისუფლა. მარიამ დილა მშვიდობის. ბექა მას შემდეგ რაც მსოფლიოს თითქმის ყველა ქვეყანაში გავრცელდა ახალი კორონავირუსის პანდემია არაერთმა დიდმა ავიაკომპანიამ, რომელიც მსოფლიოს სხვადასხვა მიმართულებით ასრულებდა რეგულარულ მიმოსვლას, შეამცირა თანამშრომლების რაოდენობა და ჯამურად საჰაერო მგზავრობა 95%-ით შემცირდა. ანუ მაგალითად გერმანულმა ავიაკომპანიამ Lufthansa პანდემიის ფონზე თანამშრომელთა საერთო რაოდენობა 22,000-ით შეკვეცა. უკრაინის საერთაშორისო ავიახაზებმა კი პანდემიის დროს ხარჯების ოპტიმიზაციის მიზნით 900 თანამშრომელი დაითხოვა სამსახურიდან. ხოლო ავიაკომპანია Air Arabiam, რომელსაც ჯამურად 2000 თანამშრომელი ჰყავდა დასაქმებული, პანდემიის ფონზე 57%-ით შეამცირა მათი რაოდენობა. და ჯერ კიდევ უცნობია რა ოდენობის ზარალი მიიღო კომპანიამ ჯამურად. რაც შეეხება ლატვიის ავიაკომპანია Air Baltics, რომელსაც დაქირავებული ჰყავდა ჯამში 1700 თანამშრომელი, სამსახურიდან 700 დაითხოვა. კორონავირუსის პანდემიით შექმნილი კრიზისის გამო ასევე ავიაკომპანია Air France-მა სამსახურიდან 7500 თანამშრომელი გაათავისუფლა. თანამშრომლების გაშვების გადაწყვეტილება კომპანიამ მას შემდეგ მიიღო, რაც პანდემიის დაწყებიდან დღემდე ავიარეისების 95% შეჩერდა. აღსანიშნავია ისიც, რომ თითოეული ასეთი დღე კომპანიისთვის 15 მილიონი ევროს ზარალს უდრის. გასულ თვეს კი საფრანგეთის ხელისუფლებამ ავიაკომპანიის დახმარების მიზნით 7 მილიარდი ევრო გამოყო, თუმცა ეს თანხა კრიზისის დასაძლევად და თანამშრომლების შესანარჩუნებლად როგორც ჩანს საკმარისი არ აღმოჩნდა. ავიაკომპანიაში აცხადებენ, რომ კრიზისის დაძლევას და ჩვეულ რიტმში მუშაობას ისინი 2024 წლამდე ვერ შეძლებენ. გარდა ამისა, უნდა აღნიშნოს, რომ ავიაკომპანიების მფლობელობაში არსებული თვითმფრინავების საერთო რაოდენობის მინიმუმ ნახევარია გაჩერებული დღევანდელი მდგომარეობით. მაგალითად, კომპანია Airplanes for America-მ განაცხადა, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში მარტის თვეში გაჩერებული იყო 1200 თვითმფრინავი. ავიაკომპანიები მთელს მსოფლიოში ბოლო თვეების განმავლობაში კარგავენ სულ უფრო მეტ შემოსავალს, რაც დაახლოებით დღეში მილიარდ 600 მილიონი დოლარის ზარალი არის. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ Dow Georgia ამის ფონზე ყველა თანამშრომელს ინარჩუნებს სამსახურში და პარალელურად მან დაიწყო უკვე ბათუმის საერთაშორისო აეროპორტის პროექტის მშენებლობა. ძიმე ეპიციტუაცია ასე თუ ისე გადავაგორეთ, თუმცა შემდგომი პერიოდი საავიაციო და მასთან დაკავშირებული საქმიანობისთვის კიდევ უფრო მძიმეა. ფრენები რეგულარულ გულისხმობ ნაწილობრივ აღდგენილია, გააჩნია ქვეყნებს და მათი მთავრობის გადაწყვეტილებებს, თუმცა იქაც შემცირება არის დრამატული. მარიამა ამაზე მოგვიყვა. საქართველოში რომ საერთაშორისო ფრენების აღდგენის თარიღმა გადაიწია, ესეც არ ახალია, მაგრამ ყველაზე ცუდი ალბათ ისაა, რომ აღდგენის თარიღი ბუნდოვანია და მათთვისაც თქვა ბილეთის შეძენა და მოგზაურობა სურს რომელიმე მიმართულებით. ამ ეტაპზე პრაქტიკულად წარმოუდგენელია
სწორი გათვლა გააკეთოს. როგორია განწყობები ამ ყველაფრის ფონზე? გიორგი მოლოდინაშვილის ავიაციის საკონსტიტუციო ჯგუფის ხელმძღვანელი თამარ თანდაშვილს ავიაკომუნიკატორის დამფუძნებელს მასპინძლობს საქმიანი დილაში. დილამშვიდობის გიორგი, მივესალმები თამარს. დილამშვიდობის ბექა, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. დღეს ვისაუბრებთ არა ინდუსტრიაზე, არამედ იმაზე თუ რას ფიქრობს ადამიანები და როგორია საზოგადოების განწყობა ავიაციის მიმართ. ჩვენ პანდემიის პერიოდში არაერთი პოზიცია გავიგეთ ადამიანების მხრიდან და ძალიან მნიშვნელოვანია განსაკუთრებით კრიზისულ სიტუაციაში, რომ გავიგოთ ზუსტი განწყობები ავიაციის მიმართ. რამე თუ კრიზისის პერიოდში ყველაზე დიდი გამოწვევა ავიაციისთვის იქნება მოთხოვნის შექმნა და ეს არის დამოკიდებული უშუალოდ ადამიანების განწყობებზე. თუმცა მიაწოდოს სწორი ინფორმაცია და განწყობების შექმნა ადამიანების წრეში ეს არის დამოკიდებული სწორედ სწორ სტრატეგიებზე და სწორ პლატფორმებზე. ასე რომ ჩვენ სოციალურ ქსელებში ბოლო პერიოდის განმავლობაში ნახეთ ძალიან საინტერესო პლატფორმა, როგორც არის ავიაკომუნიკატორი, რომლის მეშვეობითაც პროფესიონალები, ადამიანები, მგზავრები და რაც თავარია მედია უზიარებს ერთმანეთს გამოცდილებას და უზიარებენ ერთმანეთს ინფორმაციას როგორც ავიაციაში, ასევე ტურიზმის სფეროში. ჩვენ ამაზე უფრო მეც გვეტყვის უშუალოდ პლატფორმის დამფუძნებელი, რომელსაც ჩემი წარდგენა არ ჭირდება, ერთს კი გეტყვით ის ყოველთვის, როგორც ყოველთვის დღესაც ფანტასტიკურად გამოიყურება. მე მივესალმები თამარ თანდაშვილს. თამარ, ძალიან დიდი მადლობა დღევანდელი სტუმრობისთვის. მართლა მიხარია შენი ხილვა ჩვენს რუბრიკაში. მეც მიხარია თქვენთან სტუმრობა. დილას ვიწყებთ საქმიანად, მომწონს ეს სლოგანი და ყოველ დილით სიტყვები, რომელსაც ვისმენთ ამ არხიდან და განსაკუთრებით BMG-ზე საავიაციო მიმართულებით ძალიან ხშირად საინტერესო ინფორმაციას ვიგებთ და მიხარია რომ შენი რუბრიკა შედგა და ჩვენ ხშირად ავიაკომუნიკატორზე სწორედ ამ რუბრიკის გაზიარებასაც ვაკეთებთ ჩვენი მკითხველებისთვის. ნამდვილად. თამარ, მოდი, პირველ რიგში მაინტერესებს, რატომ ავიაკომუნიკატორი რამ გიბიძგა ამ პლატფორმის ჩამოყალიბებაზე და რა იკვეთება ამ პლატფორმის მეშვეობით? ბუნებრივია ამ კრიზისულ სიტუაციაში უამრავი კითხვა დაისვა მგზავრების მხრიდან, ისინი პასუხებს ეძებდნენ როგორც ავიაკომპანიების კუთხით, ასევე სახელმწიფო ინსტიტუციებთან და იყვნენ ჩვენს ბაზარზე ისეთი ადამიანებიც, რომლებიც ფლობდნენ კომპეტენტურ დროულ ინფორმაციას, რაც მნიშვნელოვანი იყო იმ პერიოდში იმ ჩარჩენილი მგზავრებისთვის ქვეყნის ფარგლებს გარეთ, რომლებიც ცდილობდნენ ქვეყანაში დაბრუნებას. აქედან გამომდინარე უამრავ მესიჯს სატელეფონო ზარს ვიღებდით, არა მარტო მე ყველა ტურიზმის სფეროში და ავიაციო სექტორში დასაქმებული ადამიანები და ჩვენ ვცდილობდით გაგვერკვია კომპეტენტური ინფორმაცია მიგვეწოდებინა, რამდენადაც ხელმისაწვდომი იყო ეს ინფორმაცია და შემდეგ უკვე დიდი ნაკადი წამოვიდა ამ საინფორმაციო კითხვებისა და მივხვდით რომ საჭირო გახდა ისეთი პლატფორმის არსებობა, სადაც ადამიანები ერთმანეთს გაუზიარებენ ინფორმაციას. ეს პრაქტიკა არ არის ჩვენს მიერ დანერგილი, უკვე სხვადასხვა სფეროებში ყველა კარგად იყენებს სოციალურ მედიას ამ თვალსაზრისით არის დახურული ჯგუფები, თანამედროვე ტექნოლოგიების ეპოქაში. ღია ჯგუფები, სადაც კითხვებიც ისმება, მეტნაკლებად კომპეტენტური პასუხებიც ჩდება. იყო რამოდენიმე მცდელობა ასეთი ჯგუფის გაკეთებისა და ვიფიქრეთ, რატომაც არა, იქნებ შევქმნათ ჯგუფი, იქნებ შევქმნათ პლატფორმა, რომელიც იქცევა შემდეგ უკვე ტურისტული ორგანიზაციებისთვის დამხმარე პლატფორმად, არა მარტო მედიის კუთხით და საინფორმაციო თვალსაზრისით, არამედ COVID-მა კარგად დაგვანახა, რომ ამ ინდუსტრიაში, საავიაციო და ტურიზმის მიმართულებას გულისხმობ, არაერთი ინსტიტუციური პრობლემა დგას და ამ ინსტიტუციური პრობლემების მოდი COVID-ზე გადავიდეთ. ჩვენ ვიცით, რომ COVID-ის გამო ავიაცია იმყოფება არნახულ კრიზისში. უშველის თუ არა სწორი საინფორმაციო კამპანიები ავიაციას კრიზისიდან გამოსასვლელად და ვინ უნდა გააკეთოს ეს? აიცით რა ჩვენ ძალიან კარგად დავინახეთ რომ ძალიან სენსიტიური თემაა ჩვენთვის ავიაცია, რომელიც ტურიზმთან არის კავშირში და ტურიზმი კი ეკონომიკურ მაჩვენებლებთან. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვნახეთ რომ პრობლემა გასულ კვირას განსაკუთრებით დიდი აქტუალობით გამოირჩეოდა ვიზიარის საკითხი და ნაციონალურმა ავიაკომპანიებმაც გააკეთა ამასთან დაკავშირებით კომენტარი, რომ ხალხის აღშფოთება გამოიწვია უნგრული ავიაკომპანიებთან დაკავშირებულმა საკითხებმა და ისინი სენსიტიურები არ იყვნენ ნაციონალური ავიაკომპანიების მიმართ. ეს რას ნიშნავს? რომ მომხმარებლის ხმა ისმის. მომხმარებელ სოციალურ მედიაში ვერანაირი დაბლოკვით კომენტარის წაშლით ვერ გააჩერებ. მომხმარებელს აქვს კითხვები, მგზავრებს აქვთ გამოცდილების გაზიარების სურვილი, ისინი ქმნიან უკვე ამინდს. ჩვენ ბოლოს 3 წელი უკვე აქტიურ კომუნიკაციას ვაკეთებთ, რომ მგზავრები თავად კარნახობენ რა სურთ და აღარ არის საჭირო დიდი კვლევების ჩატარება და აქეთ რაღაცა ახალი ველოსიპედების გამოგონება. ის უშუალოდ გეუბნება, არ მომწონს სოსისი, მინდა უკეთესი კვება.
გეუბნება რომ მინდა დაბალი ტარიფი და თანახმოვარო ნაკლებ კომფორტით ვიფრინო. ან გეუბნება რომ მინდა კომფორტი იყოს ადეკვატური ფასთან. კარნახობს რა სჭირდება. მეორეს მხრივ COVID კრიზისის დროს მომხმარებელმა აშკარად თქვა რომ მე მჭირდება აქტიური კომუნიკაცია და ინფორმაცია უთუარი. საჯარო სექტორის მხრიდანაც. სხვადასხვა ქვეყნებში ამის პრაქტიკა. ჩვენ ახლა ვნახეთ ძალიან კარგად რომ ყველა ავიაკომპანიას გაუჭირდა კომუნიკაცია. უშუალოდ, იმიტომ რომ მოთხოვნა იყო ძალიან მაღალი და არც ერთს არ აქვს იმდენი მომხმარებელთა მომსახურების ცენტრები გამართული, რომ სრულიად გლობალურ პანდემიას გამკლავებდნენ. თუმცა ქვეყნების მიხედვით, სადაც აქტიური იყო უფრო კერძო სექტორის ერთობლიობა და ჩვენ დავინახეთ, რომ აი ალიანსიც შეიქმნა, ხო? ტურიზმის სექტორში შეიქმნა ალიანსი, რომელმაც გააერთიანა 25 ორგანიზაცია და ავიაკომუნიკატორიც მისი ნაწილი გახდა, რომელიც გამოხატავს კერძო სექტორის ნებას, სურვილს და აჯერებს ამ მოთხოვნებს ერთმანეთთან. ეხლა ბუნებრივია კერძო სექტორმა საჯარო სექტორს უნდა მოთხოვოს პასუხისმგებლობის შესრულებას და მთავრობა გამოხატავს ადამიანების ნებას, სურვილს და შესაბამისად პასუხისმგებლობაც არის ორივე მხარეს. კერძო სექტორი ვერ იტყვის, რომ უბრალოდ დაგვირიგე ფული, ჩვენ არ გავაკეთებთ არაფერს, ან პირიქით საჯარო სექტორმა რომ დაკეტოს სრულიად ყველანაირი წყარო კომუნიკაციის და არავითარი ურთიერთგაცვლა არ მოხდეს, არც ინფორმაციის, არც პრობლემების იდენტიფიცირება კოორდინირებულად უნდა მოხდეს როგორც საჯარო ისე კერძო სექტორის მიერ. არ შეიძლება რომ კერძო სექტორი არ იყოს ერთიანი და სწორედ ავიაკომუნიკატორი ამ პლატფორმას წარმოადგენს, რომელიც ტურიზმში არსებულ ორგანიზაციებს და ჩვენ ვიცით, რომ ავიაკომუნიკატორი ასევე იმ კომიტეტის წევრია, რომელიც ავიაციო სექტორში შეიქმნა და ამ პერიოდმა აჩვენა, რომ საჭირო არის, რომ კერძო სექტორი იყოს ქმედითი. მხოლოდ კრიტიკა არ შეიძლება ისმოდეს საჯარო სექტორის მიმართ. საჯარო სექტორი განყენებული ძალიან ბევრჯერ ვითქვამს და კიდევ ერთხელ დავამთავრებ ამ კომენტარს, კიდევ ერთხელ გამომეორდები, რომ საჯარო სექტორთან ურთიერთობა უნდა იყოს ქმედითი. კონკრეტულად უნდა დაისვას პრობლემების იდენტიფიცირება უნდა მოხდეს და მათი გადაწყვეტის გზებით. ეხლა დღესაც ვიცით, რომ გარკვეული აქცია არის დაგეგმილი და ადამიანები ითხოვენ საჯარო სექტორის დებატებში გამოწვევას. მე თანაუგრძნობ და პატივს ვცემ ყველა ტურიზმის ორგანიზაციაში დასაქმებულ ადამიანს, მაგრამ პერსონალურად ვფიქრობ, რომ დებატების მიღმა საქმიანი ურთიერთობა არის საჭირო. ტურიზმთან დაკავშირებით მინდა კითხო, არაერთი პოზიცია გამოითქვა, რომ იმის შესახებ თუ რატო ავიღოთ ესეთი მაღალი რისკი, რატო გავხსნათ ფრენები იმდენად რამდენადაც წლის ბოლომდე არც თუ ისე ბევრი ტურისტი შემოვა საქართველოში. რაც ვფიქრობ ამ თემაზე, შენი აზრი მაინტერესებს და რა რეაქცია ქონდა, თქვათ, შენი პლატფორმის მონაწილეებს? ჩემი პერსონალური აზრის, სწორედ პლატფორმის იდეა ის არის, რომ მსჯელობა და აზრების დაფიქსირება ყველა ადამიანს შეეძლოს და იქ გამოიკვეთა ტენდენცია, რომ ადამიანებს ჰქონდეთ მაღალი მოლოდინები, იქიდან გამომდინარე, რომ აქტიურად ანონსდებოდა, რომ 1 ივლისიდან შევძლებდით ავიამიმოსვლის ეტაპობრივ აღდგენას და იგივე ორგანიზაციები, რომლებიც ელოდნენ ასეთი დიდი ინტერესი და რა თქმა უნდა ფინანსურად ნართული მდგომარეობა აქვს ყველას და რადგან ეს არ მოხდა, ან ვერ მოხდა, იმიტომ რომ მხოლოდ საქართველოზე არ არის დამოკიდებული საინფორმაციო ველს რო შევხედოთ, ადამიანები დიდ უკმაყოფილებას გამოთქვამდნენ. ესენი იყვნენ ორგანიზაციები, მგზავრები, თუმცა არის მეორე განწყობა, რასაც აფიქსირებენ ასევე ამ პლატფორმაზე, რომ ადამიანებს ეშინიათ მოგზაურობა ასეთი რთული ვითარების დროს და არ არიან დარწმუნებული ტურისტები შემოვლენ თუ არა სრული მასშტაბით. იმაში რომ ადამიანების განწყობებზე ძალიან ბევრია რამე დამოკიდებული ავიაციაში. მე მინდა წარმატება გისურვო და უსურვო პლატფორმა ავიაკომუნიკატორის განვითარება. მე გემშვიდობები დღეს. მე მინდა ჩემს ტელემაყურებელს მშვიდობიანი კვირა უსურვო და ჩვენ უკვე შევხვდებით მომავალ შაბათს დროებით. პერსონალური მონაცემების დაცვაზე და მის მნიშვნელობაზე ვისაუბრებთ. საქმიანი დილის ბოლო ბლოკში იურისტი დავით კლდიაშვილი, სალომე ბახტოსან, სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის საჯარო სექტორის ზედამხედველობის დეპარტამენტის უფროს მასპინძლებს. საქმიანი დილის ბოლო ბლოკში პერსონალური მონაცემების დაცვაზე მის მნიშვნელობაზე უნდა ვისაუბროთ. როგორც დავაანონსეთ, დავით კლდიაშვილი, იურისტი, სალომე ბახტოსან, სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის საჯარო სექტორის ზედამხედველობის დეპარტამენტის უფროს მასპინძლობს. დილა მშვიდობის, გვარი არასწორად თქვი თუ სწორად თქვი? არასწორად.
დილა მშვიდობის მივესალმები მაყურებელს, როგორც ბექამ აღნიშნა, ჩვენ დღეს პერსონალური მონაცემების მნიშვნელობაზე ვისაუბრებთ. ბოლო წლებში ძალიან აქტიური ხდება საკანონმდებლო რეგულაციები, თუ როგორ არის დაცული პერსონალური მონაცემები და ჩვენი მოსახლეობაც უფრო და მეტი სიფრთხილით იკიდება თავიანთი პერსონალური მონაცემების დაცვას. და დღეს ზუსტად ამ თემაზე ვისაუბრებთ ხაბატონ სალომესთან. დიდი მადლობა სტუდიაში მოგზაურობისათვის და დროის გამოყოფისათვის. პირველად ზოგადი სახასიათის კითხვით რომ დავიწყოთ, რა ითვლება პერსონალურ მონაცემად? ეს მნიშვნელოვანია როგორც მოქალაქეებისათვის, ისევე იმ პირებისათვის, რომლებიც სავარაუდოდ ამუშავებენ პერსონალურ მონაცემებს. დილა მშვიდობის და დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. ზოგადად, როდესაც მოქალაქეებს უსმენთ ხოლმე ამ კითხვას, თქვენი აზრით რა არის პერსონალური, სტანდარტულად მათი ასოციაციები მიდის ისეთ მონაცემებთან, როგორც არის პირადი ნომერი, მისამართი, საბანკო ანგარიშის ნომერი, ტელეფონის ნომერი და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს მონაცემების პერსონალური მონაცემებია, თუმცა გაცილებით ფართო არის ამ ტერმინის განმარტება და მოიცავს ნებისმიერ ინფორმაციას, აბსოლუტურად ნებისმიერს, რომელიც იდენტიფიცირებულ კონკრეტულ ფიზიკურ პირს უკავშირდება. ანუ დაწყებული სახელით და გვარიდან და მისამართიდან თუ ტელეფონიდან დამთავრებული ისეთი სენსიტიური მონაცემებით, მაგალითად, როგორც არის ჯანმრთელობის შესახებ ინფორმაცია, პოლიტიკური შეხედულების შესახებ ინფორმაცია, სად მუშაობს ეს ადამიანი, რომელი კომპანიის, ბანკის, სადაზღვევო კომპანიის მომსახურებას იყენებს ის, სად გადაადგილდება, რა ინტერესები აქვს, რა სურვილები აქვს, ნებისმიერი ინფორმაცია, რაც კი ადამიანის შესახებ შეიძლება არსებობდეს. და მის იდენტიფიცირებაში გვეხმარება, ხო, მის რომელიმე ქცევის ან ინტერესის. ან ირიბად, საკმაოდ დიდი მოცულობის ინფორმაცია შეიძლება მოექცეს ამ განმარტების ქვეშ და ასეთი ტიპის ინფორმაციის შეგროვების შედეგად ძალიან ზუსტი პროფილი შეგვიძლია გავაკეთოთ თითოეული მოქალაქის, რომლის გამოყენებას შემდგომ უკვე კერძო თუ სახელმწიფო ორგანოები სხვადასხვა მიზნებით ცდილობენ და აქედან ზოგიერთი შეიძლება იყოს სრულიად კანონიერი და პირიქით მოქალაქისთვის საინტერესო და სასარგებლო, თუმცა ზოგიერთ შემთხვევებში საფრთხის მომტანით შეიძლება იყოს მოქალაქეებისთვის, სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ მოქალაქეებმა გააცნობიერონ, რატომ არის ამ ინფორმაციის დაცვა მნიშვნელოვანი და თუ არ დაიცავენ ამ ინფორმაციას, რა საფრთხის წინაშე შეიძლება აღვნიშნեն. რა ტიპის კომპანიებს ან მომსახურების სფეროებს გამოყოფ დღეს საქართველოში, რომელიც განსაკუთრებით დიდი მოცულობით პერსონალურ ინფორმაციას ამუშავებენ? რომელიც შეიძლება იყოს აქცენტი. პირველ კერძო სექტორში ალბათ პირველ რიგში საბანკო, იმიტომ რომ ჩვენ აქცენტირებული ვართ ამ შემთხვევაში. დიახ, საბანკო საფინანსო ინსტიტუტები ერთ-ერთი მსხვილი სექტორიც არის ჩვენს ქვეყანაში და ბევრი მომხმარებელი ყავს და მათი საქმიანობის სპეციფიკაც გულისხმობს ბევრი ინფორმაციის ლეგიტიმურად შეგროვებას, ამიტომ ერთ-ერთი მსხვილი მონაცემთა დამუშავებლები სწორედ ისინი არიან. არის ასევე საკრედიტო საინფორმაციო ბიუროები, ჯანდაცვის დაწესებულებები იქნებიან ეს უშუალოდ მომსახურების გამწევი კლინიკები თუ სადაზღვევო კომპანიები, რომლებიც ჯანმრთელობის შესახებ ინფორმაციასაც აგროვებენ ხო და ასე შემდეგ. რა უნდა გაითვალისწინოს, მოდი ორი პერსპექტივიდან, ერთი დამუშავებლის პერსპექტივიდან და მეორე მომხმარებლის პერსპექტივიდან, უბრალოდ მოქალაქის პერსპექტივიდან. რა ძირითადი პრინციპები უნდა გაითვალისწინოს მაგალითად კომპანიებმა, რომლებიც ამუშავებენ პერსონალურ ინფორმაციას და შემდგომი კითხვა იქნება უკვე მოქალაქემ, რას უნდა მიაქციოს ყურადღება, რომ არ მოხდეს მისი სურვილის საწინააღმდეგოდ ან ნებართვის გარეშე პერსონალური მონაცემების დამუშავება. რა თქმა უნდა, ეს წესები ძალიან თქვა ბევრია და დეტალურია, შეიძლება კანონმდებლობაში რომელსაც თქვა დღეს ვერ ამოვწურავთ, მაგრამ ძირითადი საკითხები რომ გამოვყოთ ხომ, პირველ რიგში მოქალაქეებმა ალბათ და ისევე როგორც კომპანიებმა უნდა გაითვალისწინონ ის, რომ დაფიქრდნენ ამა თუ იმ მონაცემის გაცემა და ხელმისაწვდომობა ან პირიქით კომპანიის მიერ შეგროვება და დამუშავება ნამდვილად აუცილებელია თუ არა მათ ნამდვილად სჭირდებათ ამ მონაცემების მოპოვება, გამჟღავნება და გამოყენება იმისთვის, რომელიც კონკრეტული სერვისი და მომსახურება გაუწიონ თუ ეს არის რაღაც მონაცემი, რომლის მოპოვების საჭიროება შეიძლება არც გქონდეთ გააზრებული ორგანიზაციებს და ბევრი მათგანი მოქმედებს ასეთი პრინციპით, რომ ახლა შევაგროვებ, მომავალში შეიძლება რაღაცაში დამჭირდეს. კი. ეს რა თქმა უნდა არ არის საკმარისი არგუმენტი და
პირიქით, რაც უფრო ბევრ მონაცემს ფლობს ორგანიზაცია, მას პასუხისგებლობა აქვს ამ მონაცემის დაცულობის და კონფიდენციალობის მიმართ და მეტ პასუხისგებლობას იღებს, შესაბამისად, მას არც სჭირდება რეალურად ამ მონაცემის ფლობა და სარგებელზე მეტად შეიძლება რაღაც რისკებს უკავშირდებოდეს დიდი მონაცემთა ბაზების ფლობა. რეკომენდაციის სახით რომ ვთქვათ, თუ კომპანიებმა უნდა მიაქციონ ყურადღება იმ ინფორმაციას პერსონალს, რომელსაც იღებენ, რამდენად ჭირდებათ და რამდენად დაასაბუთებენ მის საჭიროებას. წინამდე შემთხვევაში, როგორც თქვენ თქვით, შეიძლება პასუხისმგებლობა უფრო მეტი მოყვეს ამას, ვიდრე სარგებელი. კი, ნამდვილად ასეა. პერსონალ მონაცემების დაცვა არ გულისხმობს რაღაც მკაცრი აკრძალვების დაწესებას კომპანიებისთვის. რა თქმა უნდა, მათ კანონიერად სჭირდებათ გარკვეული ინფორმაციის გამოყენება და წინამდე შემთხვევაში შეუძლებელი იქნება რაღაც სერვისის მიწოდებაც კი, მაგრამ როგორც კი ეს მონაცემების ცილდება აი ამ ფარგლებს და აღარ არის საჭირო კონკრეტული მომსახურების გასაწევად, აქ უკვე კითხვის ნიშნები შეიძლება გაუჩნდეს მოქალაქესაც და საწინააღმდეგო ორგანოც დაინტერესდეს. და ბოლოს მინდა კითხვა ჩვეულებრივ მოქალაქეს თუ მე მაქვს ეს თქვათ განცდა რომ ჩემი პერსონალური მონაცემები გამოიყენეს არაკანონიერად ამ შემთხვევაში საჯარო და კერძო სექტორთან მიმართებით კანონი რას გვეუბნება როგორ უნდა მოვიქცე სად წავიდე ვის უნდა მივმართო და როგორია ასე თქვათ ჩემი უფლებების რეალიზაცია რამდენად მარტივია ახლა კანონმდებლობის პირველ რიგში აღნიშნავ, რომ როგორც საჯარო, ასევე კერძო ორგანიზაციებს კანონმდებლობა თანაბრად უდგება, ან მათ თანაბარი ვალდებულებები აქვთ და პასუხისმგებლობაც თანაბარი შეიძლება დაეკისროთ. თუ მოქალაქე მიიჩნევს, რომ მისი უფლებები ირღვევა და რაღაცას არასწორად აკეთებს ორგანიზაცია, საჯარო თუ კერძო, მას პირველ რიგში უფლება აქვს მიმართოს სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურს. ეს სამსახური 2013 წლიდან ფუნქციონირებს, აქამდე იყო პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის აპარატის სახელით, გასული წლიდან უკვე სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის სახელით ფუნქციონირებს და ჩვენი სამსახური განიხილავს მოქალაქის განცხადებებს ძალიან შემჭიდროებულ ვადებში. შეიძლება იყოს 2+1 თვე. მას ასევე უფლება აქვს, რა თქმა უნდა, მიმართოს სასამართლოს, თუმცა გარკვეულწილად ეს მექანიზმი, ეს ალტერნატივა შეიძლება უფრო გახანგრძლივებული პროცედურა. როგორც წესი, კი, როგორც წესი, ასეა. ჩვენი სამსახური არის უშუალოდ აი ამ დავებზე ორიენტირებული სახელმწიფო საზედამხედველო ორგანო, რომელიც ქვეყანაში ზედამხედველობს მონაცემთა დაცვას. დიდი მადლობა სალომონ სტუმრობისათვის. დარწმუნებული ვარ, ეს ინფორმაცია სასარგებლო იქნება როგორც მოქალაქეებისათვის, რომ გაუფრთხილენ თავიანთ პერსონალურ ინფორმაციას, ასევე პერსონალური მონაცემების დამუშავებელი კომპანიებისათვის და უფრო ფრთხილად და დაკვირვებით მიუდგებიან მათ ამ ინფორმაციის დამუშავებას. დიდი მადლობა და მომავალ ორშაბათამდე გემშვიდობებით. მადლობა დავით ყდიაშვილს და მის სტუმარს სალომე ბახსოლიანს, სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის საჯარო სექტორის ზედამხედველობის დეპარტამენტის უფროსს. გემშვიდობებით, საქმიანი დილას მათთან ერთად ვასრულებთ. საქმის კურსეთრებში 8-1 დღის განმავლობაში დროებით.